მშვიდობისა 7 აპრილის საქმიან დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. თავარი ამოცანა გვაქვს ის, რომ ნელ-ნელა მსუბუქი შემთხვევების სახლის პირობებში მართვის მზაობა მოვისმინოთ. ეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა კორონავირუსთან დაკავშირებით საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე თქვა. მთავრობის ხელმძღვანელის თქმით, მნიშვნელოვანია ცხელების კლინიკების ეფექტურობა და ამ მხრივ მუშაობის გააქტიურება. OECD-მ გამოაცხადა, რომ დისტანციური განათლების მოდელი, რომელიც საქართველოშია დანერგილი, ბოლო 1 თვის განმავლობაში არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მსოფლიოში. ესეც პრემიერ-მინისტრის სიტყვებია კორონავირუსთან დაკავშირებით გამართულ საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე. ამავე დროს განათლების მინისტრი მიხეილ ჩხანკელი ამბობს, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდების ფორმატთან და ვადების გადაწევასთან დაკავშირებით ცვლილებები არ იგეგმება. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, ბოლო მონაცემებით მათი თანამშრომელთა რაოდენობა, ვისაც კორონავირუსი უდასტურდება 16-ია. ბანკის ინფორმაციით, მას შემდეგ, რაც გასულ კვირას 7 თანამშრომელს ვირუსი დაუდასტურდა, ტესტირება გაუკეთდა მათთან კონტაქტში მყოფ სხვა თანამშრომლებსაც. ბანკის ინფორმაციითვე COVID-19 ვირუსის მქონე თანამშრომელს შესაბამის სტაციონარში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ გადიან მკურნალობას. მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია. ის თანამშრომლები კი, ვისაც შემხებლობა ჰქონდათ დაინფიცირებულ კოლეგებთან, სრულ იზოლაციაში იმყოფებიან და დაკვირვება მიმდინარეობს. კორონავირუსის გავრცელების პრევენციისათვის მარტიდან გამკაცრებულია წესები საქართველოს პორტებში შემომსვლელი გემებისათვის. რამდენად და როგორ არის საქართველოს პორტები უზრუნველყოფილი გემების უსაფრთხო და დროული შესვლა გამოსვლის მიმართულებით, იმისთვის რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანი ტვირთების მიღება არ შეფერხდეს, თამარ იოსელიანთან საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორთან გვექნება საუბარი საქმიანი დილის ეთერში. პოსტკრიზისული გეგმა, რომელიც ეკონომიკური გუნდის წევრებმა უნდა შეიმუშაონ. პრიორიტეტად ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ქართული ბიზნესის და იმ ინდუსტრიების ჩანაცვლება დაასახელა, რომლებიც იმპორტის ჩანაცვლებაში დაეხმარებიან ქვეყანას. იმპორტის ჩანაცვლება თუ ექსპორტზე ორიენტირება. ნანი კვარაცხელია ექსპორტის განვითარების ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე შემოქმედება სასაუბროდ. რა სჭირდება ბიზნეს კრიზისის დასაძლევად და რას თავაზობს სახელმწიფო მას იმ პროგრამების ფარგლებში, რომლის დახმარებითაც დღეს დეფიციტური სამბიცნო პროდუქტი მაგალითად უკვე იქმნება ქვეყანაში. მიხეილ ხიდურელი აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელი შემოქმედება საქმიანი დილის ეთერში. ბიზნესის საგანგებო მდგომარეობის და კომენდანტის საათის გათვალისწინებით სიტუაციაზე მორგებას ცდილობს. მთავრობას კრიზისთან გასამკლავებლად მუშაობა დაწყებული აქვს, პროექტები, გეგმები და მათი მართვა. საქართველოს პარლამენტს კი დროებითი მუშაობა შეჩერებული აქვს, თუმცა გადაწყობა სავარაუდოდ დეპუტატებსაც მოუწევთ. უნდა იყოს თუ არა კანონშემოქმედებით საქმიანობა გაჩერებული, რა პრაქტიკაა სხვა ქვეყნებში, იცნობს თუ არა კანონმდებლობა პარლამენტის დისტანციურად მუშაობას და ასე შემდეგ. ეკაც სიმაკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი იქნება ბექა ბაციკაძესთან ამ თემებზე სტუმარი. სოციალური დისტანცირების რეალობაში მეტი მობილიზების საჭიროების გათვალისწინებით ინიციატივები და სიახლეები არ გვაკლდება. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში მოგვიყვებით პრევენცია წერტილი ჯიზე, რომელმაც საქართველოში არსებული ონლაინ დისტანციური სერვისების თუ პროდუქტების შესახებ მარტივად ერთ სივრცეში გაერთიანება გადაწყვეტა. დანარჩენს უკვე მირიან ჯუღელი პრევენცია ჯის იდეის ავტორი ბექა ბაციკაძესთან ერთად მოგვიყვება. მშვიდობისა საქმიანი დილის ეთერს ვწყებთ. დღეს 7 აპრილი არის, სელემდორი საიდერისო თემით და სტუმრობით. დღეს ხარების დღესასწაულია, დილამშვიდობისა ყველას გილოცავთ. ამ არაჩვეულებრივ დღესასწაულს ყველანი ჯანმრთელები, გახარებულები მენახეთ და უკან მოგვეტოვებინოს ყველა და ნებისმიერი დღე, რომელიც საკმაოდ მძიმედ გვახსენდება 2020 წლის დასაწყისიდან, განსაკუთრებით საუბრობ ბოლო თვენახევარზე, თითქმის 2 თვეზე, როცა ეპიდემიამ ჩვენი ტვინებით ჩაითრია იმ ყველაფერში, რასაც ქვია ჯანმრთელობაზე განსაკუთრებული ზრუნვა, რასაც ქვია სრულად არ არის თქმა ჩვენი ჩვევების ალბათ უდიდეს ნაწილზე და ცხოვრების წესზე და რასაც ქვია განსაკუთრებით ალბათ ეს ეპიდემიის მიღმაც უნდა ყოფილიყო ზრუნვა ჯანმრთელობაზე. მე კიდევ ერთხელ ყველას ჯანმრთელობას უსურვებ იმ მძიმე პერიოდში. ჩვენ შემდეგი რამდენიმე კვირა საკმაოდ რთული გვაქვს გასავლელი, რთული რეალური ვითარებიდან გამომდინარე, ემოციური ვითარებიდან გამომდინარე, რადგან სტატისტიკაც იქნება დამთვრგუნველი საქართველოშიც და მსოფლიოშიც და მიუხედავად ჩვენი სამხრეთული
ემოციურ, კავკასიური ხასიათისა, ამას ყველაფერს უნდა შევხვდეთ ცივი გონებით, გადავხარშოთ ეს ყველაფერი, რომ საქართველოს არ არის რაღაცა ამოგვილეჯილი ამ პლანეტიდან და ვართ ამ ყველაფრის ნაწილი, გადავივლით, რადგან ვართ საიმედო პროფესიონალი ექიმების ხელში, რომლებიც იმედი მაქვს, რომ ყველაფრით არიან სრულად და ბოლომდე ეკიპირებული, მათ შორის ტექნიკური საშუალებებით. რა ხდება მსოფლიოში ამ დროს? ჩვენ ვცდილობთ სამეცნიერო თემებს ნაკლებად შევეხოთ, მაგრამ დღეს ეკონომისტები და ეკონომიკა სამწუხაროდ არიან აი ამ მედიკოსების ასე ვთქვათ ტყვეობაში, თუ შეიძლება ესეთი რამე თქვას, კვლავ მძიმედ არის ვითარება და მოქმედებაც რომ გაიზომოს პანდემიის გავლენა და შედეგები მსოფლიო ეკონომიკაზე. ბევრი ავლებს სხვადასხვა პარალელებს წინა ეპიდემიებთან და კაცმა რომ თქვა ღირს აღნიშნოთ, რომ ესპანურმა გრიპმა 1918 წელს 20%-მდე შეიწირა მარტო შეერთებული შტატების მრეწველობისა, მაგრამ ამერიკელი მეცნიერები იქვე ამბობენ, რომ არა каранტინი და ეკონომიკა საბოლოოდ განადგურდებოდა. каранტინი იყო და არის ერთადერთი შვება ამ კუთხით ეპიდემიების შედარებისას. ყველთან ხდება, რომ არქაული წარსულის მეურნეობებზე და ეხლა 21 საუკუნის მაღალ განვითარებულ ეკონომიკაზე გასულ საუკუნის დასაწყისშივე განვითარებული ეპიდემია, ვთქვათ, მაშინ მუსრი გაავლო ახალგაზრდა ჯანმრთელდა შრომის უნარიან მოსახლეობას და აი ამ ეკონომიკების დადარებაც მთლად სწორი არ არის. თუმცა აი ამ მუდმივი გავლებისა, პარალელებისა ხედავენ მეტად მსგავსებებს, ვიდრე მაგალითად განსხვავებებს. ვიდრე განსხვავებებისა და ჯამში ყველგან ხდება, რომ პანდემიის მავნებლობაზე ეკონომიკასთან დაკავშირებით და მისი გავლენა არის უდიდესი, თუმცა თავისდროული ზომები каранტინთან დაკავშირებით არათუ ამცირებს ამ ზიანის მასშტაბს ან სიკვდილიანობას, არამედ გარკვეული პოზიტიური ეკონომიკური გავლენაც აქვს. სხვადასხვა ეკონომისტები და ბლოგერები ბოლო პერიოდში სულ უფრო აქტიურად წერენ, რომ ქვეყნები, რომელთაც არ დააყოვნეს საყოველთაო каранტინის დაწესება, კონკრეტულად მაგალითად მოყავთ ტაივანის და სინგაპურის მაგალითი, არ მხოლოდ შეზღუდეს ეპიდემიის გავრცელება, არამედ დაარბილეს პანდემიიდან გამოწვეული ეკონომიკური ზიანის ხარისხის. მკვლევართა უმრავლესობა სულ უფრო მეტად ყალიბდება მოსაზრებაზე, რომ დროული каранტინი ეს მაინც საუკეთესო გამოსავალი არის არსებულ ვითარებაში. სინგაპურზე გუშინდელი ინფორმაცია გამახსენდა და ეგრეთ ტიტრმაც დამასწრო, რომ ქართულ ფორბსში დაიწერა ეს ამბავი. სინგაპურში 20,000 უცხოელი მუშა 14 დღიან каранტინში მოათავსეს. და ამის მიზეზი კორონავირუსის გავრცელება გახდა. საუბარია უმეტესწილად სამხრეთ აზიის რეგიონიდან ჩასულ მამაკაცებზე, რომლებიც მშენებლობაზე არიან დასაქმებულები. უცხოელები ორ საერთო საცხოვრებელში გადანაწილდნენ და ერთში 13,000 ადამიანია. მეორეში 6,800, აი კლასტერი. და მათი ანაზღაურება არ შემწყდარა და არ შეუწყდებათ, როგორც ეს თქვეს და ასევე მათ უზრუნველყოფენ შესაბამისად მინიმუმ 3 დღის საკვებით. თუმცა ზოგი უცხოელი დასაქმებული ანტისანიტარიისა და გადატვირთული საცხოვრებლის გამო მაინც ჩივის. მათ კი დაუბრუნდეთ ძირითად თემას, ვინც გადადეს სწრაფი და აგრესიული მოქმედება, მათ შორის каранტინზე და დააგვიანეს ეკონომიკის შედარებით სწრაფ აღმასვლას დააგვიანებენ, ესე წერენ ეკონომისტები, ადამიანთა სიცოცხლეზე ზრუნვით და ეპიდემიის სრულიად აღვირახსნელი მასშტაბების მოთოკვით ამგვარი მეთოდებით, საკარანტინო მეთოდებით ჩვენ მხოლოდ ვაჩქარებთ ეკონომიკურ ზრდას და ადამიანთა სიცოცხლეზე ზრუნვა და ეკონომიკის გადარჩენა ეს არც ერთ შემთხვევაში არ ეწინააღმდეგება ერთმანეთს, როგორც მიმდინარე ამოცანები. აი ზუსტად ესეთი გზავნილებით ეხმაურებიან უკვე ამერიკელი მძიმეწონოსნები, საუბარია ქვეყნის ყოფილ ფინანსთა მინისტრებზე, ბიზნესმენებზე, ბანკის მმართველებზე. მე ამ წერილთან დაკავშირებით შემდეგ გადაცემებში მექნება საუბარი. იმ პერიოდში, როცა ვაქცინის, ანუ მოქმედი ვაქცინის არარსებობის პირობებში თითქმის მთელი მსოფლიო, გამონაკლისებზეც ვიტყვი, წავიდა ერთი გზით, ანუ каранტინის გზით, დროში გაეწელათ ეპიდემია და ეს იყო ამოცანა, იმდაგვარად გაეწელა დროში ეპიდემია, რომ სამედიცინო სექტორზე არ მოხდარიყო მასიური დაწოლა. ამისთვის დაიწყო საზოგადოებრივი და საქმიანი ცხოვრების შეზღუდვები. ეს ყველაფერი დაიწყო აზიიდან, საიდანაც დაიწყო თავად ეპიდემია და ამ შეზღუდვებმა გასტანა ჩინეთიდან სინგაპურამდე. შემდეგ უკვე ევროპა, იტალია, საფრანგეთი, ესპანეთი და მათ კვალდაკვალ შეერთებული შტატების მიყვა. ცხადია, როგორც გითხარით, იყო გამონაკლისები და მოდი გადავხედოთ ამ გამონაკლისებს. დავიწყოთ ევროპიდან. გამონაკლისებს შორის იყვნენ ცალსახად ნიდერლანდები, შვედეთი და ბელორუსეთი. მოკლედ პირველი დანებდნენ ნიდერლანდები. მარკ რიუტეს მთავრობას მოუწია
სკოლებში, რესტორნებისა და ასევე ბარების დახურვა. და ჰოლანდიაში ეს ამბავი გრძელდება ოფიციალურად ეს შეზღუდვები 28 აპრილამდე. რიუტე შეუვალია ჰოლანდიის მთავრობის ხელმძღვანელზეა საუბარი, როცა ამბობს, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა დრამატულად მატულობს და მას უბრალოდ სხვა არჩევანი არც დარჩა. რაც შეეხება შვედეთს, იქ ჯერჯერობით სრულად მუშაობს ყველაფერი. თუმცა მიუხედავად შედარებით მზარდი სტატისტიკისა, ხელისუფლება მაინც სიფრთხილეს იჩენს და თუ ჰოლანდიაში 10 კაციანი შეხვედრებიც არის აკრძალული, შვედეთი ჯერჯერობით 50 კაციანი უაცრავად თავყრილობით შემოიფარგლა და ასევე შტეფან ლევენის მთავრობა შვედეთის მთავრობაზეა საუბარი, მოუწოდებს ყველას, რომ სოციალური დისტანცირების და პირადი ჰიგიენის გარდა კატეგორიულად შეიკავონ თავი მასობრივი თავყრილობებისგან, რომელიც არის უბრალოდ საფრთხილო. მე მაინც დამეთანხმებით, რომ შვედეთში საკმაოდ შენარჩუნებულია ლიბერალური მიდგომები. მგონი ერთადერთი ქვეყანა, რომელიც უარს ამბობს კარანტინზე და მკაც შესხუდვებზე, მაინც ბელორუსეთია. ალექსანდრე ლუკაშენკო ღიმილით ამბობს, რომ ჟობს მოკვდე ფეხზე, ვიდრე იცხოვრო მუხლებზე დაჩოქილმა. ლუჩე უმირეთ სტოია, ჩემ ჟიც на коленях. ეს ბელორუსეთის ბაჭკოს სიტყვებია, წარმოებები უნდა მუშაობდეს, თავად კი პანდემიის ჯინაზე, თამაშობს ჰოკეის და თანამემამულეებს გამოცდილ მეთოდებს სთავაზობს. მისი თქმით ეს არის აბანო, ვოდკა, შრომა ველად, თოხნა ბარი და სპორტით დაკავება. ბელორუსეთში საკმაოდ მზარდია, რამდენიმე ასეულია უკვე დაინფიცირებული და ქვეყანაში ინფიცირებულის გარდაცვალების პირველი შემთხვევა 31 მარტს არის დაფიქსირებული. შექმნილი ვითარების გამო მიუხედავად იმისა, რომ მთავრობა მოსახლეობას სოციალური დისტანცირებისკენ არ მოუწოდებს, მოქალაქეთა ნაწილი ამას თავად აკეთებს. ასევე პირველ აპრილს ცალკეულმა კაფეებმა, რესტორნებმა და კინოთეატრებმა დახურვის გადაწყვეტილება თავად მიიღეს. გარდა ამისა, ბუნებრივად შემცირდა დედაქალაქ მინსკის მეტროს მგზავრთა რაოდენობას და ქვეყანაში უცხო ქვეყნებიდან დაბრუნებულებისთვის ცხადია თვითიზოლაციის მკაცრი წესებიც არსებობს. კერძოდ დაბრუნებულებს არ აქვთ უფლება დატოვონ საცხოვრებელი თუ რაიმე გადაუდებელი საჭიროება არ აქვთ. ლუკაშენკოს რჩევები არაღთან, საუნასთან და სპორტთან დაკავშირებით კი მოდის წინააღმდეგობაში მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის წესებთან, მაგრამ პირდაპირ ასე ვთქვათ კავშირში არის კიდევ ერთ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკაში 17 საუკუნის ინგლისში გამოყენებულ მეთოდების გამოყენებასთან, კერძოდ მაგალითად თურქმენეთის პრეზიდენტმა სიტყვა კორონავირუსი მედიიდანაც ამოიღო და არ გამოიყენებენ. და აღნიშნულ ქვეყანას კორონავირუსის არც ერთი შემთხვევა არ აქვს ოფიციალურად დადასტურებული, მიუხედავად იმისა, რომ ნახევარი თურქმენეთი პირბადეებით გადაადგილდება, მაგრამ ყველას მაინც აკრძალული აქვს სიტყვა კორონავირუსის წარმოთქმა და ამაზე საკმაოდ სერიოზული სანქციებია. თავის დროზე სკეპტიკოსთა რიცხვს მსოფლიოს ქვეყნების ლიდერებიდან თვით დონალდ ტრამპიც მიეკუთვნებოდა, თუმცა მან მალევე გადაიფიქრა და ხშირად ჩდება ტელეეთერით საკმაოდ მძიმე ანონსებით, რომელიც მომდინარეობს ექიმებისგან. პროგნოზი ნამდვილად მძიმეა, დაინფიცირებულებს შტატებში ელოდებიან 2 მილიონზე მეტს და გარდაცვლილთა წინასწარი პროგნოზები 200,000-ს გადაცდება. ის მოსახლეობას მოუწოდებს იარონ სამსახურში ირანში. ამგვარი მოწოდებით გამოდის ჰასან როუჰანი, რომელიც კორონავირუს მტრების ვერაგულ ჩანაფიქრს უწოდებს. არადა ირანი ათეულშია ყველაზე მეტად ინფორმირებულ ქვეყნებს შორის და გარდაცვლილთა რიცხოვნებაც გადასცა 3,200-ს. სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას ძალიან მძიმე ფორმებში მოიხსენიებს ბრაზილიის პრეზიდენტიც, საუბარია ჟოზე ბალსონაროზე. ამასობაში ავიაკომპანიები მსოფლიოში გაკოტრების პირას არიან.
თემას ხელი შეუწყო უორენ ბაფეტის გადაწყვეტილებამ ნელ-ნელა გაყიდოს დელტას და American Airlines-ის აქციები, ესეთი ამბავია. მისი მეგობარი და კოლეგა, პერიოდულად პარტნიორი ბილ გეიტსი კორონავირუს პანდემიას კოშმარ სცენარს უწოდებს, თუმცა იმაზე ნაკლებ სიკვდილიანობას პროგნოზირებს ვიდრე ტრამპი. კერძოდ Microsoft-ის დამფუძნებელი ამბობს, რომ მოსაოდნელია, რომ შტატებში კორონავირუსით გარდაცვალების შემთხვევათა რიცხვი 100-დან 240,000-მდე იქნება. მანამ ვიდრე პანდემია კონტროლს არ დაექვემდებარება, რაზეც ბილ გეიტსი მთელი თავისი მილიარდების მიმართვას აპირებს, რომ ებრძოლოს ვირუსებს. ავიაინდუსტრიას დანაკარგებით არ ჩამორჩება ავტოინდუსტრია. ევროპის მასშტაბით ავტოინდუსტრიას დაახლოებით უკვე 1,100,000 თანამშრომელი არის სამსახურის გარეშე დარჩენილი. საუბარია მსოფლიოს წამყვან ბრენდებზე. კორონავირუსის პანდემიის გამო ავტოქარხნების დახურვის შედეგად ისინი იძულებულნი არიან სახლში დარჩნენ და ევროპის წამყვანი ავტოწარმოებელები და მათი ასოციაცია აცხადებს, რომ ქარხნების დახურვა ევროპაში სექტორში დასაქმებულების არც მეტი და ნაკლები 40%-ზე აისახა. ეგეთი ამბავია. რაც შეეხება გადავინაცვლოთ იაპონიისკენ, იაპონიაში კი ტოკიოს ერთ-ერთ უნივერსიტეტში ესეთი ტრადიციული ცერემონიალი სტუდენტებმა ვირტუალურად ჩაატარეს, კერძოდ მათ კორონავირუსის გამო გამოსაშვების საღამო Zoom-ით ჩაატარეს და ამისთვის გამოიყენეს მობილური რობოტები, Numi. უფრო კონკრეტულად სტუდენტებს რობოტების საშუალებით ჰქონდათ შესაძლებლობა სცენაზეც კი ასულიყვნენ და თავიანთი დიპლომები მიეღოთ. რობოტებს დამაგრებული ჰქონდათ ეკრანები, რომელზეც თითეული სტუდენტი იყო გამოსახული. რეალურ სივრცეში კი დარბაზში რამდენიმე ადამიანი იმყოფებოდა, მათ შორის ცხადია სასწავლებლის წარმომადგენლებიც, რომლებიც დიპლომის გადაცემის ცერემონიალში მონაწილეობდნენ. ეკრანზე ხედავთ, როგორ ხდებოდა ეს ამბავი. გილოცავთ. რაც შეეხება დანარჩენს და უმთავრესი ამბავი მაინც ზეგან ხვალაც გასამართი მოლაპარაკებებია, შენ ხარ ჩემი ბატონი ნავთობის თემაზე. იმის ფონზე, რომ ფექალის ნავთობის ფასების გამო შტატების ნავთობ ინდუსტრიაც მაგრად ტორტმანებს, ოფიციალური მოსკოვი და ელვიადი ძალიან ახლოს არიან ნავთობის შეთანხმებასთან, რომელიც ეგრეთ წოდებული შავი ოქროს წარმოების შემცირებას გულისხმობს. ამის შესახებ რუსეთის სუვერენული ფონდის ხელმძღვანელი კირილე დიმიტრიევი საუბრობს. ოპიკისა და მისი მოკავშირე ქვეყნების ვირტუალური შეხვედრა სხვა შორის გუშინ უნდა გამართულიყო, როგორც დაგეგმილი გახლდათ, მაგრამ მხარეებმა ნავთობის მოპოვების შემცირების შესახებ მსჯელობა მაინც გადადეს, რაც ნავთობის ფასებზე ეგრეთ წოდებული ომის დასრულების წინაპირობა იქნებოდა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, გასულ კვირას რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ ის მხარეებს თავაზობს დღეში 10 მილიონი ბარელით წარმოების კომბინირებულად შემცირებას და ღირს აღნიშნათ, რომ OPEC+-ის შეხვედრის მარტო გადადებამ და მორიგმა კონფლიქტმა განცხადებების დონეზე საუდელებს და რუსეთს შორის ნავთობზე ფასი მყისიერად ბირჟებზე 3%-ით შეამცირა. მაშინ, როცა თითქმის 9 პუნქტიანი ზრდა იყო პარასკევისკენ დონალდ ტრამპის ერთი ტვიტის შემდეგ. დაუბრუნდეთ საქართველოს, კიდევ ერთი მერცხალი არის გზავნილი სახით, ამ შემთხვევაში კონკრეტული ჯერჯერობით გზავნილი არის, თანხაში არ გამოხატული, მაგრამ როგორც გუშინ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარესთან, ბატონი ირაკლი კობზანაძესთან ვისაუბრეთ, იმედია მეტი კონკრეტიკა ამ კვირაში იქნება. მე უფრო მათი, როგორც რესპონდენტების იმედი მაქვს, რომ კვირის ბოლოსკენ გავიგებთ მეც. EBRD-მ გამოყო ესეთი სასწრაფო სოლიდარობის პაკეტი და ის $1 მილიარდ ევრო შეადგენს. და ეს იქნება არსებული კლიენტებისათვის 38 ეკონომიკაში აპირებს $1 მილიარდი ჩასხმას და მათ შორის საუბარია საქართველოსაც. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი საქართველოსთვის გამოყოფს გადაუდებელ დაფინანსებას ადგილობრივი კომპანიების მხარდასაჭერად კორონავირუსის გავრცელების შედეგებთან საბრძოლველად. ამის შესახებ განცხადებას თავად EBRD ავრცელებს. მაგალითად, განცხადებიდან ირკვევა, რომ საქართველოს ფინანსთა მინისტრს ივანე მაჭავარიანს სატელეფონო საუბარი ჰქონდა ბანკის აღმოსავლეთ ევროპისა და კავკასიის რეგიონის მმართველ დირექტორთან, პატეო პატრონისთან და კავკასიის რეგიონალურ დირექტორთან, ჩვენს კატარინა ბერლინ-ჰანსენთან. EBRD აცხადებს, რომ ორგანიზაციამ მზად არის გამოყოს დამატებითი დაფინანსება ქართული კომპანიებისთვის, რომლებმაც COVID-19-ისთვის შედეგად ფინანსური ზარალი მიიღეს.
საქართველოს მთავრობამ ახლახანს ეკონომიკის მხარდასაჭერად ეკონომიკური სტიმულირების პაკეტის შესახებ განაცხადა, რომელიც ორი ნაწილისგან შედგება და გულისხმობს ბანკების მიერ შეღავათების დაწესებას, სესხების გადახდის რესტრუქტურიზაციისთვის და ბიუჯეტიდან გამოყოფილ დახმარებას. სხვაჩვენს ერთობლივი ძალისხმევა იყო ფინანსთა მინისტრ ივანე მაჭავარიანს, EBRD-ის აღმოსავლეთ ევროპისა და კავკასიის მმართველ დირექტორს და კავკასიის რეგიონალურ დირექტორს კატარინა ჰანსენ შორის აი ამ შემდგარი სატელეფონო ზარის მთავარი თემა. EBRD-ის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ბანკი გამოყოფს გადაუდებელ დაფინანსებას ადგილობრივი კომპანიების მხარდასაჭერად კორონავირუსის გავრცელების შედეგებთან საბრძოლველად. ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი ჩვენი ქვეყნის საიმედო პარტნიორია. ჩვენ ვაფასებთ იმ უსწრაფეს რეაგირებას, რომელიც ბანკმა მოახდინა საქართველოს მხარდასაჭერად. EBRD-ის მიერ გამოყოფილი ფინანსური დახმარება ხელს შეუწყობს COVID-19-ის გლობალური გამოწვევიდან გამომდინარე უზრუნველყოფილი იყოს ქვეყნის ეკონომიკის სტაბილურობა. სურს კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ბანკის ხელმძღვანელობას მუდმივი თანადგომისთვის. იმედს გამოთქვამთ, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებითა და ძალისხმევით საქართველოს ეკონომიკა შეძლებს, რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგით უპასუხოს ამ გლობალურ გამოწვევას. გადაუდებელი მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში EBRD-მა შექმნა გამძლეობის ჩარჩო, რათა უზრუნველყოს დაფინანსება EBRD-ის არსებული კლიენტებისთვის, რომელთაც მყარი ბიზნეს საფუძვლები აქვთ და დროებით საკრედიტო სირთულეებს განიცდიან. უფრო ზოგადად, ჩვენ მზად ვართ გავაძლიეროთ ძალისხმევა საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად ეკონომიკის მხარდასაჭერად. ქვეყანაში მუშაობის დაწყების დღიდან რეპეტიციო est mater studiorum ღირს კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ევროპის ეს უმსხვილესი ბანკი, რომელიც რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი ქვია, 3 მილიარდ 700 მილიონი ევროს ოდენობის ინვესტიცია აქვს განხორციელებული თითქმის 250 პროექტში. საუბარია ფინანსურ, კორპორატიულ და ენერგო სექტორებში. ინვესტიციების 87% იცოდეთ, რომ მოდის პირდაპირ კერძო სექტორზე, ანუ ქართულ ბიზნესზე. მადლობა მათ და მადლობა ყველა ჩვენს პარტნიორს, ვინც ესე მთელი წლების განმავლობაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ 2020 წელი ამითაც გამორჩეული იქნება. ჩვენი პარტნიორები ესე ეხმარებიან ქართულ ეკონომიკას მისი განუხრელი და შეუქცევადი ზრდისთვის. ეს ამბავი წარმოუდგენელია სხვა შესაძლებლობების გარეშე და გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი იყო. საქართველოს შეიძლება გახდეს ერთ-ერთი პირველი, სადაც ტურისტები დაიწყებენ მოგზაურობას. აი ესეთ დამაიმედებელ განცხადებას აკეთებს TV პირველის ეთერით ზურაბ პოლოლიკაშვილი, რომელიც გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალური მდივანია და მან დეტალურად ისაუბრა ინდუსტრიის გამოწვევებზე დიანა ტრაპაიძესთან ჩართვისას. ღირს აღნიშნათ, რომ ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა კიდევ ერთხელ მიაყურადოს დიანასთან ტურიზმის ნომერ პირველი პირის ჩართვას და გზავნილს. რაც შეეხება ქართულ ტურიზმს, რა თქმა უნდა, პირველი რაც უნდა გააკეთოს ნებისმიერმა ადამიანმა, ეს არის რომ უნდა გაითვალისწინოს ის ზომები და ის რეკომენდაციები, რომელიც არის მოწოდებული სახელმწიფოსა და მსოფლიო საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. დღეს აუცილებელია სახში ყოფნა და ჩვენ ეს კამპანია დავიწყოთ მსოფლიოს მასშტაბით, რათა ყველა ვიმოგზაუროთ ყველამ. თუ დღეს ჩვენ არ გავუწყილდებით თითოეულ ჩვენთანაზე, თუ დღეს ჩვენ არ შევინარჩუნებთ იმ სიმშვიდეს, რაც გამოიხატება მხოლოდ 180 ინფიცირებული შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე საქართველოს შეიძლება გახდეს ერთ-ერთი მოწინავე და პირველი ქვეყანა, სადაც ტურისტები სწორედ დაიწყებენ მოგზაურობას. მე მინდა აღვნიშნო და აუცილებლად ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ ჩვენ ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად და მთავრობასთან ერთად ძალიან აქტიურად მუშაობ და შეიძლება ისტორიულიც აღმოჩნდეს ტურიზმის დარგში და სფეროში ჩვენი აღმასრულებელი საბჭო, რომელიც უნდა ჩატარდეს და ეს დამთხოვაა ერთ-ერთი პირველი დიდი ღონისძიება, რომელსაც ჩვენ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია ვაპირებდით ივნისში. მე ვფიქრობ, რომ გარკვეული მიზეზების გამო შეიძლება გადაიდოს 1 ან 2 თვით. ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოვლენა ტურიზმის სფეროში. 2020 წლის ივნისში საქართველოს ტურიზმის ყველაზე მნიშვნელოვან ღონისძიებას გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს დომის მასპინძელი იქნება, რომელიც შესაძლოა ცხადია ვადები მცირედით, მაგრამ დაკორექტირდეს. სდომა საქართველოში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის 40-მდე მინისტრი და 300 დელეგატი დაესწრება და ამ ღონისძიების გადადების დეტალებზეც სწორედ დიანა ტრაპაიძესთან ჩართვისას ისაუბრა ზურაბ პოლოლიკაშვილმა.
იგი იმედიანად არის განწყობილი და ასეთ იმედიანად ყოფნას გისურვებთ 7 აპრილსაც და ყოველ დღე ყველა საქმიან მაყურებელს, რომელიც ესე მრავლად ხართ და გმადლობთ რომ გწერთ და გვიზიარებთ თქვენს სურვილებს და მოსაზრებებს. ეხლა კი ჩვენი კიდევ ერთი ტრადიციული რუბრიკის დროა. მას ანა წარადგეს. რუბრიკა ბავშვებზეა, მაგრამ ანა დიდი ხანია ამასაკიდან არის გამოსული, მაგრამ BMG4Kids რაღაცა გახდა ჩვენი განუყოფელი ნაწილი და ასევე შენი წარდგენის პრეროგატივა, ხო. ვცდილობთ რომ ჩვენ ძალიან განსხვავებულად მივუდგეთ ამ თემებს. ზოგჯერ გამოდის, ზოგჯერ არა, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც ბავშვები საუკეთესო რესპონდენტები არიან და მიუხედავად იმისა, რომ BMG-ს გუნდის წევრები ზორ ახერხებენ მთლად ერთ გუნდად მუშაობას და დისტანცირებულად გვიწევს, რომ რიგ შემთხვევებში ვიყოთ გადანაწილებულები, ვიკა ბღებრიშვილის ბავშვები ახერხებენ და BMG-თვის მაინც ამზადებენ ვიდეო კოლაჟს და უნდა შემოგთავაზოთ თეკლა და ანა გაბუნების 5 და 6 წლის ბავშვების დამოკიდებულება იმ ყველაფერთან დაკავშირებით, რაც კორონავირუსმა შექმნა. იმიტომ რომ სუბუქში ვარ. ნატო და ჩემი მეგობრები და ჩემი მასწავლებელი მომენატრეთ. ეგ არ ვიცით. ეგეც არ ვიცით. ხელები უნდა დავიბანოთ ეზოდ არ ვამოვართ. როცა ვაცემინებთ, მოხრილი დაყვი უნდა ვიფაროთ ხელი. სექტემბერში. რამბავია. მე მაისში მგონია. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა.
TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. შეთხის ამბები მე ვარ ჟურნალისტი დიანა დრაპაიძე. ჩვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი სამი ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. დემოკრატიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონაცვალი. ხო ვერ გავიგე. შეეწყვეტა. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრია? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაუთ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოფისკეს. მოთხოვნებას მუზომავე. ქართველო ხალხო. სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი. მოერგო ოლიგარქს. ყოველ დღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, მუშაობა ეკონომიკის ამოსაქვექვად მიმდინარეობს. ნათია თურნავა ამბობს, რომ გლობალური კრიზისის ზემოქმედება დაიწყო ტურიზმიდან და ტურიზმთან დაკავშირებული ინდუსტრიებით, მაგრამ დღეისთვის უნდა ვისაუბროთ მთლიანად რა ზარალს განიცდის ეკონომიკა. აგრესიული ტესტირება ჩვენთვის არის პრიორიტეტი, მაგრამ მასაც გააჩნია კონკრეტული დრო და სივრცე, რომ მივიღოთ მაქსიმალური ეფექტი. ეს ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ გუშინ განაცხადა. კორონათრონი ტექნოლოგიებით ვირუსის წინააღმდეგ გამარჯვებული გამოვლინდა ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ინფორმაციით 20,000 ლარის პროექტის განხორციელებისათვის გრანტის სახით Edison Tech-ს გადაეცა. ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკი საქართველოსთვის გამოყოფს გადაუდებელ დაფინანსებას ადგილობრივი კომპანიების მხარდასაჭერად კორონავირუსის გავრცელების შედეგებთან საბრძოლოდ. EBRD აცხადებს, რომ ორგანიზაცია არის მზად გამოყოს დამატებითი დაფინანსება კომპანიებისათვის, რომლებმაც COVID-19 შედეგად ფინანსური ზარალი მიიღეს. TBC-ის გადაწყვეტილებით 2020 წლის განმავლობაში გლობალური პანდემიით გამოწვეული მიზეზებით არც ერთი თანამშრომელი არ გათავისუფლდება, მათი ცნობით, გუნდის ყველა წევრი შეინარჩუნებს სამსახურს. ასევე TBC-ის მენეჯმენტი მიმდინარე წელს ამბობს უარს საბონუსე კომპენსაციაზე, რაც როგორც წესი ანაზღაურების 70%-ია. სოფლიო ოქროს საბჭოს ინფორმაციით 2020 წლის თებერვალში ქვეყნების ცენტრალურმა ბანკებმა ოქროს შესყიდვები გაზარდეს. საერთო ჯამში რეგულატორებმა თებერვალში 36 ტონა ოქრო იყიდეს. გვირაბის ბოლოს სინათლეს ვხედავთ, ამბობს შტატების პრეზიდენტი. დონალდ ტრამპმა თეთრ სახლში გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლა უფრო ხისტი გახდება. მისი თქმით, შტატებში ეპიდემიის პიკი ახლოვდება. 7 აპრილიდან კორონავირუსის პანდემიის გამო იაპონიაში საგანგებო მდგომარეობა ამოქმედდა, როგორც როიტერი წერს, ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა შინზო აბემ განაცხადა ამასთან დაკავშირებით და ეს რეჟიმი ერთი თვე გაგრძელდება. მთავრობას მოსახლეობა სახლში დარჩენისაკენ ბიზნეს კი მუშაობის დროებით შეჩერებისკენ მოუწოდებს. მისი გაცნობა 2020 წელს მთელი მსოფლიოსათვის ერთი დიდი შოკი იყო. გაბუტვის გაბრაზების პროცესის ომად გამოცხადებისთვისაც კი კარგი მიზეზი. ეს კორონავირუსისა და დედამიწის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის შეხვედრაა. შეხვედრა პანდემიად იქცა და როგორც ჩანს, გაშორებამდე ჯერ კიდევ ბევრია. ენტონი ფაუჩის განცხადებით, კორონავირუსმა შეიძლება სეზონური ხასიათი შეიძინოს. შტატების ალერგიისა და ინფექციური დაავადებების ეროვნული ინსტიტუტის დირექტორი ამბობს, რომ თუ კი მსოფლიო შეძლებს პანდემია გააკონტროლოს, ძალიან კარგი შანსი არსებობს
ცდილობს, რომ ვირუსმა მომავალ სეზონამდე ძალა დაკარგოს. ეს განცხადება იმასაც ნიშნავს, რომ COVID-19-ის ბოლომდე დამარცხება შეუძლებელია, თუმცა ვირუსის სეზონური ბუნება თუ ის გამოვლინდა, მსოფლიოს სერიოზულ დროს მოაგებინებს. ჩვენ მზად უნდა ვიყოთ, რადგან ვირუსს ამ პლანეტას ბოლომდე ვერ მოვაშორებთ. ახალ სეზონზე ვირუსის მოქმედება შეიძლება განახლდეს, ამბობს ფაუჩი. მისი თქმით, ამერიკის ფედერალური მთავრობა ყველაფერს აკეთებს, რომ ვაქცინის შექმნა დაჩქარდეს. იმედი გვაქვს, რომ თუ ვირუსის მოქმედება მართლაც განახლდება, ჩვენ მას გაცილებით მზად დავხვდებით მკურნალობის ისეთი მეთოდებით და საშუალებებით, რაც აქამდე არ ქონდა, ამბობს ფაუჩი. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ინფორმაციით კი მუშაობა 40-ზე მეტ ვაქცინაზე მიმდინარეობს, მათ ნაწილს ადამიანებზე უკვე ცდიან. ფაუჩის შეფასებით, შტატებს ვაქცინის შესაქმნელად დაახლოებით 12-18 თვე დასჭირდება. ყველა შეფასებით ეს ძალიან ოპტიმისტური პროგნოზია, თუმცა ბიზნესი, როგორც ჩანს, ფაუჩის პროგნოზს ემნობა, რადგან მაგალითად ბილ გეიტსმა დაიწყო ნადრეული ექსპერიმენტების ფინანსური მხარდაჭერა. ბიზნესები აქტიურობენ, ყველა თავისას ცდილობს, ყველაზე მოდური და ძვირადღირებული ბრენდების შემქმნელები სანიტაიზერებს ამზადებენ. კოსმოსში გაფრენამდე ილონ მასკი სასუნთქ აპარატებს თავაზობს შტატებს. პარალელურად ახლა ნახავთ იმ კადრებსაც, თუ როგორ ამზადებენ სწორედ ამ სასუნთქ აპარატებს და ეს თავად მასკის კომპანიის მხრიდან არის გავრცელებული. ეს არის ქარხანა, სადაც ავტომობილებს აწარმოებდა Tesla, მათი ნაწილებისგან კი დღეს სასუნთქი აპარატები იქნება. Tesla ისევე როგორც Ford-მა და General Motors-მა შტატებში სასუნთქი აპარატების წარმოების ვალდებულება თავიანთ თავზე აიღებს. ნიუ-იორკში მდებარე Tesla-ს ქარხანა ამისთვის ყველაფრით არის უკვე მომზადებული და კომპანიამ გადასცა საავადმყოფოებს კიდეც პირველ ეტაპზე 1000 სასუნთქი აპარატი. ეს აპარატები კი კრიტიკის საფუძველიც გახდა, რადგან ისინი არაინვაზიური ტიპის იყო და კორონავირუსის მძიმე ფორმით გადამტან პაციენტებს რეალურად, როგორც მედიკოსები ამბობდნენ, ინვაზიური სისტემა სჭირდებოდათ. ამჯერად Tesla სწორედ ინვაზიური ტიპის სასუნთქი აპარატების შექმნაზე მუშაობს, რაც მძიმე კლინიკური სურათის მქონე პაციენტებს უფრო მეტად დასჭირდება. და ასე მანქანებიდან გადაეწყნენ სასუნთქ აპარატებზე. ამასობაში ამერიკული ტექნოლოგიური კომპანია Apple კვირაში მილიონამდე სახის დამცავ ანტიბაქტერიული ფარის დამზადებას ანონსებს, რომელიც სამედიცინო პერსონალისათვის იქნება განკუთვნილი. ტიმ კუკმა გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით Twitter-ზე დაწერა და იქვე აღნიშნა, რომ თითო დამცავი ფარის აწყობას დაახლოებით 2 წუთი, არა, კიდევ უფრო ნაკლები დრო დასჭირდება და ის სამედიცინო პერსონალისთვის იქნება განკუთვნილი. კუკმა ისიც თქვა, რომ მომარაგების ქსელის მეშვეობით კომპანიამ 20 მილიონზე მეტი სამედიცინო ნიღაბი დაარიგა. კომპანიის დირექტორის განცხადებით, Apple-ის სახელმწიფოსთან ერთად მუშაობს, რათა აღჭურვილობა იმ ადგილებში მიიღონ, სადაც ყველაზე მეტად სჭირდებათ. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მალე შევძლებთ მომარაგება შტატების გარეთაც, ამბობს ტიმ კუკი. პანდემია და მსოფლიო კრიზისი ზოგიერთ სტარტაპ კომპანიებისათვის არა მხოლოდ ასეთი გიგანტებისათვის შესაძლოა გახდეს ერთგვარი წარმატებისაკენ გადადგმული ნაბიჯისათვის მნიშვნელოვანი დასაწყისიც. განსაკუთრებით მათთვის, ვინც მაგალითად 3D პრინტერის მიმართულებით სპეციალიზდება, იმიტომ რომ პრაქტიკამ გვაჩვენა, რომ ასეთი წამოწყებები ძალიან ბევრგან დააინტერესებთ. ანუ იმ დროს, როდესაც კორონავირუსთან საბრძოლო აღჭურვილობაზე მოთხოვნა დიდია, ხშირად არასაკმარისიც არის ის 21 საუკუნის პრინტერს შეუძლია, რომ ერთ დღეში დაამზადოს საჭირო აღჭურვილობა და სამედიცინო პერსონალი მოამარაგოს კიდეც. ამ თემაზე მარიამ ადამიანმა უფრო მეტი ინფორმაცია მოიკვლია და ახლა გაგვიზიარებს ერთგვარი სიუჟეტით, რომელიც სწორედ ასეთ ისტორიებს გაგვაცნობს. სტარტაპ კომპანია კარბონის დამფუძნებლებმა გადაწყვიტეს, რომ ვენტილატორებიდან სამედიცინო ნიღბებამდე ყველაფერი, რის დეფიციტით არის დღეს მსოფლიო პანდემიის პირობებში, შეავსონ 3D პრინტერითა და მათი უნიკალური ტექნოლოგიით. შედეგად შექმნეს სახის ფარები და ტესტირებისათვის გააგზავნეს სტენფორდის საუნივერსიტეტო კლინიკაში. ამავდროულად დიზაინერებმა დაიწყეს სპეციალურ ტამპონებზე მუშაობა, რაც ასევე არ არის საკმარისი სამედიცინო დაწესებულებებში და რის გამოც არ ტარდება საკმარისი რაოდენობის ტესტები COVID-19-ის წინააღმდეგ. რეგულატორებმა სტარტაპს მისცეს პროდუქტის მასობრივი წარმოების ნებართვა, ამიტომაც დამცავი ეკრანების გაგზავნა სხვადასხვა ქვეყნის საავადმყოფოებში დაიწყეს. გარდა ამისა, კორნელის უნივერსიტეტის კომპიუტერული და ელექტროინჟინერიის დეპარტამენტის ასოცირებულმა პროფესორმა კამპუსზე არსებული 3D პრინტერები ითხოვა და მოხალისეებთან, უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად დამცავი აღჭურვილობის წარმოება დაიწყო. პროფესორის თქმით, საბოლოო ჯამში მისი გუნდის განკარგულებაში 106 პრინტერი აღმოჩნდა. პროექტში უნივერსიტეტის არქიტექტურის, ხელოვნებისა და დაგეგმარების დეპარტამენტის სტუდენტებიც ჩაერთნენ. სამუშაო ბევრი იყო.
იყო, რადგან ნიუ-იორკში სამედიცინო პერსონალი დღეში დაახლოებით 50,000 პლასმასის ნიღაბს საჭიროებდა. ვიზორები ანუ სახის დამცავები სამედიცინო პერსონალის სახის RS ვირუსის მოხვედრისაგან იცავს. ამიტომაც ბევრი სტუდენტი, რომელიც დაცარიელებულ კამპუსში იყო დარჩენილი, სადაც გადაადგილება შეზღუდულია და ონლაინ სწავლება მიმდინარეობს, ამ ტიპის ნიღბების წარმოებას სახლიდან გაუსვლელადაც ახერხებს. ასევე 3D პრინტერის დახმარებით სამედიცინო აღჭურვილობისთვის საჭირო მასალების წარმოების მზაობა გამოთქვა Mercedes-Benz-მაც, ხოლო Ferrari და Rolls-Royce ხელოვნური სუნთქვის აპარატის წარმოებაზე გადაერთნენ. ექსპერტების შეფასებით შეერთებულ შტატებში დაახლოებით 47,000 სამრეწველო 3D პრინტერია. მათი უმეტესობა COVID-19-ის წინააღმდეგ საბრძოლველად შეიძლება გამოიყენონ, რადგან ახლა აეროკოსმოსური კომპანიები, ავტომობილის მწარმოებლები და სხვა საწარმოები, რომლებიც ჩვეულებრივ იყენებდნენ 3D პრინტერს, შეამცირეს სამუშაოს მოცულობა ან მთლიანად შეაჩერეს ის. ამიტომაც ბევრი 3D პრინტერი დღეს გამოუყენებელია, მაგრამ მათი დახმარებით შესაძლებელია პროტოტიპების ან საბოლოო პროდუქტების დაბეჭდვა, რაც უზრუნველყოფს ექიმების უსაფრთხოებას და დაეხმარება ადამიანებს სიცოცხლის შენარჩუნებაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ბიზნესის გადაწყობა და ნაწყობა კორონავირუსთან თანაცხოვრებისათვის გარდაულად დასჭირდება. ჩვენ ყველას დაგვჭირდება ჯერ ფსიქოლოგიურად იმ აზრთან შეგუება, რომ უფრო ფრთხილები და პასუხისმგებლიანები უნდა ვიყოთ და შემდეგ უკვე ამის ჩვევაში გადაყვანაც, იმიტომ რომ ერთი ხელის მოსმით ყველაფრის უკან დაბრუნება, მათ შორის ცხოვრების სტილისა ძალიან გაჭირდება. დრო ყველას დაგვჭირდება, მათ შორის მათაც, ვინც დღეს მომხმარებელ საკუთარ სერვისს ონლაინ შესთავაზებს. დისტანციური მომსახურებით მომხმარებელთათვის სერვისების შეთავაზების უფლების მისაღებად კი განცხადებების მიღებიდან მესამე დღეს სახელმწიფო უკვე ბიზნესების შემოწმებას იწყებს. ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ ჯანდაცვის სამინისტროს სისტემაში შესული შრომის ინსპექცია, ეკონომიკის სამინისტროს შემავალი ტექნიკური ზედამხედველობა, ასევე მუნიციპალური ინსპექციები იმისთვის, რომ კერძო სექტორის დროული პასუხი ფიქსირდებოდეს, შემოწმების პროცესს ინტენსიურ რეჟიმში ერთობლივად იწყებენ. ვიწყებთ შემოწმებას იმ სისტემური საწარმოებიდან, ვისაც დღესდღეობით მიეცათ უფლება ფუნქციონირების, ეს რა თქმა უნდა აკისრებს მათ დამატებით პასუხისმგებლობას და დავიწყებთ სწორედ ამ მსხვილი სისტემური საწარმოებიდან შემოწმებას, რომ დავრწმუნდეთ, რომ ყველა მითითებული წესი არის დაცული და იქ საქმიანობა უსაფრთხოა. ჩვენი ეს დიდი პროცესი შემოწმების ძალიან ინტენსიურად წარიმართება და ჩვენ ვარაუდობთ, რომ გაერთიანებული ძალებით ყველანი დღეში შევძლებთ 50-მდე სხვადასხვა საწარმოს და ბიზნეს შემოწმებას. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით ამ ეტაპზე განსაკუთრებით სამშენებლო სექტორი აქტიურობს. ძალიან აქტიურობს სამშენებლო სექტორი და საშენ-მასალათა სექტორი თავისთავად, იმიტომ რომ ძალიან მასშტაბური მშენებლობები მიმდინარეობდა საქართველოში ბოლო დრომდე და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე გაგრძელდება კიდევაც, უბრალოდ ყველა წესის დაცვით გაგრძელდება. მიზანი არის არა ვინმეს დასჯა, არამედ ახალი კულტურის დანერგვა და დახმარება ბიზნესების, რომ მალე ამოქმედნენ, მაგრამ აბსოლუტურად სხვა უსაფრთხო რეჟიმში. აპლიკაციების მიღება 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს და შესაბამისად მონაცემები ახლდება. რაც შეეხება წესებს, რომელიც კომპანიებმა უნდა დაიცვან იმისთვის, რომ განხილვის შემდეგ შესაბამისი უწყობებისაგან მუშაობის ნებართვა ჰქონდეთ. საქართველოში დამსაქმებლებისათვის კორონავირუსის პრევენციისათვის ახალი რეკომენდაციები მოქმედებს. ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებაში უსაფრთხოების თვალსაზრისით 4 დონით არის დაყოფილი სამუშაოები. ესენია ძალიან მაღალი, საშუალო და დაბალი რისკის შემცველი სამუშაო გარემოები. რეკომენდაციების ნაწილი ყველა კატეგორიისათვის ერთი და იგივეა და მოდი გამოვყოთ ჯერ რისკიანობა, რომელიც სხვადასხვა კატეგორიას დაიღო. ინფიცირების ძალიან მაღალი რისკის შემცველია სამედიცინო ან ლაბორატორიული პროცედურების დაწესებულებებში დასაქმებული სამედიცინო პერსონალის მუშაობა, რომელსაც შეხება აქვს კორონავირუსით დაავადებულთან და შესაძლო შემთხვევებთან. ინფიცირების მაღალი რისკის შემცველია ის ადგილები, სადაც COVID-19-ით ინფიცირების დიდი პოტენციალი არსებობს. ამ კატეგორიაში ხვდება ყველა ის ადამიანი, ვისაც პაციენტის პალატაში შესვლა უწევს. გარდა ამისა, მორიგის თანამშრომლები, ვისაც უშუალოდ უწევთ, რომ კორონავირუსით გარდაცვალებასთან ან საეჭვო შემთხვევასთან ჰქონდეთ ასევე შეხვედრა. საშუალო რისკის მქონე ის სამუშაო ადგილებია, სადაც თანამშრომლებს ხშირი ან მჭიდრო კონტაქტი მოეთხოვებათ. აქ საუბარია 2 მეტრზე ნაკლები დისტანციით სამუშაო გარემოზე იმ ადამიანებთან, რომლებიც არ არიან ინფიცირებულები, თუმცა პოტენციურად ეს შესაძლებლობა არსებობს. ასეთ ადგილებად მიიჩნევა სკოლა, მრავალრიცხოვანი
მორიცხავანი სამუშაო ადგილები, სავაჭრო ცენტრები და ადამიანთა თავშეყრის ადგილები. ინფიცირების დაბალი რისკის სამუშაო ადგილებში არის გათვალისწინებული ისეთი ადგილები, სადაც დასაქმებულებს ხშირი და ახლო კონტაქტი არ აქვთ საზოგადოებასთან და თანამშრომლებთან. რაც შეეხება რეკომენდაციებს, ყველა სამუშაო ადგილს ეხება ეს რეკომენდაცია და რამდენიმე პუნქტია მასში გაერთიანებული. მათ შორის თანამშრომელი არ უნდა მივიდეს სამუშაო ადგილზე თუ კი ბოლო 14 დღის განმავლობაში ის ქვეყანას ტოვებდა, სადაც ვირუსის გავრცელება ფიქსირდებოდა. თუ ბოლო 14 დღის განმავლობაში კონტაქტი ჰქონდა კორონავირუსის მატარებელ პირთან. ასევე თუ აქვთ ვირუსისათვის დამახასიათებელი ნიშნები, ხველა, ტემპერატურა, ცემინება, სუნთქვის გაცნელება, საერთო სისუსტე და ასე შემდეგ. ასევე ამ მაღალი რისკის მქონე კატეგორიას მიეკუთვნებიან მაღალი რისკის მატარებელი ადამიანები, 70 წელს გადაცილებული პირები და ქრონიკული დაავადების მქონე პირები. ამავე დროს ყველა დამსაქმებული ვალდებულია, რომ თანამშრომელს მოუწყოს ხელების ხშირად დასაბანად საჭირო სივრცე ან შესთავაზოს ხელების დასამუშავებლად სულ მცირე 70% ალკოჰოლის შემცველი სითხე. ავადმყოფი თანამშრომლები წაახალისოს, რომ დარჩნენ სახლში. დაამკვიდროს სამუშაო ეტიკეტა, ხველისა და ცემინების დროს ცხვირისა და პირის დაფარვა. ჰქონდეს ერთჯერადი ხელსაწყოცები და ნაგვის ურნები მომხმარებელთათვის. გარდა ამისა, უნდა იყოს შემუშავებული ის, რომ თანამშრომლებმა ისწავლონ იმ პირთა იზოლაციის პოლიტიკა, რომელთაც აღმოაჩნდებათ კორონავირუსის ნიშნები. შესაძლებლობის ფარგლებში უნდა იყოს შემუშავებული მოქნილი პოლიტიკა, რომელიც თანამშრომლებს მისცემს საშუალებას დარჩნენ სახლში და იზრუნონ ოჯახის წევრებზე. რეკომენდაციებში ძალიან მაღალი რისკის მქონე დაწესებულებებისათვის გვხვდება ისეთი ჩამონათვალი და ვალდებულებების შესასრულებლად, როგორიც არის მაგალითად შესაძლებლობებისა და აუცილებლობის შემთხვევაში ჰაერის დამუშავების სისტემების დამონტაჟება. დადასტურებული ან სავარაუდო შემთხვევის დროს პაციენტები აუცილებელია, რომ მოთავსდნენ სამედიცინო დაწესებულებების საიზოლაციო პალატებში. ასეთის არსებობის შემთხვევაში თუ კი რა თქმა უნდა ის არის. კორონავირუსზე აღებული ნიმუშების დამუშავებისას ბიოუსაფრთხოების ნორმები უნდა იყოს დაცული, ასევე პროცედურები, რა დროსაც აეროზოლი წარმოიქმნება, უნდა ჩატარდეს ბოქსირებულ განყოფილებაში. ამ დროს აქ მყოფმა ექიმმა უნდა გამოიყენოს რესპირატორი, როცა ერთკაციანი პალატები ხელმისაწვდომი არ არის, დაავადებული პაციენტების დაჯგუფება ხდება შესაძლებელი, თანამშრომლების ინფორმირება კი მოსალოდნელი საფრთხეების შესახებ. თანამშრომლების უმეტესობამ უნდა ატარონ ხელთათმანები, ხალათი, სახის დამცავი ფარი, დამცავი სათვალეები და რესპირატორი. რეკომენდაციებს რაც შეეხება საშუალო რისკის მქონე დაწესებულებებისათვის ის ითვალისწინებს შემდეგს. სადაც შესაძლებელია იქ უნდა დამონტაჟდეს ფიზიკური ბარიერები, დაცემინებისაგან თავის დამცავი გამჭვირვალე პლასტმასის შირმები, იმ თანამშრომლებისათვის ან მომხმარებლებისათვის, ვისაც დაავადების ნიშნები აღმოაჩნდება. ადგილის დატოვებამდე სახის ნიღბის შეთავაზება უნდა შედიოდეს დღის წესრიგში, დღეში რამდენჯერმე დახურული სივრცეების განიავება და სამუშაო ადგილების სველი წესით დეზინფიცირება. ხელის ჰიგიენური საშუალებების თვალსაჩინო ადგილზე დამაგრება და მოხმარების წესების ახსნა. პირადი კომუნიკაციის მინიმუმამდე დაყვანაც ასევე რეკომენდაციების ჩამონათვალშია და ასე შემდეგ. კლიენტებს შორის უნდა იყოს ასევე დასაცავად იატაკზე სტიკერების დამაგრება ერთ-ერთ აუცილებელ პირობად. დაბალი რისკის მქონე დაწესებულებებისათვის კი შემდეგი საკითხებია გათვალისწინებული. მცირე რისკის გამო ამ შემთხვევაში პრევენციის ღონისძიებების ჩამონათვალი საკმაოდ მცირეა სხვათა შორის. ამ შემთხვევაში აუცილებელი არის ხომ დასაქმებულმა სამუშაო ადგილზე ხელის დაზაბანი სივრცე მოაწყოს და თანამშრომლებს ჰქონდეთ საშუალება, რომ სანიტაიზერებით ეგრეთ წოდებული 70%-იანი ალკოჰოლის შემცველი სისხლით დაემუშაონ ხელები. პროცესი და გადამოწმება გარკვეულ დროს მოითხოვს ამ ყველა წესის დაცვა რამდენად ხდება ამა თუ იმ კომპანიაში, ამას მოთმინება დასჭირდება და ყველას მოგვიწევს, რომ ეს მოთმინება, რა თქმა უნდა, ჩვენს თავში გამოვნახოთ. მთავარია ის არის, რომ პროცესი დაიძრა. ასეთი ამბის სიგნალებს კი ევროპა თანდათან გვაძლევს და არა მხოლოდ საქართველოს რეალობა. სხვათა შორის, ავსტრიის კანცლერმა თქვა, რომ ქვეყანა აღდგომის შემდეგ კორონავირუსთან დაკავშირებით ზომების შერბილებას იწყებს. გერმანიამაც მიიღო დაახლოებით იგივე გადაწყვეტილება, თუმცა გარკვეული ვადები აქაც გადასახედია. 14 აპრილიდან ავსტრია ევროკავშირის პირველი ქვეყანა გახდება, რომელიც ცხოვრების ჩვეული წესის აღდგენას დაიწყებს და ზომების შერბილების ფარგლებში დაშვებული გახდება არააუცილებელი საქონლითა და მომსახურებით ვაჭრობა. გაიხსნება მაღაზიები, სავაჭრო ცენტრები და საპარიკმახეროები. ამისა მიუხედავად, რესტორნები და სასტუმროები როგორც მინიმუმ მაისის შუა რიცხვებამდე დაკეტილი დარჩება და ამ საკითხთან დაკავშირებით ავსტრიის მთავრობა გადაწყვეტილებას ცოტა მოგვიანებით დაახლოებით აპრილის შუა რიცხვებში მიიღებს.
საგანმანათლებლო დაწესებულებებს რაც შეეხება, გამოცდები გაგრძელდება, თუმცა სკოლები ჯერჯერობით დაკეტილი იქნება და ეს სავარაუდოდ მაისის შუამდე ასე დარჩება. თავყრილობები მინიმუმ ივნისის ბოლომდე იქნება ასევე აკრძალული. რაც შეეხება გერმანიას, აქ 19 აპრილიდან ფიქრობენ, რომ გარკვეული შეზღუდვები მოხსნან, თუმცა აქაც ძალიან ბევრი დათქმა და წესი არსებობს. მოთმინება ყველგან და კიდევ დაგჭირდება და ბევრი მუშაობა, რა თქმა უნდა, ამ მოთმინების პარალელად, მათ შორის მაშინაც, როგორც კი ყველა შეზღუდვა მოიხსნება და პირიქით, მაშინ ალბათ კიდევ უფრო მეტი. დღეს რა სამუშაო გარემოა, როგორი არის საქმიანი ამბები, ამას კი BMG-ს დახმარებით მოგიყვებით უკვე ბიზნეს სიახლეებში. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის FAO-ს ინფორმაცია გლობალური პანდემიით გამოწვეული შემცირებული მოთხოვნა და ნავთობის ფასის ვარდნა ძირითადად სასურსათო პროდუქციაზე საერთაშორისო ფაზების კლების მიზეზი გახდა. კორონავირუსის გამო არსებული საგანგებო მდგომარეობის დასრულებამდე და ვირუსის აღმოფხვრამდე აღსრულების ეროვნული ბიურო გამოსახლებებს არ განახორციელებს. თბილისის მერია 29 მილიონ ლარად ლურჯი ფერის 300 მიკროავტობუსს ყიდულობს. ვფიქრობ, ტურიზმი იქნება სფერო, რომელიც აღადგენს და დაძლევს იმ მძიმე ვითარებას, რომელიც დღეს გვაქვს. ამის შესახებ გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა ზურაბ პოლიკაშვილმა ტელეპიროებთან დიანა ტრაპაიძის ეთერში განაცხადა. სიტუაცია არის ძალიან რთული, მაგრამ არა უიმედო, ამბობს ის. დეტალურად ვაკვირდებით თითოეულ რეგიონს, გვაქვს ურთიერთობა რეგიონის ლიდერებთან და ძალიან ოპტიმისტურად ვუყურებთ იმას, რომ ტურიზმი იქნება სფერო, რომელიც აღადგენს და დაძლევს იმ მძიმე ვითარებას, რომელიც დღეს გვაქვს. ახლა ვარ მადრიდში, ესპანეთი არის ერთ-ერთი პირველი, ვისაც ყველაზე დიდი ზიანი მიადგა კორონავირუსის გამო. საავადმყოფოები ვერ აუდიან პაციენტების მიღებას და ეს ართულებს ვითარებას, თუმცა ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ გაუმკლავდნენ გამოწვევას, ამბობს პოლიკაშვილი და აღნიშნავს, რომ დღევანდელ შოკურ პერიოდში საერთაშორისო ტურიზმის ორგანიზაცია ჩამოყალიბდა გრძელვადიანი კრიზისული კომიტეტით, რომლის ძირითადი გეგმა და ამოცანაა, რომ შეიმუშავონ მოკლე და გრძელვადიანი კრიზისული გეგმები. პოლიკაშვილის განცხადებითვე, ერთი თვის თავზე მზად იქნება უკვე პოსტკრიზისული გეგმა, რომელსაც რა თქმა უნდა საჯაროდაც წარადგენენ. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, შიდა ტურიზმი შეიძლება უფრო მალე განვითარდეს, როგორც კი შესაძლებელი გახდება, რომ უსაფრთხოდ ვიმოგზაუროთ, მათ შორის ქვეყნის ფარგლებში და თუ ამ გამოწვევას მოვერევით საქართველოში, ეს უკვე დასაშვები გახდება, მაგრამ ძირითადი კონტრიბუტორი ტურიზმის განვითარებაში საერთაშორისო ტურიზმი, უცხოელი მოგზაურები იყვნენ და აქედან გამომდინარე, ეს არის მრავალმხრივი პროცესი, რომელიც მარტო ჩვენზე და ჩვენს მოქმედებებზე არ არის დამოკიდებული, აღნიშნავს მინისტრი. თქვა, რომ გლობალური კრიზისის ზეგავლენა ტურიზმიდან დაიწყო და ტურიზმთან დაკავშირებული ინდუსტრიებით, მაგრამ დღესდღეობით მნიშვნელოვანია თუ რა ზარალს განიცდის ეკონომიკა და გამოწვევები ძალიან ბევრი მიმართულებით აქვს ქვეყანას. არ გამოვყოფთი დღესდღეობით რომელიმე ცალკეულ დარგს. იმიტომ რომ ამ გლობალური კრიზისის ზეგავლენა დაიწყო ტურიზმიდან და დაიწყო ტურიზმთან დაკავშირებული ინდუსტრიებით, მაგრამ დღესდღეობით ჩვენ უნდა ვისაუბროთ მთლიანად თუ რა ზარალს განიცდის ეკონომიკა. სხვადასხვა ასე ვთქვათ მოლოდინები ქვეყნდება, სხვადასხვა პროგნოზები. აზიის განვითარების ბანკის პროგნოზი იყო, საუბრობდით, რომ ზრდა არ იქნება. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა გამოაქვეყნა ამჯერად პროგნოზი, რომ -4% იქნება მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა. მე უბრალოდ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი ყოველთვის კონსერვატიული საჯულია და ჩვენ ყოველთვის ვაოცებდით იმითი, რომ მოსალოდნელზე უკეთესი შედეგები ქონდა, თუმცა ამ ვითარებაში რა თქმა უნდა ძალიან რთული იქნება ასეთი პროგნოზის გაკეთება, იმიტომ რომ დამოკიდებულები ვართ ჯერ ერთ-ერთი გლობალურ ვითარებაზე. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კი ამასობაში დამატებით 12 მილიონ 200.000 ლარის სასტუმრო მომსახურებას შეისყიდის. გამარტივებულ ტენდერზე პირდაპირ ხელშეკრულების გაფორმებაზე უწყობა თანხმობა მთავრობისაგან მიიღო და ეს თანხა პანდემია COVID-19-ის გავრცელების პრევენციის მიზნით საკარანტინო სივრცეების მოწყობას მოხმარდება. ტურიზმის ადმინისტრაცია სასტუმროებს გამოიყენებს საამისოდ, ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით კი საკარანტინო სივრცეში გადასაყვანი ადამიანების დიდი რაოდენობის გამო გადაუდებელ აუცილებლობას სასტუმროებთან მოლაპარაკება
და მათთან შესაბამისი მომსახურების დაკონტრაქტება წარმოადგენდა, რათა არ მომხდარიყო საკარანტინო სივრცეში გადასაყვანი ჩამოფრენილი ადამიანების დაყოვნება, ნათქვამი არის სატენდერო დოკუმენტაციაში. თანხების სხვადასხვა სასტუმროებთან პირდაპირ ხელშეკრულებების გაფორმებას მოხმარდება, რომელთა ნაწილი უკვე ძალაში შესული. ერთი მსგავსი შესყიდვა, რომლის ღირებულებაც 10.5 მილიონი ლარი იყო, ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ რამდენიმე კვირის წინ უკვე განახორციელა. აგრესიული ტესტირება ჩვენთვის არის პრიორიტეტი, მაგრამ მასაც გააჩნია კონკრეტული დრო და სივრცე, რომ მივიღოთ მაქსიმალური ეფექტი, ამბობს ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე. გუშინ მან ვრცლად ისაუბრა სახელმწიფო კანცელარიაში გეგმაზე, რომელიც სახელმწიფოს სწრაფი ტესტების მიმართულებით აქვს. სახელმწიფოსთვის, სამინისტროსთვის და დაავადებათა კონტროლის ცენტრისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი და გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ გვაქვს მოსალოდნელი ზრდა, ეს დაიწყება იმ ალგორითმის შეცვლით, რომელიც დღესდღეობით უკვე არსებობს და ჩვენ მაქსიმალურად უზრუნველყოფთ ქვეყანაში ეპიდემიის გავრცელების ყველანაირ რისკს, ყველა ეფექტური ინსტრუმენტის ჩართვლით. საქართველოში კორონავირუსის მქონე 8 პაციენტს სასუნთქი აპარატი დასჭირდა. ესეც ჯანდაცვის მინისტრის განცხადება, როდესაც მას კითხვა დაუსვეს სწორედ სასუნთქი აპარატების გამოყენების საჭიროებასთან დაკავშირებით. მისი თქმით, დღეისთვის სასუნთქი აპარატების მხარდაჭერით 6 პაციენტი სარგებლობს. მთლიანად ქვეყანაში სასუნთქი აპარატების რაოდენობის შესახებ დასმულ კითხვაზე კი მინისტრმა თქვა, რომ ქვეყანაში 700-ზე მეტი აპარატის მარაგი არის და ამ მხრივ პაციენტების მომსახურებისათვის დაახლოებით ამდენივე აპარატი იქნება გამოყენებული საჭიროების შემთხვევაში. თუნდაც აპარატების მარაგი ქვეყანაში ამ ეტაპზე არის საკმარისი. ჩვენ გვყავდა დაფიქსირებული 188 პაციენტიდან 91 ადამიანზე ორთქლივი პნევმონია, რომელთაგანაც მხოლოდ 8 პაციენტს დასჭირდა სუნთქვითი მხარდაჭერა. ამ ეტაპისთვის კლინიკაში იმყოფებიან 6 პაციენტი, რომელთაც კვლავ ესაჭიროებათ სუნთქვითი მხარდაჭერა. 3 არის საუნივერსიტეტო კლინიკაში, 1 ბათუმში, 1 გორში და 1 ინფექციურ საავადმყოფოში. კორონათონ ტექნოლოგიებით ვირუსის წინააღმდეგ გამარჯვებული გამოვლინდა. ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ინფორმაციით 20,000 ლარის პროექტის განხორციელებისათვის გრანტის სახით Edison Tech-ს გადაეცა. გამარჯვებული პროექტის მიზანი კი ისეთი პორტატული სასუნთქი აპარატების შექმნა, რომლის გამოყენება შესაძლებელი იქნება როგორც კრიტიკულ სიტუაციაში, ასევე სახლის პირობებში. თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით აპარატი გამოყენებადია ყველა ასაკის ადამიანისათვის. Edison Tech-ის დახმარებით საქართველო ეფექტურად გაუმკლავდება მსოფლიო გამოწვევას და საჭიროების შემთხვევაში სასუნთქი აპარატების კრიზისი არ შეიქმნება ქვეყანაში, აღნიშნა ტექნოლოგიებისა და განვითარების სააგენტოში. ბრიტანეთის საბჭოს პროექტ შემოქმედებით ნაპერწკალის ფარგლებში ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა ვესტმინსტერის უნივერსიტეტთან პარტნიორობით 28-29-მაც ინტენსიურ სტარტაპ ბუთკემპი დისტანციურად ჩაატარა. 4 აპრილს კი დისტანციური სტარტაპების დემო დღე ჩატარდა, რომელიც The Why Not გალერიის გამარჯვებით დასრულდა. ბუთკემპის ინტენსიური სესიების დროს შერჩეულმა სტარტაპებმა კი მენტორის დახმარებით იმუშავეს იდეის და ბიზნეს გეგმის სრულად დახვეწაზე და ერთწუთიანი ვიდეო ფიჩიც მოამზადეს. BTV-ს უკვე რამდენიმე კვირა სრულად არის გადასული ღონისძიების დისტანციურ ჩატარებას და გაზაფხულის ზაფხულის სემესტრი დიდი ალბათობით ამ რეჟიმში იქნება ბოლომდე გაგრძელებული. ონლაინ ტრენინგის გამოცდილება მანამდე არ მქონდა. თავიდან რა თქმა უნდა ცოტა ნერვიულობდით, ამდენად გვექნებოდა ინტერაქციის საშუალება მონაწილეებთან, მაგრამ რეალურად ძალიან კარგად წარიმართა და საერთოდ არ მქონდა პრობლემა, რომ ტრენინგი ტარდებოდა ონლაინ. პირიქით, მე მგონი რომ უფრო მოხერხებული იყო. სულ ყავდა 9 გუნდი და ანუ საკმაოდ მრავალფეროვანი პროექტები იყო. ტექნოლოგიების კუთხით უფრო აქცენტი იყო ტექნოლოგიურ სიახლეებზე და უფრო სწორად აი ტექნოლოგიების გამოყენებით ინოვაციურ სერვისებზე. იყო იდეები როგორც ტურიზმის მიმართულებით, რომ ტურისტებმა ადვილად დაგეგმონ თავიანთი ტურები, ასევე ბიზნესის მიმართულებით, რომ უფრო ეფექტურად იმუშაოს ბიზნესმა და customer support-თან. მომხმარებელთან ურთიერთობა უფრო ადვილი იქონდეს. Წამოვიწყეთ ესეთი ცალკე მიმართულება, რომელსაც ქვია The Why Not Gift Shop. რის ფარგლებში ქართულ
სახელოვანებთან ერთად კოლაბორაციაში ვქმნით ლიმიტირებული რაოდენობის ნივთებს. ის პრაქტიკა, რასაც ქვია სამუზეუმო სუვენირი, რაც ქართულ რეალობაში ძალიან წილაკი ჩემი აზრიდან არც არის, იმიტომ რაც ხდება სამუზეუმო სუვენირად საკმაოდ არაორიგინალური არის და დაბალი ხარისხის არის. შესაბამისად, დავინახეთ ეს ნიშა, რომ ის რაც თქო ჩვენ ძალიან გვიყვარს საქართველოს რეალობაშიც გაგვეხორციელებით. დისტანციური მუშაობის შედეგად თითოეული ჩვენგანის ყოველდღიურობამ შეიცვალა. მათ შორის გამონაკლისს არც BMG და ჩვენი სატელევიზიო ფორმატები აღმოჩნდა. BMG ლანჩი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და წარმატებული რუბრიკაა, სახეცვლილი ბრუნდება დღეს, ისევე როგორც სხვა დანარჩენ მამებმა ლანჩმაც ონლაინ სივრცეში გადაინაცვლა და ამჯერად მასპინძელი იყო ლევან თაღიაშვილი, ოღონდ ჭიქა მთლად ეკრანისათვის არ მიუჭახუნებია. სტუმრები გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის დირექტორი ევა ბოჭორიშვილი, ჩინას აღმასრულებელი დირექტორი ქეთი ვაშაკიძე და ისეთის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი თინათი რუხაძე არიან. როგორც შეიცვალა მმართველი მენეჯერების ყოველდღიურობა დისტანციურად მუშაობაზე გადასვლის შემდეგ, ეს BMG ლანჩის მორიგ ეპიზოდში შეგვიძლია ვნახოთ. დიდი მადლობა პირველ რიგში იმისათვის, რომ დაგვთანხმდით მონაწილეობაზე. აქამდე როგორც იცით, BMG ლანჩს სხვა ფორმატი ჰქონდა, მაგრამ კორონავირუსის გამო მოგვიწია გადაწყობა არ მხოლოდ მთელ მსოფლიოს და გამომდინარე აქედან ამ ფორმატით BMG ლანჩს ჩვენ დღევანდელი თემა იქნება როგორ შეცვალა ყოველდღიურობა დისტანციურად მუშაობა. სამივე მაღალ მენეჯერულ პოზიციაზე ბრძანდებით და თან სამივე ქალბატონები ხართ, რაც ჩემთვის განსაკუთრებით სასიხარულოა და საინტერესო იქნება თქვენი ყოველდღიურობის განხილვა. ევა, მოდი თქვენით დავიწყოთ, როგორ შეიცვალა თქვენი ყოველდღიურობა მას შემდეგ, რაც არ მხოლოდ თქვენ, არამედ მთელი კომპანია, მთელი მსოფლიო გადავიდა დისტანციურად, რა შეიცვალა თქვენ ცხოვრებაში? აი ცალსახად რომ გამოვყო ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება რაც იყო, აი როგორც მოგახსენებათ, ჩვენ როცა ჩვენ კვლევებს ვაქვეყნებდით, მივდიოდით სასტუმროში, პატიჟებით სტუმრებს და ჰქონდა ესე იგი პირისპირ კონტაქტი, როდესაც გამიხილავდით რამე საკითხს. და პირველად მოხდა აი ამ პერიოდში, როდესაც ორჯერ ჰქონდა ვიდეო კონფერენცია ჩვენ მაკროეკონომიკური პროგნოზებთან დაკავშირებით. სხვა კუთხით, რადგანაც ახლა ეს რისერჩი გარკვეული სპეციფიკით ხასიათდება, ხო, ჩვენი საქმიანობა ძირითადად მოიცავს იმას, რომ უნდა ვიკითხოთ, გავეცნოთ ინფორმაციას, დავამუშავოთ სხვადასხვა მონაცემები და გქონდეს ერთმანეთთან კომუნიკაცია და განხილვა ამ საკითხებზე. ამ კუთხით, აი ამ დისტანციურ მუშაობას ჩვენთვის ხელი არ შეუშვია. კი ბატონო, ქეთი თქვენთან გადმოვალ შემდეგი კითხვით. ესე იგი, საკმაოდ ესე დიდი წარმოება აქვს თქვენს კომპანიას, გიწევს ძალიან ბევრ ადამიანთან ალბათ კონტაქტი, რა დადებითი და უარყოფითი მხარეები დაინახეთ დისტანციურად მუშაობაში. მოგესალმებით პირველში და მადლობა მოწვევისათვის. რაც შეეხება ჩვენ კომპანიას, ჩვენი კომპანიიდან გამომდინარე, სიმართლედ ბევრი არ ჩვენთან არ შეხვდა, იმიტომ რომ წარმოების პროცესი კვლავ ძველებურად მიმდინარეობს. ჩვენ დასაქმებულ იყოს დაახლოებით 400 ადამიანი, ეს მხოლოდ წარმოებაში ამას ემატება დისტრიბუცია და სარეალიზაციო ქსელები. ასე რომ ჩვენ კვლავ ჩვეულ რეჟიმში ვასრულებთ მუშაობას, სიმართლედ გართულებული ლოგისტიკური საკითხები, ეს იყო თანამშრომლობის ტრანსპორტირების საკითხები, ასევე სამუშაო საათები და აქტიურად გვიწევდა სამთავრობო სტრუქტურებთან აღნიშნულ დაკავშირებით კომუნიკაცია. პირად მე რაც შემეხება, მეც პრაქტიკულად იგივე რეჟიმში ვმუშაობ, უბრალოდ ვცდილობთ მაქსიმალურად დისტანცირება ვიქონიოთ სხვადასხვა ობიექტებს შორის, იმიტომ რომ ჩვენი საწარმო ობიექტები ტერიტორიულად გაბნეული არის და მე პირად ხშირად ვიწევდა იქ ფიზიკურად ჩასვლა, თუმცა ამ მომენტისთვის ვცდილობთ, რომ ეს მაქსიმალურად ძირითადად ოფისის შეხვედრების გარეშე მოვახდინოთ კავშირი. თინათინ თქვენთან გადმოვალ მომდევნო კითხვით, რა დაგაკლდათ ყველაზე მეტად აი ამ რუტინის შემდეგ, რომლის შემდეგაც ფაქტობრივად სახლიდან ვეღარ გავდივართ, სულ ოფისში, მოწყობილ ოფისში გვიწევს ყოფნა და ფაქტობრივად მთელი ჩვენი ცხოვრება, არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის არის შეცვლილი. პირველ რიგში დამაკლა თავისუფლების შეგრძნება, გადაადგილების თავისუფლება, ადამიანებთან ურთიერთობის თავისუფლება, თუმცა ვცდილობთ, რომ ახალ რეჟიმში, თავისუფლების ახალი, ესე იგი, ფორმულა
ლირება შემოვიტანოთ და არ ვიგრძნო თავი გარემოებების მსხვერპლად. ეს არის ჩემი ძირითადი გამოწვევა, ეხლა რაზეც ჩემ თავთან ვმუშაობ, რომ მიუხედავად მოცემულობისა, მე შემიძლია ვაკეთო ყველაფერი, რაც მე მინდა. ანუ რაც შეეხება კომპანიას, მეც ჩემს კოლეგებს ძალიან მიხარია, რომ ქალები ესეთი შემართებით არიან, შეუერთდები ჩემს კოლეგებს და ვიტყვი, რომ ჩვენთვისაც არ იყო უცხო დისტანციური მუშაობა არც აქამდე, იმიტომ რომ საერთაშორისო პროექტებს მართავთ, საერთაშორისო კომპანია ვართ და ოფისები გვაქვს სხვა ქვეყნებში და შესაბამისად ჩემთვისაც და ბევრი ჩემი თანამშრომლისთვისაც დისტანციური მუშაობა არ იყო ახალი და სრულად გადავიტანეთ მთელი ჩვენი ოპერაციული მხარე დისტანციურ ციფრულ რეჟიმში. და ერთადერთი რაც ყველაზე მეტად გვაკლია, ეს არის აი ოფისში რო შედიხარ და ეს სული, ხიარული და მეგობრული, თუმცა ამასაც აი 2 დღის წინ მქონდა მთელი თანამშრომლებისთვის Zoom ჩართვა, მუდმივად ვართ ერთმანეთთან კავშირში და ვცდილობთ რომ ერთმანეთი გავამხნევოთ. თქვენთვის რამდენად ასე ვთქვათ, ვიტყვი ამ სიტყვას, რამდენად აქვს მუღამი აი ასეთ სიტუაციაში მუშაობას? რამდენად არის ეს იგივე ადრენალინი, რამდენად ხვდებით თქვენს მნიშვნელობას, იმიტომ რომ არა მხოლოდ მედია, არამედ სახელმწიფო სტრუქტურები, ყოველობრივი ადამიანები თქვენს მიერ შემუშავებულ სტატისტიკას ვიყენებთ და ამაზე ვართ დამოკიდებული ჩვენი მთელი განწყობა, ამაზე გვაქვს გაგებული. აი ამის მნიშვნელობა და ამის განცდა ამხელა პასუხისგებლობა გაქვთ, ეს რაც ნიშნავს თქვენთვის? კი, აი როგორც აღნიშნე, ნამდვილად ამ სიტყვას კარგი სიტყვა გამოიყენე მუღამი, ანუ აი ესეთ კრიზისულ პერიოდებში აი კიდევ უფრო საინტერესო ხდება ჩვენი მუშაობის პროცესი, იმიტომ რომ ეხლა როდესაც კარგად არის ყველაფერი ეკონომიკაში, სხვადასხვა სექტორებში, ანუ ჩვენი საქმიანობა იმდენ ინტერესს არ იწვევს, მაგრამ როგორც კი აი ესეთი კრიზისული პერიოდებია, კიდევ უფრო დიდი მოთხოვნა ამ ანალიტიკაზე და უამრავი მასალაა თვითონ ინტერნეტში რო შეხვიდეთ სხვადასხვა საიტებზე, ძალიან საინტერესო ამ ყველაფრის გაცნობა და მე თვითონ მორგება ამ ჩვენ რეალობაზე, საქართველოზე და შემდეგ. ანუ როგორც აი შემიძლია თქვა, რომ მთელი ჩვენი ანალიტიკოსების გუნდი 10 მაგათ მოწადინებულები არიან. კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის მარტიდან გამკაცრებულია წესები საქართველოს პორტებში შემოსვლელი გემებისათვის შემოსვლა დაიშვება მხოლოდ თერმოსკრინინგის გავლის შემდეგ, ასევე დეზინფექცია უტარდება ტვირთს და ავტოსატრანსპორტო საშუალებას. რამდენად და როგორ არის საქართველოს პორტებში უზრუნველყოფილი გემების უსაფრთხო და დროული შემოსვლა გასვლა იმისთვის, რომ კრიტიკულად მნიშვნელოვანი ტვირთების მიღება არ შეფერხდეს. თამარ იოსელიანი საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი იქნება რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი, დაგვეულეთ.
საქართველოს მთავრობის დადგენილებით, ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე 31 მარტის 8 საათიდან საგანგებო მდგომარეობის ვადით დამატებითი შეზღუდვები დაწესდა. მათ შორის შეჩერდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მათ შორის მეტრო და საბაგირო. იკრძალება სატრანსპორტო საშუალებით მძღოლის ჩათვლით 3-ზე მეტი ადამიანის გადაადგილება. ამასთან მგზავრების დასხდომა დაშვებულია მხოლოდ მძღოლის უკანა მხარეს. იკრძალება გადაადგილება 21 საათიდან დილის 6 საათამდე. როგორც ქვეითად, ისე სატრანსპორტო საშუალებით, გარდა საერთაშორისო სატვირთო გადაზიდვებზე და იმ სუბიექტებისა, რომელთა მიერ სამუშაოს შესრულება ამ პერიოდში კრიტიკულად მნიშვნელოვანია. საჯარო მოხელეები, პოლიცია, სამხედრო და სხვა. ნებისმიერი გადაადგილებისას პირი ვალდებულია თან იქონიოს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი. ასევე საგანგებო მდგომარეობის ვადით იკრძალება საჯარო სივრცეში თავშეყრა 3 პირზე მეტი რაოდენობით, როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში, გარდა საცხოვრებელი ადგილისა. ასევე ნებისმიერი ისეთი სოციალური ღონისძიება, რომელიც დაკავშირებულია 3-ზე მეტი პირის შეკრებასთან. მაგალითად, ქელეხი, ქორწილი და სხვა. შეზღუდვა არ ეხება სამედიცინო დაწესებულებებს, საჯარო დაწესებულებებს, თავდაცვის ძალებს, სპეციალურ პენიტენციურ დაწესებულებებსა და სამართალდამცავ ორგანოებს, ასევე სამშენებლო ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს, რომელიც შეთანხმებულია შესაბამის უწყებასთან. შეზღუდვა არ ეხება ასევე ეკონომიკური საქმიანობების განხორციელებას, მათ შორის სურსათის, სამედიცინო და ფარმაცევტული პროდუქტის რეალიზაციას, თუმცა იმ ვალდებულებებით, რომ დაცული იქნება არანაკლებ 2 მეტრის სოციალური დისტანცია და ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი რეკომენდაციები. გარდა ამისა, საგანგებო მდგომარეობის ვადით იკრძალება 70 წლისა და მეტი ასაკის მოქალაქეებისთვის საცხოვრებელი ადგილის დატოვება. აუცილებლობის შემთხვევაში, მარტო ხელა 70 წელს გადაცილებულ პირებს დახმარებას გაუწევენ ეკონომიკისა და ჯანდაცვის სამინისტროები, ასევე მუნიციპალიტეტები. ეს აკრძალვა არ ეხებათ ასევე მათაც, ვისაც საცხოვრებელი ადგილის დატოვება სჭირდებათ ისეთი სამედიცინო მომსახურების მისაღებად, რომელსაც სახლიდან გაუსვლელად ვერ მიიღებენ, ან სურსათისა და სამედიცინო პროდუქტის შესაძენად. შეზღუდვა არ ეხება არც სამედიცინო დაწესებულების თანამშრომლებს. საგანგებო მდგომარეობის ვადით ჩერდება ნებისმიერი საქმიანობა, გარდა სამედიცინო დაწესებულებებისა, ასევე სურსათის, ცხოველის საკვების, ცხოველური და მცენარეული პროდუქტების და სხვა სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მაღაზიებისა. შეზღუდვა ასევე არ ეხება მათ წარმოებას, შენახვას, დისტრიბუციას და მათი შესაფუთი მასალების წარმოებას. შეზღუდვა არ ეხება ასევე წისქვილებს, პურფუნთუშეულის საცხობებს, რძის მიღება-გადამუშავების საწარმოებს, ელექტროენერგიის, ბუნებრივი გაზის, წყლის, ბენზინის, დიზელის, თხევადი აირის მიწოდებას, სატელეკომუნიკაციო, საფოსტო, ნარჩენების მართვასთან დაკავშირებულ მომსახურებებს. დაშვებულია კომერციული ბანკების და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების საქმიანობა, ასევე იმ პროვაიდერების და მათი აგენტების საქმიანობა, რომლებიც აწვდიან მომსახურებას ეგრეთ წოდებულ ფეიბოქსების, ბანკომატების თუ პოსტერმინალების მეშვეობით. ამასთან დაშვებულია სამედიცინო დანიშნულების და ფარმაცევტული პროდუქტის წარმოება და რეალიზაცია, ასევე სასოფლო-სამეურნეო სამუშაოების ჩატარება და მეცხოველეობასთან, მეფრინველეობასთან დაკავშირებული საქმიანობა. დაწესებული შეზღუდვები არ ეხება მათ შორის ტაქსის მომსახურებას, კერძო დაცვასა და საადვოკატო საქმიანობას, სურსათის, საკვებისა და ფარმაცევტული პროდუქტის მიტანას, ეგრეთ წოდებული დელივერი სერვისებს, ავტოტექ მომსახურების ობიექტებსა და პრესის ჯიხურებს. დაშვებულია დისტანციურად ვაჭრობა კომპიუტერებით, ტელესაკომუნიკაციო მოწყობილობებითა და ნაწილებით. ასევე დასაშვებია ნებისმიერი ეკონომიკური საქმიანობა, თუ კი იგი ხორციელდება მხოლოდ დისტანციურად. დისტანციური მუშაობა გულისხმობს სახლიდან საქმიანობას, ხოლო კრიტიკულად აუცილებელ შემთხვევებში სამუშაო ადგილიდანაც. თუმცა ასეთ შემთხვევაში დაუშვებელია 5-ზე მეტი ადამიანის ერთად მუშაობა. გარდა ამისა, საგანგებო მდგომარეობის ვადით იკრძალება ღვინისა და სხვა ალკოჰოლიანი სასმელის მაღაზიების ფუნქციონირება. ხოლო რესტორნების და კვების ობიექტების საქმიანობა დასაშვებია მხოლოდ ადგილზე მიტანის სერვისით ან გატანით, ეგრეთ წოდებული დრაივით, ობიექტში მომხმარებლის დაშვების გარეშე. საქართველოს მთავრობა უფლებამოსილია დამატებით განსაზღვროს იმ ეკონომიკური საქმიანობების ან ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელი სუბიექტების ჩამონათვალი, რომლებიც არ იზღუდება და რომელთა ფუნქციონირებაც აუცილებელია საგანგებო მდგომარეობის პერიოდში.
აღსანიშნავია, რომ საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში ყველა დაშვებული ეკონომიკური საქმიანობა უნდა განხორციელდეს ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების შესაბამისად. საგანგებო მდგომარეობის მოქმედების ფარგლებში კორონავირუსის გავრცელების პრევენციისა და აღკვეთის მიზნით შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროებმა განათავსეს საკონტროლო პუნქტები თბილისის, ბათუმის, ქუთაისის, რუსთავის, ფოთის, ზუგდიდის, გორის, თელავისა და ახალციხის ადმინისტრაციულ საზღვრებთან. საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დაცვას აღასრულებენ შინაგან საქმეთა, ფინანსთა, ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის სამინისტროების შესაბამისი დანაყოფები და მუნიციპალიტეტები, ხოლო თავდაცვის სამინისტრო განახორციელებს დამხმარე ფუნქციას. იმ შემთხვევაში, თუ საგანგებო მდგომარეობის რეჟიმს დაარღვევს 16 წლამდე ასაკისპირი, ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა დაეკისრება მის მშობლებს ან კანონიერ წარმომადგენელს. საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში მოქმედი შეზღუდვებისა და დაშვებების შესახებ ნებისმიერი კითხვის არსებობის შემთხვევაში დაგვიკავშირდით მთავრობის ერთიან ხელხაზზე 144. ზარი უფასოა. საქართველოს მთავრობა. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. გაიზარდა თუ არა ტვირთების რაოდენობა მსოფლიოს ირგვლივ ეპიდემიის პირობებში და რატომ არის დღეს გადაზიდვების სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ქვეყნებისათვის? რა ხდება ავიაციის სექტორში ტვირთბრუნვის მიმართულებით იმ დროს, როდესაც სექტორის წარმომადგენლები მოუწოდებენ მთავრობებს, რომ ყველა ძალისხმევა დღეს სწორედ საჰაერო სატვირთო ოპერაციების ეფექტურობის გაზრდისკენ მიმართონ, როგორც ფინანსური, ისე ოპერაციული თვალსაზრისით. ყველა ამ კითხვაზე პასუხს ერთ სიუჟეტში ვეცადეთ, რომ თავი მოგვეყარა და ნახოთ, როგორი არის დღეს მდგომარეობა. COVID-19-ით გამოწვეულ კრიზისში გადაზიდვები მსოფლიო ქვეყნებისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის გამოწვევა გახდა, რადგან ამ გზით ტრადიციული გადაზიდვების გარდა გადაუდებელი აუცილებლობა დგას მედიკამენტებითა და სამედიცინო აღჭურვილობით ქვეყნების მომარაგების. ამიტომაც გაიზარდა გადაზიდვების რაოდენობა მსოფლიოში და მაგალითად Turkish Airlines-ის კარგო შემთხვევაში მატება გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 11%-ია. წარმატებულმა ბრენდმა გლობალური ბაზრის წილი 4.8%-ით გაზარდა და მიუხედავად იმისა, რომ 2020 წლის იანვარში საჰაერო ტვირთების სექტორმა მნიშვნელოვანი შემცირება განიცადა, თურქული კარგოს მაჩვენებლები COVID-19-ის კრიზისის ფონზეც მხოლოდ 0.1%-ით დაეცა. რაოდენობის ტვირთის გადატანა ხდება თვითმფრინავით ამ პერიოდში. კითხვაზე პასუხი ავიაკომპანიის წარმომადგენლებისგან ასეთია. მათთვის მნიშვნელოვანია არა ტვირთის რაოდენობა, არამედ მისი დანიშნულება და ადამიანები, რომლებიც საკვებსა და წამლებს ელიან. თურქული ავიაკომპანიის დროშისა და ლოგოს ქვეშ ჩვენ ვაგრძელებთ მსოფლიოს მხარდაჭერას. ასეთია თურქეთის ეროვნული ავიაფლაგმანის პოზიცია ვითარებიდან გამომდინარე. მათ იანვარ-მარტში ჯამში 376,000-ზე მეტი ტონა ტვირთის გადაზიდვა შეძლეს დანიშნულების ადგილზე და რაოდენობა მზარდია. საჰაერო ტვირთბრუნვა გაეზარდა Atlas Air Worldwide-საც, რომელიც 3800 თანამშრომლის დახმარებით უწყვეტად უზრუნველყოფს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ტვირთის გადაზიდვას. კრიზისულ პერიოდში სპეციალურ ჩარტერულ რეისებს ახორციელებს შანჰაიდან ლონდონში Virgin Atlantic-იც, რათა გამოირიცხოს სამედიცინო აღჭურვილობის დეფიციტი. ამიტომაც 350,000-ზე მეტი ნივთის, მათ შორის რესპირატორების, ვენტილატორების, მედიკამენტების, სახის ნიღბების, თვალისა და სხვა დამცავი საშუალებების ტრანსპორტირება მუდმივად ხდება. პროცესებში ჩართულია Qatar Airways-იც. ავიაკომპანია ტვირთების გადაზიდვას ინდოეთიდან ახორციელებს და შესაბამისად, ბოლო თვეებში ავიაკომპანიის ყოველკვირეული ტვირთების მოცულობა ინდოეთის მიმართულებაზე 2120-დან 2535 ტონამდე გაიზარდა. ხოლო ემირატების დახმარებით სამხრეთ ამერიკის კონტინენტზე 500,000 სწრაფი ტესტისა და 200 ტონა მედიკამენტის მიწოდება ხდება. ასევე სპეციალური რეისები ხორციელდება მილანში და ნიუ-იორკშიც. Ethiopian Airlines-ი კი აფრიკის კონტინენტისგან არის მიმართული. რეალურად სწორედ ამ რეისების დახმარებით მსოფლიოს უმეტეს ქვეყნებში დეფიციტი სიცოცხლისთვის აუცილებელი წამლებისა და დამცავი საშუალებების მინიმუმამდეა დასული. ავიაციის ინდუსტრია მოუწოდებს მსოფლიო მთავრობებს ყველა ძალისხმევა მიმართონ საჰაერო სატვირთო ოპერაციების ეფექტიანობის გაზრდისკენ, როგორც ფინანსური, ისე ოპერაციული თვალსაზრისით.
შეზღუდული სამოქალაქო მიმოსვლის ფონზე და ნახევარი მსოფლიოს კარანტინის რეჟიმის გათვალისწინებით ყველა ქვეყანა თანხმდება იმაზე, რომ ვაჭრობა ქვეყნებს შორის უნდა გაგრძელდეს. თუმცა ამ მხრივ უსაფრთხოების ნორმების გათვალისწინება ნომერ პირველ პრიორიტეტად რჩება როგორც საავტომობილო, ისე საჰაერო და საზღვაო გადაზიდვებისას. ამ უქმეებზე პრემიერი პირადად ჩავიდა ბათუმის პორტში, დახვდა გემებს, რომლებმაც 40,000 კილოგრამი საკვები პროდუქტი და 23,000 კილოგრამი საკופთი და მედიკამენტებით დატვირთული კონტეინერები შემოიტანეს. პრემიერი ამბობს, რომ მსოფლიოში არსებული კრიზისის ფონზე უდიდესი მნიშვნელობა აქვს საყოველთაო კარანტინის პირობებშიც კი, რომ საქართველოს პორტები ღია რჩება, სატვირთო ოპერაციები კი შეუფერხებლად ხორციელდება. როგორ მიდის პროცესი, რა უსაფრთხოების ნორმების გათვალისწინება უწევთ და როგორია დატვირთვა პორტებისა, რომელმაც ბოლო დროს მნიშვნელოვანი ზრდა აჩვენა. თამარ იოსელიანი, საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და აქვე აღნიშნა, რომ 2020 წლის მარტში ბათუმის პორტში შემოსული ტვირთი 2019 წლის იგივე პერიოდთან შედარებით არის 150%-ით გაზრდილი, კონტეინერების რაოდენობა კი 50%-ით, გენერალური ტვირთის ზრდა 52%-იანი იყო. ეს მონაცემები უახლესი სწორედ ბათუმის პორტს უკავშირდება, თუმცა კიდევ ბევრ სხვა თემაზე გვექნება საუბარი. თამარ იოსელიანთან, საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი გვერდება საკრემენტელის ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონ თამარ. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში კორონავირუსიდან და იმ უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე, რაც ყველა მხრივ არის მიღებული, როგორ მიდის სამუშაო პროცესი, ეს მინდა კითხოთ, როგორც საოპერაციო ნაწილში, ასევე მენეჯმენტის მიმართულებით და იმ ადამიანების, ვინც ხმელეთზე ხვდება, ტვირთი იქნება ეს თუ სხვა ნებისმიერი პროდუქტი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ საყოველთაო კარანტინის პირობებში საზღვაო ნავსადგურები რჩება ღია 24/7-ზე და სრული დატვირთვით მუშაობთ, ამას ციფრებიც მოწმობენ. ჩვენ განაგრძობთ მუშაობას და სატვირთო ოპერაციები ხორციელდება შეუფერხებლად. და ამე თანხმობით და თქვენ სიუჟეტშიც აღინიშნა, რომ კორონავირუსის გავრცელებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საერთაშორისო ვაჭრობის ხერხემალი სწორედ საზღვაო ტრანსპორტია. შესაბამისად, საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო უზრუნველყოფს გემების უსაფრთხო და დროულ გასვლას და შემოსვლას ჩვენს ნავსადგურებში და მაქსიმალურად უზრუნველყოფთ ასევე ოპტიმალურ ვადებში ტვირთების დამუშავებას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პორტების უსაფრთხოება და უშიშროება და შესაბამისად ჩვენ ასე ვთქვათ თებერვლის ბოლოდან უკვე დავიწყეთ შესაბამისი ზომების გატარება პორტში მოქმედ ყველა ორგანიზაციასთან ერთად ეს იქნება კერძო თუ საჯარო უწყება. ჩვენს მიერ ვირუსის გავრცელების ბრძოლის თვალსაზრისით პრემიერ-მინისტრთან არსებული უწყებათა შორისის საბჭოს რეკომენდაციები სრულად არის გათვალისწინებული და ყველა ორგანიზაცია, რომელიც პორტში ოპერირებს, ინფორმირდება დროულად, მოქმედებს შესაბამისი წესების დაცვით, ვატარებს დეზინფექციო სამუშაოებს და ყველა ის პირი, ვინც პორტში მუშაობს, აღჭურვილია შესაბამისი დაცვის საშუალებებით. პრევენციის ღონისძიებების უპირველეს მიზნად ჩვენთვის იყო, რომ იდენტიფიცირება მოგვეხთინა იმ გემების, რომელიც მოდის და შემოდის ჩვენს ნავსადგურში და შესაბამისად მინიმუმამდე დაგვეყვანა რისკი ვირუსის შემოტანის. აქედან გამომდინარე, გემები გადიან შესაბამის სკრინინგს და მინიმუმ 24 საათით ადრე გვიგზავნიან ჯანმრთელობის დეკლარაციას, სადაც დეტალურად აღწერენ, უკვე კაპიტანი აღწერს უბრალოდ გემის ეკიპაჟის წევრების ჯანმრთელობის მდგომარეობას. ჩვენ აღნიშნულ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, ვუგზავნით ყველა შესაბამის უწყებას და სამსახურს და ყველა საპასუხო ღონისძიებას ვგეგმავთ ერთობლივად. ჩვენ საპატრულო და საბეჭდო დეპარტამენტი ამ შემთხვევაში მუშაობთ ერთად და მჭიდრო კოორდინაციაში კერძო სტრუქტურებთან ერთად. სწორედ ამ გატარებულმა ღონისძიებებმა მე ვფიქრობ, რომ გამოიღო შედეგი, რომ ყველა უწყება მომზადებული ვხვდებით თითოეულ გემს, რომელიც საქართველოს ნავსადგურებში შემოდის და ამასთან აღსანიშნია ისიც, რომ თუ საჭიროებას წარმოადგენს, რომ ტვირთი დადეზინფიცირდეს და ავტოსატრანსპორტო საშუალებები, რომელიც ჩვენი პორტების მეშვეობით შემოდის ქვეყანაში, ამასაც ვაკეთებთ საბაჟო დეპარტამენტთან ერთად. ისიც აღსანიშნია, რომ ნებისმიერი შესვლა ნავსადგურში, რომელიც ხორციელდება ხმელეთის მხრიდან თუ ხმელეთის მხრიდან უბრალოდ იმიტომ რომ ზღვის მხრიდან უკვე აღარ ხდება შემოსვლა, ნებისმიერი შესვლა რო ხორციელდება მხოლოდ თერმოსკრინინგის საშუალებით. და ისიც მნიშვნელოვანია, რომ 18 მარტიდან ჩვენ საქართველოს პორტების საზღვრისკვეთა, როგორც სხვა საზღვრებზე
სადაც შეეზღუდათ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. ასევე მაქსიმალურად ჩვენ შევზღუდეთ კონტაქტი გემთან და შესაბამისად მაგალითად ლოცმანებს, რომლებიც პირველები ადიან გემზე, აუცილებელია რომ დაიცვან შესაბამისი ეკიპირები, ის შესაბამისი წესები, რომელიც დაწესებული გვაქვს და ეკიპირებით შესაბამისი ეკიპირებით ავიდნენ გემებზე. სწორედ ეს მოეთხოვებათ დანარჩენ პირებსაც, რომლებსაც უწევთ ის მინიმალურ რაოდენობას, რომელსაც უწევს ასვლა გემზე და შესაბამისად ჩვენ ამას ყველაფერს ვაკონტროლებთ და ჩვენ დავგეგმა მონიტორინგებსაც ვახორციელებთ ჩვენს ნავსადგურებში. ამ პროცესში იყო, აი მაგათად როდესაც ჩინეთში გაჩნდა ეპიდემია, იყო ბევრი ინფორმაცია, რომ ჭირდა იმ შემთხვევაში პორტების მომსახურება, ფიქსირდება თუ არა და არის თუ არა იმ გეგმიდან გადახვევები, რაც თქვათ ტვირთის შემოტანას უკავშირდება და ამ ხრივ დაგჭირდა თუ არა კორექტირება მათ შორის ამ საზღვაო ტრანსპორტის მომსახურებისა, როცა ეხლა უფრო მეტი სამუშაო არის გასაწევი, ვიდრე თქვათ ტვირთი გადმოიტვირთება ხმელეთზე. ჩვენ რა თქმა უნდა გამკაცრებული ღონისძიებები მოითხოვს ასე ვთქვათ მუშახელის მობილიზებას. ჩვენ შესაბამისად ოპერატორებთან ერთად ვიმუშავეთ კარგად და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა ნაწილი თანამშრომლების დისტანციურ რეჟიმზე გადავიდნენ, ვინც გადმოტვირთვის პროცესში უშუალოდ არ არიან ჩართულები, თუმცა მაქსიმალურად მობილიზებულია ყველა და ჩვენ სწორედ ამის ორგანიზებასაც ვაკეთებთ, ანუ მუშაკთა კოორდინირებას ვახორციელებთ და იმ პერსონალის კოორდინაციას, რომელსაც ჯგუფურად გადაადგილება მოეთხოვებათ სამსახურის სპეციფიკიდან გამომდინარე და ამის კოორდინირებაც უშუალოდ საზღვაო ტრანსპორტს დილამშვიდობის გიორგი. მე ესეთი ორი კითხვა მაქვს. პირველი კითხვა, საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო არასაგანგებო მშვიდობიან პერიოდში საკმაოდ დიდ ყურადღებას აქცევდა ქართულ მეზღვაურებს, რომლებიც დაქირავებულნი არიან სხვადასხვა სააგენტოების თუ კონკრეტულად გემთლობელების მიერ, რა ვითარებაა, რამდენად არიან აღრიცხულნი ისინი, ვინც არიან საქართველოს ფარგლებს გარეთ, რადგან რამდენიმე ფაქტი დაფიქსირდა, რომ ასე ვთქვათ, მეზღვაურები საკმაოდ მოწყვლადები აღმოჩნდნენ კორონავირუსიდან გამომდინარე და ხდება თუ არა ამისი აღრიცხვა და ქართველი მეზღვაურებთან არის თუ არა მუდმივი კონტაქტი საიმისოთ, რომ ასე ვთქვათ, ისინი თავს დაცულად გრძნობდნენ და გაატარონ ყველა შესაბამისი ღონისძიება. გიორგი, სწორად აღნიშნე, რომ საზღვაო სფეროში, მსოფლიო საზღვაო სფეროში ვირუსის გავრცელებამ ერთ-ერთ მწვავე პრობლემად დატოვა მეზღვაურების გემებზე შეცვლის პროცედურა და პროცესი. შესაბამისად, საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო, რა თქმა უნდა, ღია არის ყველა მეზღვაურისთვის და არაერთი დახმარება გაუწიეთ უკვე ამ პერიოდის განმავლობაში. ზოგადად საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციასთან ერთად ასევე სამუშაო არის, რომ ასე ვთქვათ, ძირითადი პროფესიაა, ხო, მეზღვაური. ზოგადად ნავსადგურებში და მომუშავე პირები და მეზღვაურები ასევე არიან ფრონტის ხაზზე, ანუ პირველები არიან, ხო, ანუ ემსახურებიან მსოფლიოს და ქვეყანას. შესაბამისად, ასე ვთქვათ, ძირითად პროფესიად გამოაცხადა უკვე საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციამ მეზღვაურები და ძირითადმა ხაზებმა და კომპანიებმა ეკიპაჟის ცვლილების პროცესი შეაჩერეს მაისის ბოლომდე. ელოდებიან პანდემიური ტალღის გადავლას. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ საერთაშორისო ფრენები უნდა აღდგეს იმისათვის, რომ მოხდეს ამ ადამიანების ცვლა და დაბრუნება, ასე ვთქვათ, სამშობლოში და ასევე ჩანაცვლება. თუმცა ისიც აღსანიშნავია, რომ ჩვენს ნავსადგურებში ქართველ მეზღვაურებზე ვახორციელებთ და უკვე არაერთი პროცედურა გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეკიპაჟის ცვლილება განვეხორციელებინა. ანუ ქართველი მეზღვაური როგორც ჩამოდის, ასევე ადის ჩვენი ნავსადგურების მეშვეობით გემზე. მაგრამ რა თქმა უნდა, აქ აუცილებელია ორკვირიანი კარანტინის ვადის დაცვა. ჩვენ თავიდანვე, როდესაც ვირუსის პირველი ნიშნები უკვე იყო ქვეყანაში და ზოგადად სოფლიოში, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ის ადამიანები, ვინც გემზე არიან და ამ ვირუსის გამო გაუგრძელდათ კონტრაქტი, მივეცით საშუალება, რომ 90 დღის განმავლობაში, ვისაც უთავდებოდა საბუთების ვადა, გაგვეხანძლებებინა მათთვის 90 დღით. თუმცა ეს არ არის საკმარისი და გუშინ მე მოვაწარე ნორმატიულ აქტს ხელი, რომლის თანახმადაც ყველა მეზღვაურის საბუთი, რომლის მოქმედების ვადაც იწურება 2020 წლის 1 სექტემბრამდე ავტომატურად ჩაითვლება 6 თვის ვადით გაგრძელებულად და ანუ სააგენტოზე ოფიციალური მომართვა არ არის საჭირო და ასევე გემზე მყოფი
ყველა მეზღვაური სამედიცინო მოწმობა, რომელიც გაცემულია და რომლის მოქმედებითაც ამოიწურა 1 იანვრის შემდეგ, ავტომატურად გაგრძელებულად ითვლება. და ისიც მნიშვნელოვანია, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად ჩვენ არაერთი მეზღვაურის სამშობლოში ჩამოსვლა დავაკოორდინირეთ. დღესაც ველოდებით სარქვის საზღვარზე 2 მეზღვაურს და ყველა სპეცრეისი, რომელიც შესრულდა, იქ თითო მეზღვაური მაინც იყო ბორტზე და შესაბამისად ჩვენ ამას რა თქმა უნდა კოორდინაციას ვუწევთ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, რისთვისაც მათ ძალიან დიდი მადლობა. კარგი და ბოლო კითხვა არის ესეთი, ამ შაბათ კვირას თქვენ გნახეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, აჭარის მთავრობის ხელმძღვანელთან ერთად საუბარი არის იმ ტვირთების მიღებაზე, რაც ხდებოდა ბათუმის პორტში. მშვიდობიან პერიოდში ამაზე არავინ არ გააკეთებდა აქცენტს, არც თქვენი ჩათვლით და არც ჩვენზე, ეს ჩვეულებრივი რუტინა იყო. მე მაინტერესებს, იგეგმება თუ არა რაიმე ამგვარი ტვირთების დამატებით კიდევ მიღება და გაქვს თუ არა თქვენ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია, რომ ბათუმის თუ სხვა პორტებმა უნდა მიიღონ რაიმე დამატებით ამდაგვარი ტვირთები. გიორგი, სწორად აღნიშნეთ, რომ გასულ კვირას ჩვენ პრემიერი გსტუმრობდა, იმყოფებოდა ბათუმის პორტში და ადგილზე გაეცნო ვირუსის გავრცელების პრევენციისათვის მიღებულ უსაფრთხოების ზომებს. ჩვენ კარგად გვესმის სპორტების წვლილი ქვეყნისათვის და აუცილებელი მარაგების შექმნაში. როგორც პრემიერმა აღნიშნა, საპორტო ინფრასტრუქტურა არის ის ინფრასტრუქტურა, რომელიც არც ერთი წუთით არ უნდა გაჩერდეს და საზღვაო კომუნიკაცია შექმნილ სიტუაციაში აღმოჩნდა ყველაზე ეფექტური მთელ მსოფლიოში და სწორედ ამ არხებმა უნდა უზრუნველყოს და მოარამარაგოს ჩვენი ქვეყანა და არა მარტო ჩვენი, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის ჩვენი პასუხისმგებლობა მთელი რეგიონის მიწოდების ჯაჭვის შეუფერხებელი მუშაობის თვალსაზრისით. ესე იგი, ეს არის ყოველდღიური პროცესი, გიორგი. ყოველდღიურად შემოდის არაერთი გემი ორივე პორტში და შესაბამისად, მარტივი ციფრები რო გითხრა, 20 მარტიდან დღემდე რამდენი გემი შემოვიდა პროდუქტებით და სამედიცინო საშუალებებით დატვირთული, ეს არის 40-მდე გემი და მაგალითად ხორბალზე. ანუ 20 მარტიდან დღემდე პერიოდზეა საუბარი. 20 მარტიდან დღემდე შემოვიდა 40 გემი. 40 გემი და დაახლოებით ეს არის, მარტო ხორბალზე რო გავაკეთო აქცენტი, შემოიტანა 20,000 ტონამდე ხორბალი. შესაბამისად, ეს არის ყოველდღიური პროცესი. ეს მხოლოდ ბათუმზე ბრძანებთ თუ ფოთზეც? ბათუმზე და ფოთზე. ერთად, კი, ზუსტად. და ამას და ზოგადად, პირველი კვარტლის მონაცემებსაც რო გადავხედოთ, გასულ წელს ზოგადად საქართველოს ნავსადგურებში ტვირთულმა განსაკუთრებით კონტეინერების კუთხით რეკორდულად ზარდი იყო და ამ თავისი მიზეზები ჰქონდა სომხეთის მიერ საბაჟო რეგულაციების დაწესება და ასე შემდეგ და არასწორი იქნება ზოგადად წინა წელთან შედარება, მაგრამ 2020 წლის პირველ კვარტალში ვინ არჩუნებთ ჩვენ ზრდის ტენდენციას და ბათუმის მონაცემები თქვენ უკვე თქვით და აღარ განმარტებით, თუმცა პირველ კვარტალში ნავსადგურებში ჯამურად გადამუშავებულ იქნა 155,000-მდე ტეუ, 154,897 თუ არ ვცდები ზუსტად, რომელიც ანალოგიურ 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან მიმართებაში 9%-იან ზრდას გვაძლევს. ბათუმში მათ შორის ჰქონდა 102%-იანი ზრდა. რაც შეეხება ნაყარ ტვირთებშიც გვაქვს 27%-იანი ზრდა, ფოთში გვაქვს მათ შორის 37%-იანი ზრდა. გამავალი ნავთობის რაოდენობა ყულებში გვაქვს 26%-იანი ზრდა, ფოთში გვაქვს 9%-იანი და თუმცა ბათუმში კლება გვაქვს 32%-იანი. და რაც შეეხება გენერალურ ტვირთებს, აქაც ბათუმში 62%-იანი ზრდა გვაქვს და ფოთში 11%-იანი კლება. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მარაგებზე რო დავბრუნდეთ ახლა და სტატისტიკაზე რო არ ვისაუბროთ, ჩვენ ყოველდღიურად ვაკოორდინირებთ და ანალიტიკას ვაკეთებთ თუ რა ტიპის პროდუქტი შემოდის და შესაბამისად ტრანზიტზეც რა გადის და ამას ყველაფერს აღვიცხავ და შესაბამის უწყებებს რა თქმა უნდა ვაწვდით ამ ინფორმაციას. და მედიას ჩვენ დავრჩებით თქვენთან კავშირზე საიმისოთ, რომ ჩვენთანაც მუდმივად მოგვაწოდოთ ეს ინფორმაცია. თამარ იოსელიანთან ინტერვიუს მადლობა მას დილო ადრიან ჩართვისთვის, საქართველოს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელს და დირექტორს. ამ ინტერვიუს ვიდეო ვერსია სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე ნახავთ, ისევე როგორც რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი და საგულისხმო ინფორმაცია ითქვა ტვირთულმასთან დაკავშირებით და ესეც ბუნებრივია ბიზნეს მედია საქართველოს ვებგვერდზე ცალკე სიახლეების სახითაც აისახება. სამუშაო რეჟიმი კი ყველგან გადაწყობილია, გამონაკლისი მათ შორის არც საქართველოს ფოსტა, სადაც ჩოულ სამუშაო პროცესთან ერთად ახალი ვალდებულებებიც გაჩნდა უსაფრთხოების გარდა, გათვალისწინებულია ის, რომ პენსიონერებისათვის იყოს შესაბამისი მედიკამენტების ადგილზე
მიტანა უზრუნველყოფილი. კომპანია დიაბეტის მქონე პირებს, რომლებიც სახელმწიფო პროგრამით სარგებლობენ გლუკომეტრის ტესტ ჭხირებს ასევე ბინაზე მიაწვდის. დაცულობა, უსაფრთხოება და რა თქმა უნდა მომსახურების ის საჭირო ყველა კომპონენტი, რომელიც ამ მხრივ არის გასათვალისწინებელი. პოსტისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, სწორედ ინფექციის გავრცელების შეკავების იმ შეზღუდვებიდან გამომდინარე, რომელიც ქვეყანაში მოქმედებს და როგორ მუშაობს საქართველოს პოსტამ ამასთან დაკავშირებით მოკლე ვიდეო მინდა რომ შემოგთავაზოთ. წლის 3 აპრილი საქართველოს პოსტა მსოფლიო ებრძვის ახალ კორონავირუსს COVID-19-ს. უხილავი მტერი, რომლის გამოც ქვეყნების უმრავლესობაში გამოცხადებულია საგანგებო მდგომარეობა, შემოღებულია მკაცრი საკარანტინო რეჟიმები. შეზღუდულია საზღვრებზე, ქვეყნის საზღვრებზე გადაადგილება, შეზღუდულია სახმელეთო გადაადგილება, შეზღუდულია საჰაერო ფრენები. ანალოგიური მდგომარეობა გვაქვს ჩვენ სამშობლოში საქართველოშიც. მარტის თვეში გამოცხადებული იქნა საგანგებო მდგომარეობა ქვეყნის სხვადასხვა ტერიტორიულ ერთეულებში მოქმედებს გამკაცრებული საკარანტინო რეჟიმები. საქართველოს პოსტის პრიორიტეტები. ერთი პირველი პრიორიტეტი ეს გახლავთ საკუთარი თანამშრომლების და მომხმარებლის ჯანმრთელობის დაცვის უზრუნველყოფა და მეორე საკუთარი მოვალეობის საფოსტო საკურიერო საქმიანობის შესრულება ჩვენი მოსახლეობისთვის, კერძო და საჯარო სექტორისთვის. გადაწყვეტილებები, რომელიც იქნა მიღებული კომპანიაში დაუყოვნებლივ მოკლე ვადაში, შეძენილი იქნა ყველა ის დამცავი საშუალება, სადიზინფექციო საშუალება, რამაც უნდა უზრუნველყოს როგორც თანამშრომლების, ასევე მომხმარებლის ჯანმრთელობის უსაფრთხოება. პერმანენტულად მუდმივ რეჟიმში ხდება დამუშავება შესაბამისი ხსნარით სერვის ცენტრების, გაცვლის პუნქტების, დახარისხების ცენტრების და ყველა სამუშაო ადგილის. შეძენილი იქნა და ყველა თანამშრომელი მოიხმარს პირბადეს და ხელთათმას. შემცირებული იქნა კონტაქტის შემცირების მიზნით, შემცირებული იქნა სამუშაო დრო. საქართველოს პოსტა მუშაობს დილის 9 საათიდან შუადღის 2 საათამდე, კვირაში 4 დღით. ეს რაც შეეხება მომსახურების ნაწილს. დანარჩენი საქმიანობა ხორციელდება 24 საათის განმავლობაში, კოლ-ცენტრი მუშაობს 24 საათის განმავლობაში, თუმცა ამავე დროს თანამშრომლების ის რაოდენობა, რომლის გადაყვანაც შესაძლებელი იყო დისტანციურ სამუშაოზე, დღეს იმყოფება საკუთარ სახლში და საკუთარი სახლიდან ახორციელებს დისტანციურად საკუთარ ფუნქცია მოვალეობებს. საქართველოს პოსტა როგორც მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანია აგრძელებს საქმიანობას და საქართველოს სრულ ტერიტორიაზე მოსახლეობას მიასწრის საფოსტო საკურიერო პროდუქტს, ასევე ამასთან ერთად ახორციელებს რამოდენიმე სახელმწიფო პროექტს, ისეთი როგორიც გახლავთ ქრონიკული დაავადების მქონე 70 წელს გადაცილებული პენსიონერთათვის 3 თვის მარაგი სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული მედიკამენტის მიწოდება, 70 წელს გადაცილებული მარტო ხელა პენსიონერებისთვის პირბადეების ადგილზე მისამართზე მიწოდება, 18 წლამდე ბავშვების და ახალგაზრდებისთვის, მათთვის, ვინც დაავადებულია შაქრიანი დიაბეტით, გლუკომეტრების ადგილზე მისამართზე მიწოდება. მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს პოსტის თითოეულ თანამშრომლებს, რომლებიც გამოირჩევიან მაღალი სოციალური პასუხისმგებლობით და ყოველდღიურად დაუღალავად შრომობენ საკუთარი მოსახლეობისთვის, იმისათვის, რომ სერვისი მიწოდებული იქნას ქვეყნის სრულ ტერიტორიაზე. ამავდროულად ჩვენ უნდა ვიფიქროთ თანამშრომლებზე, რომლებმაც უნდა შეინარჩუნონ საკუთარი პოზიციები, საკუთარი სტატუსი და საკუთარი ანაზღაურება. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, კომპანია ფინანსურად არასახარბიელო მდგომარეობაში იმყოფება. მისი ძირითადი ბიზნესები
თითქმის შეჩერებულია. 80%-ით გახლავთ შემცირებული საერთაშორისო საფოსტო მიმოცვლა და ძირითადი ბიზნეს მიმართულებებიდან შემოსავალი თითქმის ნულს უტოლდება აღნიშნული გარემოებებიდან გამომდინარე. საქართველოს პოსტის მენეჯმენტი მუშაობს ანტიკრიზისულ გეგმაზე, რომელიც 2-3 დღის ვადაში უნდა იქნეს დასრულებული და ამ გეგმამ ჩვენ არ გვაქვს არანაირი შეცდომის დაშვების უფლება. ამ გეგმამ უნდა მოგვცეს იმის საშუალება, რომ კომპანია მინიმალური დანახარჯებით დაუბრუნდეს საწყის მდგომარეობას. მესმის ძალიან კარგად მესმის, რომ ჩვენ ყველანი უნდა შევეგუოთ არსებულ გარემოებას, იცვლება ურთიერთობები, იცვლება ბიზნესები, იცვლება ბიზნეს დამოკიდებულებები, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ სწრაფად, მოვერგოთ არსებულ გარემოებებს და ვიყოთ იქ, სადაც კონკრეტული დროის მონაკვეთში მოითხოვს არსებული გარემოება. ერთდროულად შევასრულოთ ჩვენი ფუნქცია მოვალეობა, ქვეყნის სრული მასშტაბით მივაწოდოთ ის მომსახურება, რომელსაც კომპანია უზრუნველყოფდა წლების განმავლობაში და ამავდროულად უზრუნველყოთ ის ფინანსური შემოსავლები, რომლებიც საჭიროა ამ მომსახურების გაწევის უზრუნველსაყოფად. პოსტკრიზისული გეგმა, რომელიც ეკონომიკური გუნდის წევრებმა უნდა შეიმუშაონ, დავალება გაცემულია, მუშაობა დაწყებულია. პრიორიტეტად ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა კი ქართული ბიზნესის და იმ ინდუსტრიების მხარდაჭერა დაასახელა, რომლებიც ჩაანაცვლებენ იმპორტს. გეგმა ჯერ არ გვაქვს პროცესი მიმდინარეობს და სტრატეგიის მიზნებზე გვეთმობთ საქმიანად საუბარს. იმპორტის ჩაანაცვლება თუ ექსპორტზე ორიენტირება. ანიკო არაცხელია, ექსპორტის განვითარების ასოციაციის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე შემოგვიერთდება ამ თემაზე სასაუბროდ. შეგაწუხათ შებერილობამ, აბზობამ, მუცლის ტკივილმა, ინტოქსიკაციამ. ევკარბონის აქტიური ნატურალური და მცენარეული კომპონენტები მალევე მოხვრით ჩვებას. ევკარბონი უხერხული პრობლემების დელიკატური გადაწყვეტა. პრეპარატი დამზადებულია ავსტრიაში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მთელი დღე-ღამე ულიმიტო მობილური ინტერნეტი მხოლოდ ერთგვარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით MyMakti ან კოდით PIPKI 243 დიეზი OK. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. Maleo G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. დედიკო, იცი საიდან მოდის მაიონეზი? და მერე სადაც გაქრება. სლობოდა, ჯანმრთელი საკვები ჯანსაღი ცხოვრებისთვის. ჰაუკის ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. აირჩიეთ გერმანული ხარისხი თქვენი პატარებისთვის. მისამართი ნუცუბიძის 77. თბილისი მოლის მესამე სართული.
ქართველებს გვიყვარს ყველი. სანებომ პრეზიდენტისგან კი იცის, როგორ შექმნას იდეალური გემო ტრადიციების დაცვითა და მხოლოდ ქართული რძის გამოყენებით. და ახლა ქართული ყველის დამზადების ტრადიცია ხდება გლობალური, მსოფლიოს ნომერ პირველი ბრენდის გამოცდილებითა და ნამდვილი ქართული ტრადიციებით შექმნილი ყველი სანებო პრეზიდენტისგან, უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. ნორმანდიული ბრიოში, რუსული ჭვავისპური, იტალიური ჩაბატა, ფრანგული კრუასანი, პროვანსული ბაგეტი, თონისპური. პურს უამრავი სახეობა აქვს. პრეზიდენტი კი ყველასთვის ერთია. კარაქი პრეზიდენტი. შეხედეთ ცხოვრებას მადიანად. ხშირად დაიბანეთ ხელების საპნით ან გამოიყენეთ ანტიბაქტერიული ხელის გელი ან სპრეი. მოერიდეთ ახლო კონტაქტს ყველასთან, ვისაც აღენიშნება გაციების დამახასიათებელი ნიშნები. ხელებით არ შეეხოთ თვალების, ცხვირის ან პირის ზონას. დაცემინების ასახველებისას პირი დაიფარეთ მოხრილი დაყვის შიდა მხრით ან ერთჯერადი ხელსახვეცით. ექიმის რეკომენდაციის გარეშე არ მიიღოთ ანტიბიოტიკები ან ვირუსის საწინააღმდეგო მედიკამენტები. ხშირად დაამუშავეთ ზედაპირები და ნივთები ანტიბაქტერიული ხსნარებით. გამოიყენეთ ნიღაბი, თუ გაქვთ გრიპის მსგავსი სიმპტომები ან ზრუნავთ ადამიანებზე, რომლებსაც აღენიშნებათ მსგავსი სიმპტომები. პროდუქტი, რომლის შეფუთვაზეც მითითებულია, რომ დამზადებულია ჩინეთში, არ წარმოადგენს საფრთხეს. თუ გაქვთ სიცხე, ხველა, გიწნელდებათ სუნთქვა, ბოლო 2 კვირის განმავლობაში იყავით მაღალი რისკის ადგილებში, დაუყოვნებლივ მიმართეთ ექიმს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია დამატებით 12 მილიონ 200.000 ლარის სასტუმრო მომსახურებას შეიზღიდის გამარტივებულ ტენდერზე, ანუ პირდაპირ ხელშეკრულების გაფორმებაზე უწყება თანხმობა მთავრობისაგან უკვე მიიღო და ეს თანხა საკარანტინო ზონებისათვის სასტუმროების დაქირავებას დაჭირდება. იტალიაში საქართველოს საელჩოს ინფორმაციით 21 აპრილს დაინიშნა ჩარტერული რეისი რომი-თბილისი, რომელსაც ავიაკომპანია საქართველოს ავიახაზები შეასრულებს და ბილეთები 2 დღით ადრე ავიაკომპანიის ვებგვერდზე გაიყიდება. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით საწარმოების შემოწმება იწყება, თუ როგორ ასრულებენ ისინი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემულ რეკომენდაციებს და შემოწმების შემდეგ ისინი უკვე შესაბამისად თუ დააკმაყოფილებენ ამ მოთხოვნებს ნებართვებს მიიღებენ. განათლების მინისტრის ინფორმაციით მიმდინარე სემესტრი არ ჩავარდება, აკადემიურ წლად არ გამოცხადდება, ამ ეტაპზე დღის წესრიგში ეს საკითხი არ დგას, ამბობს მინისტრი. COVID ინფექციის მკურნალობის ხარჯებს მთლიანად სახელმწიფო ფარავს, თუმცა კერძო სადაზღვევო კომპანიებთან ფინანსურ მხარდაჭერაზე მოლაპარაკებები გაიმართება. მისი თქმით, შესაძლოა კერძო სადაზღვევო კომპანიები ონლაინ მომსახურების გაძლიერებაში ჩაერთონ. არსებობს მოსაზრებები, რომ ჩაერთონა როგორც ონლაინ მომსახურებაში, თვითონ ონლაინ ხაზის გასაძლიერებლად და ასევე ფინანსურ მხარდაჭერაში კერძო სადაზღვევოები. ამასთან დაკავშირებით ჩვენ გავმართავთ მოლაპარაკებებს და მას შემდეგ გახდება ესეც ცნობილი, რაც მივიღებთ ერთობლივ გადაწყვეტილებას სადაზღვევოებთან ერთად. კორონავირუსის სადაზღვევო ინდუსტრიასაც მისვდა. კომპანიების ინფორმაციით, კორპორაციული დაზღვევის ნაწილში ადგილი აქვს გადახდების შეფერხების და შესაბამისად სადაზღვევო მომსახურების შეწყვეტის ტენდენციას. ინდუსტრია შესაბამისი ინიციატივას ამზადებს, რითაც მთავრობას მიმართავს. ამ ინიციატივის მიხედვით მსჯელობა ასოციაციის ფარგლებში მიდის იმაზე, რომ ინდუსტრია სადაზღვევო შენატანების საშემოსავლო გადასახადისაგან გათავისუფლდეს. კომპანიებს ამ ეტაპზე კონკრეტული რიცხვების დასახელება უჭირთ, რადგან შედეგს ჯერ კიდევ ითვლიან, თუმცა როგორც სადაზღვევო კომპანია GP ჰოლდინგში ამბობენ, მაგალითად, კორპორაციული დაზღვევის ნაწილში მოთხოვნის კლება უფიქსირდებათ. კომპანიებში მუშაობენ ადამიანებს არ შეუძლოთ დაზღვევა და ორგანიზაციებმა შეძლონ სხვადასხვა პრემიის გადახდა. ამიტომ მოკლე ვადაში შესაძლებელია, რომ მათთვის იყოს მნიშვნელოვანი სადაზღვევო შენატანები გათავისუფლდეს საშემოსავლო გადასახადისგან. ეს მისცემს მათ ერთი შეღავას და მეორე სტიმულს, რომ გაუგრძელონ თავის ჯანმრთელობით, თავის თანამშრომლებს ჯანმრთელობის დაზღვევის გადახდა. ეს არის ერთგვარი ინიციატივა, რომელიც ჩვენ გსურს, რომ გავაჟღეროთ იმ კონსულტაციებში, რასაც ვაპირებთ, რომ გქონდეს მთავრობასთან.
სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელის განცხადებით, რა გავლენას იქონიებს პანდემია სექტორზე, ჯერ რიცხვების დასახელება მას არ შეუძლია, თუმცა ამბობს, რომ კომპანიების ნაწილი ან უარს ამბობს მომსახურებაზე, ან კონტრაქტის ცვლილების თხოვნით მიმართავენ სადაზღვევო კომპანიებს. დევი ხეჩინაშვილის განცხადებით არსებობს მოლოდინი, რომ ინდუსტრია ჯანმრთელობის ინდივიდუალური დაზღვევის ნაწილშიც მსგავსი მოცემულობის წინაშე დადგება. იმ შემთხვევაში კი თუ მარტისთვის მონაცემების შეჯამებისას დაინახავენ, რომ ტენდენცია საგანგაშოა, შესაბამისი წინადადებით, რომ სადაზღვევო შენატანების საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლდეს, გეგმავენ, რომ მთავრობას მიმართონ. ჩვენ ახლა ვაჯამებთ კოვიდის გავლენას ჩვენ ბიზნესზე. უდავოა, რომ აქვს ნეგატიური გავლენა, ანუ ფერხდება გადახდები და ნაწილობრივ შეფერხება ფაქტიურად ნიშნავს იმას, რომ უჩერდებათ მომსახურებაც თუ არ შეთანხმდნენ სხვა რამეზე და ყველაზე დიდი საფრთხე რასაკვირველია არის ის, რომ ჯანმრთელობის დაზღვევაში წარმოხდეს მასიურად ესეთი პროცესი, რომ უბრალოდ ადამიანები ვეღარ იხდიდნენ შემოსავლების დაკარგვის გამო და არ შეჩერდეს, არ შეუჩერდეთ დაზღვევა და შესაბამისად, რომ გაუჭირდეთ აი ამ რთულ ვითარებაში ისედაც არ დარჩნენ დაფარვის გარეშე, თუ გაუწყდებათ კონტრაქტი, ისინი გადავლენ ავტომატურად რაღაც წესით საყოველთაოში და კიდე ბიუჯეტს დააწევიან დამატებით. ვირუსის აღმოფხვრამდე აღსრულების ეროვნული ბიურო გამოსახლებებს არ განახორციელებს. იუსტიციის მინისტრის განცხადებით, ბიურო კორონავირუსის გავრცელების შეჭირებისათვის მიღებული გამკაცრებული ზომების გათვალისწინებით განსხვავებული რეჟიმით იმუშავებს. ერთადერთი, რასაც საგანგებო მდგომარეობის დასრულებამდე და ვირუსის აღმოფხვრამდე აღსრულების ეროვნული ბიურო არ განახორციელებს როგორც საქმიანობას, ეს გახლავთ ყველა ის საქმიანობა და პირველ რიგში გამოსახლებები, ვინაიდან ამგვარი საქმიანობა კავშირშია ოჯახში და საცხოვრის ადგილას მისვლასთან. სხვა დანარჩენი ნებისმიერი აღსრულების ეროვნული ბიუროს სერვისები უკვე დილიდან გაიცემა. მეტროსადგურ გოცირიძის რეაბილიტაციის მიზნით ტენდერი მეოთხედ გამოცხადდა. სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 19 აპრილს დაიწყება და 24-ში დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 3,767,800 ლარია. სატენდერო დოკუმენტაციის თანახმად სამუშაო შესრულების ვადა ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუგვიანეს 210 კალენდარული დღეა. თბილისის მერია მიკროავტობუსების შესაძენად 29 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. ამასთან დაკავშირებით ტენდერი 13 მარტს გამოცხადდა. სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 9 აპრილს დაიწყება და 14 მარტს დასრულდება. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით საუბარია 300 ერთეული M2 კატეგორიის ავტობუსის შეძენაზე, როგორც სატენდერო დოკუმენტაციიდან ირკვევა, სატრანსპორტო საშუალებები უნდა იყოს არაუგვიანეს 2020 წლის გამოშვებისა. ერთადერთი რისი დამატებაც აქ შეიძლება გუშინდელის საღამოს გვიანი ღამის ინფორმაცია აქვს. ახა კალაძის გადაწყვეტილებაზე არის საუბარი, რომლის მიხედვითაც ეს ტენდერი გაუქმდა და COVID-19-ის საჭიროებებიდან გამომდინარე ის არ განხორციელდება. ჩვენ ეს თემა ყველა შემთხვევაში გვაინტერესებს. ამ პერიოდის განმავლობაში რა და როგორ ხდება და ცხადია ამ თემას ისევე როგორც თვითონ სხვა ტენდერებსაც და გამოცხადებულ ასე ვთქვათ დაინტერესებებს მივყვებით ამ პერიოდის განმავლობაში. სხვა დანარჩენ სიახლეებს რაც შეეხება სამართალდამცველების მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგად მთელი ქვეყნის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვის დარღვევის 286 ახალი ფაქტია გამოვლენილი. BNP-სთან შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ პოლიციამ 5 აპრილს 21 საათიდან 6 აპრილის დილის 6 საათამდე კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე მთელი ქვეყნის მასშტაბით 136 მოქალაქე დააჯარიმა. გარდა ამისა, სამინისტროს თანამშრომლებმა საჯარო სივრცეში 3-ზე მეტი პირის შეკრების შეზღუდვის და 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუცველობის გამო სულ 82 მოქალაქე დააჯარიმეს, ასევე თვითიზოლაციის წესების დარღვევის 9 ფაქტია გამოვლენილი. ასევე მოგახსენებთ განმეორებითი შემთხვევა არის ის.
სამეგრელო ზემო-სვანეთის რეგიონში აგრარული ბაზრები დაიხურა. BMG-სთან სამეგრელო ზემო-სვანეთის რეგიონში სახელმწიფო რწმუნებული ალექსანდრე მოწერელი ამბობს ამასთან დაკავშირებით და მისი განმარტებით ეს ღონისძიება იძულებითია და ბაზრების დახურვის გადაწყვეტილება მოქალაქეების უსაფრთხოებიდან გამომდინარეობს. ერთ-ერთ მოქალაქეს, რომელსაც კორონავირუსი დაუდასტურდა, რეგიონში კონტაქტები ჰქონდა როგორც ზუგდიდში, ასევე წალენჯიხაში და ის რისკი, რაც არის ბაზრებში, გულისხმობ ნაღდი ფულის მოძრაობას, დისტანციის დაცვის პრობლემებს და იძულებულს ხვდის ეს ყველაფერი, რომ მივიღოთ გადაწყვეტილება, ამბობს მოწერელია. BMG-ის კითხვაზე დახმარებას თუ აღმოუჩენს მთავრობა ბაზრობაზე დასაქმებულებს, რწმუნებული ამბობს, რომ მოვაჭრეებისათვის ცალკე რაიმე სახის კონკრეტული ღონისძიებები არ იგეგმება, თუმცა მოწერელიას განმარტებით ამ პერიოდში ალტერნატიულ მარკეტებთან და სუპერმარკეტებთან თანამშრომლობას ურჩევს მათ. მარტში მსოფლიოში სურსათზე ფასები მკვეთრად დაეცა, რაც ძირითადად იყო COVID-19 შედეგად შემცირებული მოთხოვნით გამოწვეული. გლობალურ დონეზე ნავთობის ფასის ვარდნა ერთ-ერთი მიზეზი იყო ასევე. ეს უკანასკნელი ძირითადად ეკონომიკური კრიზისის მოლოდინებს უკავშირდება, რადგან მთავრობები ცდილობენ სპეციალური შეზღუდვები აამოქმედონ ადამიანების ჯანმრთელობის დასაცავად. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის სასურსათო ფასების ინდექსი, რომელიც ყოველთვიურად ცვლილებებს ყველაზე ხშირად გაყიდვადი სასურსათო პროდუქტების საერთაშორისო ფასებზე ასახავს, 172.2 ქულით არის დღეს განსაზღვრული, რაც თებერვლის მაჩვენებელთან შედარებით 4.3%-ით ნაკლებია. ყველაზე დიდი ვარდნა FAO-მ შაქრის ფასის ინდექსზე აჩვენა, წინა თვესთან შედარებით 19.1%-ით არის ამ ინდექსში შემცირებული. უმაღლეს სასწავლებლებში დისტანციური სწავლება უკვე თითქმის ერთი თვეა მიმდინარეობს, კონკრეტულმა სასწავლებლებმა კი ახალ სისტემაზე ფეხის აწყობა მარტივად მოახერხეს. თუმცა არსებობს გამონაკლისებიც და მხარვეზებიც. როგორ აფასებენ თავად სტუდენტები და ლექტორების ნაწილი ახალ სასწავლო რეალობას, რომელზე გადაწყობაც კორონავირუსმა მსოფლიოსთან ერთად საქართველოსაც აიძულა. ანუკა ჯოხაძე მოიკითხა ამასთან დაკავშირებით შესაბამისად სტუდენტებისა და ლექტორების აზრი. 2020 წლის გაზაფხული სასწავლო სემესტრი მსოფლიოსა და საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში უკვე თითქმის ერთი თვეა განსხვავებულ რეჟიმში მიმდინარეობს. უნივერსიტეტები აქტიურად გადავიდნენ ონლაინ ლექციებზე, შესაბამისად, სააუდიტორიო მეცადინეობების სხვადასხვა საკომუნიკაციო პლატფორმებმა ჩაანაცვლა. მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტული სასწავლებლები ამ მიმართულებით კორონავირუსის პანდემიამდე დგამდნენ გარკვეულ ნაბიჯებს, სრულად მასზე გადაწყობა სასწავლებლებისთვის არც თუ ისე მარტივი აღმოჩნდა. მალევე გამოიკვეთა ხარვეზებიც. პატარა პრობლემა არის ის, რომ აშკარაა, რომ სტუდენტების ერთი ნაწილი ყველა იმყოფება სახლში, ოღონდ ეს სახლი მდებარეობს ხშირ შემთხვევაში არა თბილისში, სადაც ინტერნეტის ხარისხი უფრო უკეთესია, არამედ მდებარეობს ქალაქ გარეთ, პატარა ოფლებში, პატარა ქალაქებში. აშკარაა, რომ ამ ნაწილს სტუდენტებისას აქვს უარესი ხარისხის ინტერნეტი, ან საერთოდ არ აქვს ინტერნეტი და შესაბამისად ჭირს მათთან კომუნიკაცია. ხარვეზებზე საუბრისას ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი გამოყოფს იმასაც, რომ უნივერსიტეტებს ახალ სისტემაზე გადასაწყობად არაერთი დამატებითი ინფრასტრუქტურა დასჭირდათ, ხოლო გართულებულმა შესყიდვის პროცედურებმა სახელმწიფო უნივერსიტეტებში ეს პროცესი დროში უფრო შეანელა. ლექტორებთან ერთად ხარვეზებზე საუბარი დაიწყო სტუდენტებმაც. სტუდენტებს შორის დაბნეულობას იწვევს ისიც, რომ ლექტორები ხშირად სხვადასხვა საგნებში განსხვავებულ ონლაინ პლატფორმებს იყენებენ. შესაბამისად, სტუდენტებისთვის ერთდროულად რამდენიმე პროგრამაზე ადაპტაცია რთულია. ამას ემატება ისიც, რომ სტუდენტების უმეტესობას არ აქვს წდომა სწრაფ ინტერნეტთან, რაც პროცესებს აფერხებს. ყველა ლექტორს უშუალოდ არ გააჩნია ის ტექნიკური ცოდნა, რაც ასოცირდება ლექციების ჩატარებასთან, მასალის ატვირთვასთან და ძალიან ბევრი ლექტორი იყენებს სხვადასხვა პლატფორმებს, რაც იწვევს პირდაპირ დაბნეულობას სტუდენტებში. არსებობს რამდენიმე მიმართულება, რამდენიმე საგანი, რომელიც არის ძალიან კარგად მოწესრიგებული, არსებობს რამდენიმე მიმართულება, რომელიც საერთოდ არ არის მოწესრიგებული, მაგრამ საბოლოო ჯამში ვიმედოვნებ, რომ დაიხვეწება და ერთი პლატფორმის და ერთი ქოლგის ქვეშ მოექცევა ეს სისტემა, სადაც ყველა შეძლებს რომ მონაწილეობა მიიღოს. ზოგიერთმა სტუდენტმა სწავლა თვითნებურადად შეაჩერა და აკადემიური აიღო. მიზეზად კი ისინი ონლაინ ლექციების არაეფექტურობას ასახელებენ. ამას კი დაემატა ისიც, რომ სოფლიოსა და საქართველოში შექმნილი მძიმე ეკონომიკური ფონიდან გამომდინარე მათთვის სწავლის გადასახადიც მძიმე ტვირთად იქცა. როდესაც ამის შესახებ გამოცხადდა, საჯაროდ სიმართლე გითხრათ დიდ ხანს არ მქონია ამასთან დაკავშირებით, რადგან გარკვეული გამოცდილება მქონია ონლაინ
ლექციებთან დაკავშირებით და ჩავთვალე საჭიროდ რომ თავი უნდა შემეკავებინა, რადგანაც ჩემი პირადი აზრია რომ არც ისე ეფექტურია ონლაინ სწავლება, მით უმეტეს უნივერსიტეტებში, როცა გაქვს საკმაოდ დიდ ჯგუფთან შეხება, ამიტომ გადაიხადო რაღაც არც მცირე თანხა სწავლისთვის, რაშიც რის ეფექტურობაშიც ეჭვიგეპარება, ჩავთვალე რომ ჩემს პირადად მიუღებელი იქნებოდა. ნიკასგან განსხვავებით სტუდენტების უმეტესობა მაინც გადაწყვეტა კორონავირუსის დაწესებულ ახალ წესებს მორგებოდა. განათლებაში წარმოქმნილი გამოწვევა მათთვის ახალ შესაძლებლობად იქცა. რა თქმა უნდა, ამ სტუდენტების განმარტებით ონლაინ დისტანციურად ლექციების მოსმენა სააუდიტორო მეცადინეობის საფრთხონად ვერ გამოდგება, მაგრამ ლექტორებისა და სტუდენტების აქტიურობით გარკვეული შედეგის დადება მაინც შესაძლებელია. იყო რა თქმა უნდა გარკვეული ხარვეზები ახალ პროგრამებთან დაკავშირებით, თუმცა ეს პრობლემები უკვე გამოსწორებულია. სტუდენტებისთვის იყო ეს ყველაფერი სიახლე, თუმცა არა იმდენად, რომ ეს ყველაფერი უცხო ყოფილიყო და ჩვენ მაინც გვიწევდა ონლაინ მუშაობა და დავალებების გადაგზავნა. რაც შეეხება სწავლის გადასახადს, სილია სტუდენტებს მოგწერეს არგუსზე, რომ შეგვიძლია ჩვენთვის სასურველი სწავლის გრაფიკი შეგვეთავაზებინა. მე პირადად ამით ვისარგებლე და ამთვის გადასახადი გადავავადე. დისტანციური სწავლების სისტემის აწყობა და ონლაინ ლექციების ჩატარება მხოლოდ პირველი ეტაპია. ახალი გამოწვევები ჯერ კიდევ წინ არის. როგორ ჩატარდება გამოცდები და როგორ მოხდება თავად სტუდენტების შეფასება? ეს ის კითხვაა, რომელზეც პასუხს დღეს უნივერსიტეტები აქტიურად ეძებენ და მუშაობენ განსხვავებულ პლატფორმებზე, რათა ამ მიმართულებით სტუდენტებთან კომუნიკაციამ მინიმალური ხარვეზებით ჩაიაროს. წინასწარ შეთანხმება გვაქვს, ეს წინასწარი შეთანხმების მიხედვით ეს პლატფორმა იქნება Moodle. ეს არის აღიარებული პლატფორმა, რომელიც იძლევა შესაძლებლობას მსგავსი ტიპის ტესტირებების ან დავალებების მიცემის და ფორმატი იქნება მარტივი, პრინციპში დგება შესაბამისი საგამოცდო ვარიანტი, რომელიც იქნება სხვადასხვა სტუდენტისთვის ხშირ შემთხვევაში განსხვავებული და შემდეგ სტუდენტს აქვს ინფორმაცია ზუსტად როდის გაეხსნება შესაძლებლობა Moodle-ზე რომ დაწეროს შესაბამისი ნაშრომი, შეავსოს შესაბამისი ტესტი, გაჩნია ფორმატს გამოცდისას და იქნება რაღაცა კონკრეტული დრო, რა პერიოდშიც მას ამის გაკეთების შესაძლებლობა აქვს. როგორ დაძლევენ უმაღლესი სასწავლებლები ამ გამოწვევას ერთმნიშვნელოვანი პასუხი დღესაც არ არსებობს. შესაბამისად, ჯერ კიდევ რთულია წინასწარი პროგნოზის გაკეთება, რამდენად ეფექტურად ჩაივლის როგორც სწავლების, ისე თავად შეფასების ეტაპები უმაღლეს სასწავლებლებში. მაგრამ ფაქტია, რომ ამ კუთხით აუცილებელია როგორც სახელმწიფოსი, ისე უმაღლესი სასწავლებლებისა და სტუდენტების აქტიური კომუნიკაცია და ჩართულობა. კორონა აუცილებლად მალე გადაივლის ამ რეჟიმში ყოველ შემთხვევაში და დანარჩენთან გამკვლობასაც ეტაპობრივად ვისწავლით ყველა ამ რეალობას. კი ქვეყნის ეკონომიკა რომ მომზადებული შეხვდეს, ეკონომიკური გუნდის წევრებმა პოსტკრიზისული გეგმა უნდა მოამზადონ. პრემიერმა გუნდის წევრებს დავალება უკვე მისცა, რის შემდეგაც ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ მთავარი პოსტკრიზისული ამოცანა იქნება ქართული წარმოების განვითარება და იმპორტის ჩანაცვლება. შეგვიძლია თუ არა იმპორტირებული პროდუქტის ადგილობრივი ჩანაცვლება ერთი ხელის მოსმით, ეს ერთი საკითხია, თუმცა ამ თემაზე ძალიან საინტერესო მოსაზრება იყო ექსპორტის განვითარების ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარისგან, რომელმაც სოციალურ ქსელში აღნიშნა, რომ უფრო სწორი იქნებოდა თუ სახელმწიფო ექსპორტის ახალისებაზე შექმნილ მოდელს შესთავაზებს საზოგადოებას. საკმაოდ ვრცელი და ძალიან საინტერესო მოსაზრებები იყო მისგან შემოთავაზებული, რომელთაც BMG-ს მკითხველიც გაეცნობოდა და სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს მასთან საქმიანი დილის ეთერში. ანი კვარაცხელია ექსპორტის განვითარების ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გვერდება ეთერში. ანი მოგესალმებით. მადლობა დილიდან ჩართვისათვის. ანა, დილამშვიდობისა, მინდა ესეთი კითხვით დავიწყო თქვენთან საუბარი. აქვს თუ არა ასოციაციას დამუშავებული, გულისხმობ ექსპორტის განვითარების ასოციაციას, ამ ვითარებიდან გამომდინარე, რაიმე ტიპის რეკომენდაციები, რომელიც, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ ამართლებს თქვენი ასოციაციის გულისხმობ ექსპორტის განვითარების ასოციაციის ტიტულატურას და გაქვთ თუ არა ამასთან დაკავშირებით რაიმე ტიპის კომუნიკაციები საჯარო სექტორთან. ბორცს რომ ერთმანეთთან კავშირი გაქვთ ვიცი და შესაბამისად მაინტერესებს რაიმე ტიპის რეკომენდაციები ჩამოყალიბებული არის თუ არა. ანას ხმა არ ისმის. ჩვენ არ გვისმის. ერთამი? ხო, მე მგონი ჯობია რომ გავასწოროთ. ხო, კარგი, ჩვენ გავასწორებთ ამ ხარვეს და შესაბამისად სულ რამდენიმე წუთში ანა დაგვიბრუნდება
ეთერში თქომარ ჯობს რომ მანამდე რაიმე მე აქვე შევახსენებ მაყურებელს რომ ეს არის პოსტკრიზისული გეგმის თემა და ამ საკითხზე აუცილებლად გვექნება საუბარი, მაგრამ იქამდე მოდი მარიამ ადამიანის სიუჟეტი შევთავაზოთ მაყურებელს. საექსპორტო პროდუქციების შექმნასთან ერთად სამუშაო ექნებათ მთელ მსოფლიოში. ეს ცალსახად მნიშვნელოვანი იქნება ყოველთვის და ფაქტია რომ კორონავირუსის გავლენით უმუშევრობის პრობლემა იმატებს ჩვენთანაც მათ შორის, აი მაგალითად ბოლო კვირაში ამერიკის მაგალითად შეგვიძლია ვთქვა რომ იქაც ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვები იყო 6,600,000-ზე მეტმა ამერიკელმა მიმართა უმუშევრობის სოციალური დახმარების სამსახურებს. შრომის დეპარტამენტი აღნიშნავს, რომ ბოლო ორ კვირაში მათი რაოდენობა 10 მილიონს აღწევს. ეს ოფიციალური მონაცემებია და უმუშევრობის პრობლემის მასშტაბს მთელი სირთულით არასახავს. აი რა ხდება შრომითი ბაზრის მიმართულებით ამერიკაში და როგორია წინასწარი პროგნოზები, ეს შეგვიძლია Euronews-ის ინფორმაციაზე დაყრდნობით მოგიყვეთ და იმედი მაქვს, რომ გვექნება შესაძლებლობა სტუმარს დაუბრუნდეთ რამდენიმე წუთში და ალბათ ქართული მონაცემების წამოგვეწევა ამასობაში. ხმამაღალი მუსიკა, მკვეთრი რეკლამები და ცარიელი ქუჩები ეს ახალი რეალობაა კალიფორნიაში, რომელიც ამ პერიოდში როგორც წესი მუდმივად გადატვირთულია დამსვენებლებითა და ადგილობრივებით. დღეს კი აქ ისევე როგორც ამერიკის დანარჩენ შტატებში ადამიანები რჩებიან სახლში. ტურისტები კი უკვე დიდი ხანია სამშობლოში დაბრუნდნენ. ბოლო მონაცემებით ამერიკის შეერთებულ შტატებში 4 აპრილის მონაცემებით ახალი კორონავირუსის ინფიცირების 277,205 შემთხვევაა დადასტურებული. აქედან დაახლოებით 10,000 პაციენტი გამოჯამრთელდა, ხოლო 6,500-ზე მეტი გარდაიცვალა. ეპიდემიის შედეგად ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე მეტად ნიუ-იორკი დაზარალდა და როგორც ქალაქის მერმა განაცხადა, ეს კვირა განსაკუთრებით რთული იქნება. ხოლო ამერიკული საინვესტიციო ბანკის Morgan Stanley-ის ეკონომისტების პროგნოზით 2020 წელს ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა წინა წელთან შედარებით 4,3%-ით შემცირდება. ამგვარი დაღმასვლა ამერიკის ეკონომიკას მეორე მსოფლიო ომის მერე არ განუცდია. გარდა ამისა, კორონავირუსის პანდემიის ფონზე ამერიკის შეერთებულ შტატებში მხოლოდ გასულ კვირას უმუშევარი დარჩა 6 მილიონზე მეტი ადამიანი. ამ მონაცემების გათვალისწინებით შრომის სამინისტრომ ხუთშაბათს განაცხადა, რომ უმუშევრობის შემწეობაზე განაცხადის რაოდენობა ბოლო 3 კვირაში 10 მილიონს გადააჭარბა. მარტის ბოლოს პრეზიდენტმა ტრამპმა ხელი მოაწერა კანონს, რომელიც ითვალისწინებს მოქალაქეებისათვის ხელისუფლების ანაზღაურების პროგრამას ჯამში 359 მილიარდი დოლარის ოდენობით. აუცილებელი დახმარება მილიონობით მცირე მეწარმეს მიეცემა, რომლებიც შეძლებენ საკუთარი ბიზნესი გადაარჩინონ და თანამშრომლები უმუშევრად არ დატოვონ. თუმცა ეს რიგით მოქალაქეებს ნაკლებად ამშვიდებს, რადგან каранტინისა და თვითიზოლაციის პირობებში ამჟამად ამერიკელების 80% იმყოფება და ეკონომისტები შიშობენ, რომ კორონავირუსით გამოწვეული კრიზისის გამო ზაფხულისთვის მუდმივი სამუშაოს გარეშე 20-დან 45 მილიონამდე ამერიკელი დარჩება. ეკონომისტები ასევე შიშობენ, რომ COVID-19 პანდემიის შემდგომ გავრცელებასთან ერთად ეკონომიკური რეცესია გარდაუვალი ხდება. ყველაფერთან ერთად, თუ ადრე მსგავს პროცესებს თვეები და ზოგჯერ კვარტლები სჭირდებოდა, ახლა ეს კვირების მანძილზე ხდება. ანას უბრუნდებით, ანა კვარაცხელია, ექსპორტის განვითარების ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, კვლავ ჩვენთან ერთად არის. მან კი გაიგო, მაგრამ ახლა კიდევ ერთხელ მინდა ბედნიერი დღე უსურვო და დილამშვიდობის. გამარჯობათ, მოგესალმებით. აი, ანაც და მისი არაჩვეულებრივი ხმაც. ანა, გისმენ ყურადღებით, ანუ საუბარი არის იმ შესაძლო რეკომენდაციებზე, რომელიც ვიცი რომ ტრიალებს, ამ შემთხვევით გარკვეული ცირკულარით თქვენი ასოციაციის წევრებს და ბორჩორის არის თუ არა ამასთან კომუნიკაცია უფრო ფართო სახით თქვათ პოტენციურ ექსპორტიორებთან ან არსებულ ექსპორტიორებთან და რაც თავარია საჯარო სტრუქტურებისთვის გაქვთ თუ არა მოსმოზადებული რაიმე ტიპის რეკომენდაციები. რეალურად რეკომენდაციები რა თქმა უნდა გვაქვს მომზადებული და ამაზე გვექნება კომუნიკაცია საჯარო სექტორთან. ძირითადად სიმართლე რომ ვთქვა, ძირითადად პრობლემატიკაზეა ამჯერად ვთქვა საუბარი კერძო სექტორში, რაც არის ახლა ძალიან ძლავრად ამ ექსპორტის მიმართულებით და რეალურად ამაზე გვაქვს კომუნიკაცია კერძო სექტორთან, რომ ნახოთ ვთქვა მათი პრობლემები და რითი შეგვიძლია დავეხმაროთ. და ეს პრობლემები ყველა მიმართულებით არის და უკვე აღნიშნეთ თქვენს გადაცემაში, რომ ძალიან რთული პერიოდია ახლა. მაგრამ რეალურად უნდა კონცენტრირდეთ პოსტკრიზისულ პერიოდზე და ვიფიქროთ რა შეიძლება გაკეთდეს ქვეყნისათვის. ერთი წუთი თუ შეიძლება რომ დავუბრუნდე იმპორტის ჩანაცვლების მექანიზმს, უბრალოდ კი ბატონო, დავიწყოთ მაშინ აქტიურად განიხილებენ ანუ სხვა უწყებები თქვათ ამ თემას და მინდა რომ უბრალოდ შევეხო და აღვნიშნო რომ არსებობს ორი მოდელი საგარეო ვაჭრობასთან მიმართებაში. ერთი არის ექსპორტით მართული მოდელი და მეორე არის იმპორტის ჩანაცვლების მოდელი. ექსპორტით მართული მოდელი ქვეყანამ უკვე
დარჩია ძალიან დიდი ხნის წინ, როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საგარეო ვაჭრობა გვქონოდა ძალიან ღია და გვაქვს ბევრი შეთანხმება სხვადასხვა ქვეყნებთან თავისუფალ ვაჭრობასთან მიმართებაში და ეს გზა უკვე ჩვენ არჩეული გვაქვს, რომ ექსპორტით მოქცეული ქვეყანა ვართ და არანაირი ვთქვათ რეგულაციები თუ იმპორტის კუთხით არანაირი ბერკეტები ჩვენ არ გვაქვს და ვარ ძალიან გახსნილი ამ მიმართულებით. რეალურად ექსპორტის განვითარების კუთხით მუშაობა და იმპორტის ჩანაცვლების კუთხით მუშაობა ორივე მოიცავს წარმოების პროცესს. ეს არ ნიშნავს, რომ ახლა თქვათ ექსპორტზე გვაქვს პროდუქცია არ ვაწარმოებთ. რა თქმა უნდა, იმ პროდუქციას ქვეყნის შიგნით ვაწარმოებთ და ეს ჩვეულებრივად ქართულ წარმოებას ხელს უწყობს და ამაში ვთქვათ არანაირი დიდი განსხვავება არ არის. უბრალოდ იმპორტის ჩანაცვლების მიმართულება მოითხოვს ძალიან დიდ რესურსს სახელმწიფოს მხრიდან დანახარჯებს, ენერგიას და ეს არ არის ეფექტური და ეს უკვე ბევრი ქვეყნის მაგალითზე ჩვენ ვნახეთ, რომ არ არის ეფექტური და ამან არ გაამართლა. ეს ნიშნავს, რომ რესურსი დაიხარჯოს ისეთი პროდუქციის წარმოებაზე, რომელსაც სხვა თანაბარ პირობებში ეს კომპანიები არ აწარმოებდნენ, იმიტომ რომ მათ არ აქვთ, ვთქვათ, რესურსი ნედლეული ქვეყანაში, ძალიან ძვირი უჩნდებათ ამის წარმოება, გამოვა ეს პროდუქცია საკმაოდ უხარისხო, ან ძვირი, ან ასე შემდეგ. ანა, ჩვენ პრობლემა გვაქვს რეალურად ტერმინოლოგიურ, ასე ვთქვათ, შეუთავსებლობასთან თუ თქვენი მხრიდან პრეტენზიასთან, ანუ ამ შემთხვევაში სულთა ტერმინოლოგია ვსაუბრობ თუ რეალურად ხედავთ ამ ტერმინის მიღმა, აი თქვენ ასახელებთ იმ მოდელებს. ამ ტერმინის მიღმა ეს არის ჩვეულებრივად საგარეო ვაჭრობის ერთ-ერთი მოდელი, როდესაც იმპორტის ჩანაცვლებაზე მუშაობს ქვეყანა. ანუ ის რეალურად ნახულობს რა პროდუქციის იმპორტი ხდება ქვეყანაში და მერე ცდილობს, რომ ის პროდუქცია აწარმოოს ქვეყნის შიგნით. დღეს ჩვენთან რომ ნახოთ ჩვენი იმპორტის მონაცემები, ნახავთ რომ რა ვიცი უმეტესი პროდუქცია, ვთქვათ, ტოპ 10, 30 პროდუქცია, მაგალითად არის ისეთი პროდუქცია, რომელიც წარმოუდგენელია, რომ ქვეყნის შიგნით აწარმოო, ვთქვათ, იგივე მანქანები, ისეთი მედიკამენტები, რომელიც არ იწარმოება, ტანისამოსი, რომელიც ძალიან, ვთქვათ, ნავთობპროდუქტები, რომელიც მუდმივად პირველია. კონკრეტულად ის ხარისხი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც ჩვენ საგარეო ვაჭრობა გვაქვს ესეთი გახსნილი, იმპორტის ჩანაცვლების მექანიზმზე მუშაობა არის საკმაოდ არამომგებიანი ქვეყნისთვის. რაც შეეხება ექსპორტის განვითარებისკენ მუშაობას, ეს ნიშნავს იმას, რომ რეალურად აწარმოო ისეთი პროდუქცია, რომელიც ჩვენი ქვეყნის შიგნითაც არის კონკურენტუნარიანი და ქვეყნის გარეთაც. და შესაბამისად, გაქვს წვდომა ძალიან დიდ ბაზარზე, ხო? ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა ნახევარ მსოფლიოსთან, ხო? ანუ რეალურად აწარმოებ ისეთ პროდუქციას, რომლის გაყიდვაც შეგიძლია ძალიან დიდი ოდენობის ბაზარზე და არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით არსებულ ბაზარზე. შესაბამისად, ეს მიმართულება არის ძალიან აქტიურად გამოყენებული სხვადასხვა თანამედროვე ეკონომიკებში, რომლებიც ძალიან მზარდია და ძალიან კარგად მუშაობენ და მით უმეტეს ძალიან მომგებიანია პატარა რესურსების ქვეყანაში ისეთი როდესაც ანა, პანდემია როგორც ფაქტი, რამდენად ცვლის მოცემულობას, მათ შორის საქართველოში შესაძლო ან არსებული წარმოებიდან გამომდინარე იმ პროდუქტების ჩამონათვალს, რომელიც კлау თქვენ დაგესესხებით, რომელიც ერთის მხრივ შესაძლოა გახდეს კონკურენტული ადგილობრივ ბაზარზე და ის გახდეს კონკურენტული საგარეო ბაზარზე, რადგან კონტურები ჯერჯერობით სავაჭრო ურთიერთობები როგორ და რა ფორმით აღდგება არ არის გამოკვეთილი. რა თქმა უნდა, ანუ რეალურად წარმოიქმნება ახალი მიმართულებები, არა მხოლოდ მიმართულებების კუთხით, არამედ რაოდენობების კუთხით. შეიძლება სხვადასხვა ქვეყნებმა ისეთი პროდუქციის დიდი მარაგები მოითხოვონ, როგორც აქამდე ვთქვათ არ ქონდათ. შეიძლება ვთქვათ ფარმაცევტიკის ინდუსტრიის ნაწილში თუ სხვა მიმართულებებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმაზე საუბარი, რომ მომავალში ვთქვათ შეიცვლება წარმოების კუთხით ქვეყნების პრიორიტეტები და შეიძლება ვთქვათ ჩინეთიდან ბევრი წარმოება წავიდეს სხვადასხვა ქვეყნებში, რაშიც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საქართველოს ბევრი მიმართულებით, როგორც ბიზნეს გარემოს კუთხით, ასევე ვთქვათ გადასახადებთან მიმართებაში თუ მუშახელის კუთხით თუ ადგილმდებარეობის კუთხით, რომ ჩვენ ვთქვათ უფრო ახლოს ვართ ევროპასთან და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მომენტი ჩვენ გამოვიყენოთ და ეხლა დავგეგმოთ სწორედ ჩვენი აქტივობები და ამის მიხედვით განვახორციელოთ შემდეგი ქმედებები. ნიშნავს თუ არა ეს, რომ თქვენ მაინც მხარს უჭერთ ეგრეთ წოდებულ, თლათ არ არის ეგრეთ წოდებული, ეს ჩვეულებრივ დააპრობირებული თემა არის, შერეული მოდელისა, რომელიც ცალსახად მიმართულია ექსპორტის წასახალისებლად, თუმცა ამ შემთხვევაში ისევ ვციტირებ, არა ეკონომიკაში ჩარევის კუთხით, აქტიური ჩარევის კუთხით, არამედ წახალისების გზით. პანდემიის პირობებში ჩვენ ვრჩება ამის ფუფუნება, ანა?
არა, რა თქმა უნდა, პანდემიის პირობებში ჩვენ ალბათ უნდა ჩავერიოთ მაქსიმალურად, რომ გადავარჩინოთ კომპანიები. აქ არის საუბარი იმაზე, რომ კომპანიები გადარჩნენ და თქვენ იცით, რომ ძალიან ძვირი უჯდება სახელმწიფო სხვადასხვა პროგრამების კუთხით დასაქმება ადამიანების. რეალურად ის პროგრამები, რომლებიც არსებობს, ხომ მიზანმიმართულია იმისათვის, რომ საქართველოში ერთის მხრივ პროდუქციის კონკურენტუნარიანობა გაიზარდოს, ქართული პროდუქციის და მეორეს მხრივ დასაქმდნენ რაც შეიძლება მეტი ადამიანები. რეალურად ჩვენი ეს პოსტ-პანდემიის პერიოდი იქნება ალბათ იმაზე მიმართული, რომ ამ კომპანიებმა ეს მუშახელი შეინარჩუნონ, რომ ხალხს ჰქონდეს შემოსავალი და სოციალური პრობლემა რამენაირად აღმოიფხვრას და მეორეს მხრივ ეს კომპანიები გადარჩნენ. შესაბამისად, ეს ქმედებები მომდევნო 1 წელი შეიძლება იყოს აქტიურად მიმართული, როგორც ვთქვათ, საგადასახადო შეღავათების ნაწილში, ნაკლები რეგულაციები იყოს ქვეყანაში, რაც შეიძლება ნაკლები ხარჯი ქონდეს სახელმწიფოს და მეტი თქვათ თანხა ჩაიდოს კერძო სექტორში, რომ რაღაცნაირად ამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. და ასევე რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე შეგვიძლია უბრალოდ ექსპორტის წახალისების მიმართულებით ვიმუშაოთ და დავნერგოთ სხვადასხვა პროექტები, რომელსაც ბევრი ქვეყანა ძალიან აქტიურად ახორციელებს და ძალიან მომგებიანია ყველასთვის. ამ თემას კიდევ კონკრეტულად რამდენიმე სიუჟეტით და ასევე ანა კვარაცხელიას ჩართვით ბევრჯერ მოუბრუნდება BMG. მადლობა ანას, ექსპორტის განვითარების ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ანა კვარაცხელია სტუმრობდა საქმიან დილას და მადლობა ჩართვისთვის და მისი მოსაზრებების გაზიარებისთვის. ჩვენ ვიდრე რეკლამაზე გავალთ, შემდეგი ბლოკის ანონსი გვაქვს. კი და ხოთაშორის ამ თემას ნაწილობრივ გავაგრძელებთ. მათ შორის როგორ უნდა იმუშაონ ბიზნესებმა, რა სჭირდებათ მათ, ვინდა რა კრიტერიუმით შეამოწმებს ონლაინ ვაჭრობის ნებართვის გასაცემად, ეს დადგენილი არის, ამ პროცესს ელოდებიან. თუმცა რა დახმარებას თავაზობს მეორეს მხრივ სააგენტო აწარმოებს ფარგლებში საქართველოს სხვადასხვა პრობლემების წინაშე მყოფ ბიზნესებს მიხეილ ხიდრული აწარმოებს საქართველოში ხელმძღვანელი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში საქმიან დილის ეთერში. პოკერის გრანდიოზული ტურნირი BetLive-ზე ითამაშე ქეშმაგიდებზე, გამოიმუშავე 100 ლარის რეიკი და მიიღე 50,000 ლარიანი ტურნირის ბილეთი საჩუქრად. BetLive გაერთე შენს გემოზე. დარჩი სახლში და გააგრძელე სწავლა. შეგახსენებთ Silk.net-ის საშინაო სკოლას, სადაც შეგიძლია დისტანციურად ისწავლო პირდაპირ Silk TV-დან ან პორტალიდან silkschool.g სრულიად უფასოდ. პირველიდან მე-12 კლასამდე ნებისმიერი სასკოლო წიგნი ერთად იყრის თავს პორტალზე silkschool.g. მოემზადე სასკოლო საგნებში, გაიმეორე განვლილი მასალა, მოიძიე შენთვის საინტერესო თემები და შექმენი შენთვის სასურველი გაკვეთილების სია. ეს ყველაფერი შენთვის კომფორტულ გარემოში. დისტანციურად სწავლა, ასე მარტივი არასდროს ყოფილა. სამყარო რთული ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდა.
მაგრამ არსებობენ ჩვენი დროის გმირები. ისინი, ვინც ამ რეალობაში თავდაუზოგავად იბრძვიან ჩვენი ჯანმრთელობისთვის. სწორედ ამიტომ თქვენთან ერთად ვიწყებთ კამპანიას Galfi ექიმებისთვის. 19 აპრილის ჩათვლით Galf კლუბის ბარათით ჩასხმული თითოეული ლიტრი საწვავიდან 5 თეთრი გადაირიცხება კამპანიის ფონდში და თანხა გადანაწილდება ყველა იმ ექიმსა თუ ექთანზე, ვინც ჩართულია ვირუსის დაძლევის პროცესში. ჩვენ ერთად დავძლევთ Galfi ექიმებისთვის. დედიკო, იცი საიდან მოდის მაიონეზი? მე ვიცი პატარა, შენ? მე არ ვიცი. სამაგიეროდ ვიცი, რომ ძალიან მიყვარს და მე სეტეს გაქრება. სლობოდა, ჯანმრთელი საკვები ჯანსაღი ცხოვრებისთვის. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. იცოდით, რომ სუპერმარკეტი შეგიძლიათ უკვე სახლში გქონდეთ. ჰოუმარკეტი ეს ელექტრონული მაღაზია, რომლითაც სახლიდან გაუსვლელად შეგიძლიათ შეიძინოთ ყველაფერი: ხორცი, ხილბოსტანი, სასმელი, ბაკალეა, ქიმია, პროდუქტები დახურული მარკეტიდან მოგდით. მიწოდების დრო 1 საათი, მიწოდების პირობა უფასო. გაიარეთ რეგისტრაცია ვებგვერდზე home-market.g. შეიძინეთ ჰოუმარკეტი ან ისარგებლეთ უფასო სარგებლობის პირობით. Allstone-ი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი. ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone-ი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. გაორმაგებული ჯეკპოტები კრისტალბეთის მაგიდის თამაშებში. ნებისმიერ კეშ და სპინ თამაშში შენ შეგიძლია მოიგო. წილი 300,000 ლარიდან და უახლესი Range Rover-ი. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. შეთხის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა დრაპაიძე. ჩვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი სამი ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. იმედოკერიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონაცვალი. ხო, ვერ გავიგე. შეეწყვეტა. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრია? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაოდ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოფლის კესის. მოთხოვნებას მუზომავებ. ქართველო ხალხო. სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი. მოერგო ოლიგარქს. ყოველ დღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. სანამ შინ დარჩენა სამოქალაქო პასუხისმგებლობაა. სანამ ქართული ბიზნესი უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. სანამ ჩვენი ყურადღება ტელეეკრანისკენ კიდევ უფრო მეტადაა მიმართული. TV პირველი ქართულ ბიზნესს ფართოდ უღებს კარს. გამოიყენეთ ჩვენი საეთერო დრო. მოუყევით ხალხს თქვენს კომპანიებზე. და გვიკავშირდით
და გაიგეთ მეტი. TV პირველი. ქართული საქმის შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. თორემ აქტიურ კომუნიკაციაში ყოველს და ვინც გამოწვევის საფასუხო შეთავაზებებს ამზადებს და მათთანაც ვინც თავად არის დღეს პრობლემების წინაშე. 2019 წლის სექტემბერში პროგრამის საწარმოო საქართველოს ფარგლებში და დახმარებით დაფუძნებული კომპანია დოქტორ ბუცი, რომელიც საოპერაციო ნაკრებს, ქირურგიულ ხალათებსა და კომბინეზონებს აწარმოებს, დასაქმებულთა რაოდენობას 5-დან 70-მდე ზრდის. ეს ერთი მაგალითია იმისა, ადგილობრივმა წარმოებამ კრიზისულ პერიოდში დეფიციტური და ამავე დროს კრიტიკულად მნიშვნელოვანი პროდუქტით მომარაგების უზრუნველყოფა როგორ შეძლო, თუმცა ვერც მხოლოდ ერთი საწარმო და ვერც მხოლოდ ერთი მიმართულება იქნება საკმარისი და ამ გამოწვევის საფასუხო და პანდემიის ამოწურვის შემდეგ ეს საკითხი კვლავ რჩება აქტუალურად. სააგენტოს ხელმძღვანელმა არსებული და დამტკიცებული სამოქმედო სტრატეგიის შეცვლა რამდენიმე კვირის წინ უკვე დაგვიანოსა. დღეს რა ეტაპზე არიან სამუშაოები თუ გამოიკვეთ და რა სფეროებზე აპირებენ აქცენტის გაკეთებას ამ პროგრამის ფარგლებში და რა იქნება განსაკუთრებით აქტუალური მიმართულება, რა საჭიროებების წინაშე დგანან ბიზნესები. ამაზე ვისაუბრებთ მიხეილ ხიდრულოვთან, სააგენტოს აწარმოო სააგენტოს ხელმძღვანელი გვერდება საქმე ინტელის ეთერში. მოგესალმებით მიშა და მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში მინდა დავიწყო კითხვით იმ გეგმასთან დაკავშირებით, რომელზეც უკვე ვიცით, ეს შეეხება სასტუმრო კომპონენტს თანადაფინანსების მიმართულებით, რომელზეც დაიწყო განაცხადების მიღება. რამდენად აქტიურია ბიზნესი, რა მიმართულებით არიან აქტიურები და როგორი არის მომართვიანობა, განხილვებიც თუ არის, ესეც მაინტერესებს უკვე დაწყებული. გამარჯობა ანა, სალამი ყველას. სასტუმროების მიმართულებით ნამდვილად აქტიური არის, რადგან უკვე 80 ესე ვთქვათ განაცხადია შემოსული და დაახლოებით ეს არის ესე ვთქვათ 5 დღეში და ჩვენ თუ ვთქვათ შაშენდელ პროგრამას შევხედავთ 210 განაცხადი იყო მთლიანად 2 თვის განმავლობაში, ანუ გამოდის რომ ერთ კვირაში უკვე 80 განაცხადია შემოსული. ეს კიდევ კარგად აჩვენებს და ამტკიცებს და ხაზს უსვამს იმას, რომ მასშტაბი ამ გამოწვევის ომის წინაშე დგავართ არის ბევრად დიდი და შესაბამისად ბევრად მეტი სასტუმროს მიადგა ზიანი და ბევრად მეტი სასტუმრო რეგისტრირდება ჩვენს პროგრამაზე. იცით რომ 80% ეს კი საეროვნულ ვალუტაში სახელმწიფოს და სააგენტოს მხრიდან იქნება სრულად დაფარული. შესაბამისად დარწმუნებული ვართ რომ კიდევ ბევრი სასტუმრო განხილვის პროცესი როდის დაიწყო? მიშა და როდის ექნებათ ამ განცხადების ავტორებს პასუხები თუ რაღაცა ვადა უნდა გავიდეს და შემდეგ გადახედავთ ერთიანად?
პარალელურად მიდის ეს პროცესი, ანუ როდესაც შემოდის აპლიკაცია, ძალიან მარტივი არის პროცესი, ჩვენს ვებგვერდზე არის აპლიკაცია შესავსები, განაცხადი, სადაც მეწარმე ავსებს ინფორმაციას თავის სასტუმროს და სესხის შესახებ, შემდეგ უთითებს ბანკს ელექტრონულად, რომელშიც მას სესხი აქვს, ავტომატურად შემდეგ როდესაც ბანკს უთითებს, ბანკთან მიდის უკვე ეს განაცხადი და შემდეგ ბანკი ავსებს თავის ნაწილს და შემდეგ თუ ეს ყველა კრიტერიუმი დაკმაყოფილდება, შემდეგ უკვე სააგენტო იღებს გადაწყვეტილებას დაფინანსების შესახებ და 1 მაისს რეალურად უკვე დამთავრდება ყველა აპლიკაციის განხილვა და თანხის ჩარიცხვა. თქვენი ბოლოს სტუმრობისას აღნიშნეთ, რომ მოხდებოდა სააგენტოსთვის განაწილებული თანხების განსხვავებულ გეგმაზე მორგება და შესაბამისად იმ რეალობის შესაბამისი პროგრამების და პროექტების შეთავაზება ბიზნესებისათვის, მოქმედებისათვის თუ დამწყებთათვის, რაც კორონავირუსიდან გამომდინარე შეიქმნა. თუ შეგვიძლია ამ მხრივ გამოახლოთ ინფორმაცია იმ ფონზე, რომ სხვა მიმართულებით გეგმაზე მუშაობა ეკონომიკურ გუნდს დაწყებული აქვს, ზოგ შემთხვევაში კიდევ რაღაცა ნაბიჯები გადადგმულია, თუმცა ზოგ შემთხვევაში პოსტკრიზისულ გეგმასთან დაკავშირებით ჯერ ველოდებით როგორი იქნება სტრატეგია და გეგმა. ხომ არ ვიცით უკვე რა მიმართულებით შეიძლება რომ სააგენტო აწარმოება საქართველოში გააქტიურდეს 2020-ში კორონას ფონზე? კი ბატონო, თქვენ იცით რომ 2019 წლის ბოლოს ჩვენ გავაკეთეთ ესე ვთქვათ კვლევა და ოპტიმიზაცია, რომელსაც პრინციპში ყოველ წელს ვაკეთებ და ამ ოპტიმიზაციის შედეგად გამოვედით იმ სფეროებიდან, სადაც ვთვლიდით რომ სახელმწიფოს ხარდაჭერა საჭირო ესე ვთქვათ აღარ იყო და ბიზნესი ამ კარგებში უკვე ინერციით ვითარდებოდა. ეხლა იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ბიზნესის ყველანაირი გზით და ინსტრუმენტით სტიმულირება. ჩვენ ესე ვთქვათ ვამატებთ კიდე დაახლოებით 107 დარგს. ანუ ეს არის ის დარგები, რომლებიც კიდევ ზემოდან დაემატება იმ 104 დარგს, რომელსაც უკვე ვაფინანსებთ, ასევე ვფიქრობთ საპროცენტო, ანუ სუბსიდირების პროცენტის გადახედვას და მის გაზრდას, ასევე სესხის ხანგრძლივობას, ანუ სესხის ვადის ხანგრძლივობას, ჩვენ აქამდე 2 წლის განმავლობაში ვაფინანსებთ სესხს და ასევე ვფიქრობთ სესხის ქვედაზღვრის დაწევას, რომელიც საშუალებას მიცემს ახალ კიდევ უფრო მცირე ბიზნესს მოხდეს ჩვენს პროგრამაში და შესაბამისად რაღაც ახალ სეგმენტზეც მუშაობთ ამ კუთხით. მიშა, რა პრინციპით ირჩევა ეს A7 დარგი დილამშვიდობის? თუ შეიძლება ამაზეც რო ვთქვათ? ესე ვთქვათ, ამ A7 დარგიდან ბევრი არის ისეთი დარგები, რომლიდანაც როგორც გითხარით, გიორგი 2019 წელს ჩვენ გამოვედით, მაგალითად აქ შეიძლება იყოს ისეთი დარგები, როგორც არის მაგალითად სამშენებლო მასალების წარმოება, ასევე სოფლის გადამუშავება, ვამატებთ მინერალურ წყლებს, ანუ იმ დარგებს, რომლებიდანაც გამოვედით, ყველანაირად ისევ შევდივართ, რომ ყველა მიმართულება და ყველა ტიპის და სახის მეწარმე მოვისვათ. მაგრამ აქ მაინც გამოვყოფდი ყველაზე მნიშვნელოვნად ალბათ იმ ზღვრის დაწევას სესხის, რაც ნიშნავს, რომ ახალი ტიპის მეწარმე შეიძლება უკვე ჩვენთან შემოსვლა პროგრამაში. და რა თქმა უნდა, საგარანტიო სქემა, რომლის მასშტაბსაც ვდით და გაცილებით, ესე ვთქვათ, ფაქტობრივად ესე ვაორმაგებთ ბანკისთვის ესე ვთქვათ ხელმისაწვდომობას ამ საგარანტიო სქემის და ვაუმჯობესებთ მის მახასიათებლებს. შესაბამისად, ერთი ჩვენი სუბსიდირების პროგრამის რედიზაინი, მეორე საგარანტიო სქემის გაუმჯობესება და ბევრად გაუმჯობესება იმისთვის, რომ ბანკებმა შეძლონ მალე დაიწყონ უკვე ჩვენი უზრუნველყოფით სესხების გაცემა. ესეთი ტიპის პროგრამები, როგორც ეს სასტუმროს პროგრამა ვაქვს და კიდევ ვფიქრობთ ახალ პროდუქტებზე, რომლებიც საერთოდ ახალი შეიძლება იყოს ჩვენი სააგენტოსთვის და როგორც კი გვექნება რაღაც სურათი აუცილებლად ამას მოგახსენებთ. მიშა, იმ ფონზე რომ აი საგარანტიო სქემასთან დაკავშირებით, მის გამოყენებასთან დაკავშირებით არ იყო ესეთი აქტიურობა და ეს მთავრობისგანაც ითქვა, რომ ალბათ რაღაცა იყო გადასახედი, რა კომუნიკაცია გქონდათ და აი რა ცვლილება შევა ამაში. დღეს შეგვიძლია უფრო მეტი ვთქვათ, იმიტომ რომ ველოდებით რომ რაღაც ცვლილება უნდა იყოს გათვალისწინებული, მაგრამ აი რა ეს თუ შეგვიძლია რომ გითხრა. პორტფელის უზრუნველყოფის პროცენტული მაჩვენებელს ვდით, ესე ვთქვათ, თუ ადრე იყო ვთქვათ, სიტყვაზე 15% კლიანი პორტფელის, რომელსაც ვაზღვევდით, ეხლა ვფიქრობთ 25 და 35%-ამდე აწევას და ეს უკვე ძალიან ცვლით სურათს. შესაბამისად, ბანკებთან ესე ვთქვათ, მოთელილი გვაქვს ნაწილობრივ ეს ნაწილი და უკვე ამ შემთხვევაში ყველა ბანკი ერთხმად თანხდება, რომ ამ შემთხვევაში ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. ბანკებისთვისაც მნიშვნელოვანია ეხლა ესეთი პროდუქტები, რადგან იცით რომ ამ კრიზისის პერიოდში დაკრედიტება
რა თქმა უნდა საკრედიტების ტემპმა დაიკლო ბანკი ესე ვთქვათ ნაკლებად აკრედიტებს კონკრეტულ ბიზნესებს განსაკუთრებით კაპიტალურ დანახარჯებს თქვენი ცით აი დოქტორ გუცი ახსენეთ და კიდევ ჩვენ მეორე შემთხვევა ხელთათმანების სამედიცინო ხელთათმანების ჩვენ ესე ვთქვათ სახელმწიფოს ხარდაჭერი ჩვენი სააგენტოს და სამინისტროს ხარდაჭერი დოქტორ გუცმაც და აი ამ ხელთათმანების კომპანიამაც რომელიც სამ თვეში სამედიცინო ხელთათმანების წარმოებას იწყებს საფრუნავი საშუალებებში დაუჭირეთ ხარი და მათ TBC ბანკიდან მოიზიდეს დამატებითი სესხი ამ საფრუნავ კაპიტალში უფრო მიყვება დღეს ბანკი, თუმცა რაღაც ახალი ბიზნესის დაწყება რომ მინდოდეს ამ კრიზისში, რადგან ნელი არის გათხოვდა პროგნოზირება, ბანკს ნამდვილად ჭირდება საკრედიტო სქემები და ესეთი პროგრამები, რომ უფრო თამამად დააფინანსოს შესაძლებელი. მიშა, ჩემი ბოლო კითხვა არის, აი ეს 107 თქვენ რაც ბრძანეთ დამატებითი დარგი, მიმართულება რაც დაფინანსდება, ეს გათვლაში, ანუ ეკონომიკის სამინისტროში, სააგენტოში თქვენთან მთლიანობაში ამ შემთხვევაში ხედვიდან გამომდინარე, ეს მაინც არის კონკრეტული კომპანიების და მიმართულებების დახმარება, თუ გათვლა მაინც რაღაცა პრიორიტეტებიდან გამომდინარე ხდება უფრო ესე როგორ თქვა, ვიწრო ნაკლებად გამოდის, მაგრამ თქვა საექსპორტო პოტენციალის წახალისებაზე, თუ აქ არის მაინც კომპანიების გადარჩენაზე ჯერ საუბარი. გიორგი, კარგი კითხვა, ეხლა ზოგადად ძალიან ბევრი მოსაზრება მოვიდა ხოლმე ამ თემაზე, ექსპორტი და იმპორტის ჩანაცვლება. ჩვენი პროგრამის ორი მთავარი პრიორიტეტი და ეს აუცილებელია თქვა თანაბარ მნიშვნელოვანი პრიორიტეტი. ორი თანაბარ მნიშვნელოვანი პრიორიტეტია ექსპორტის ახალისება, ანუ ექსპორტზე ორიენტირებული პროდუქტი და ასევე პროდუქტი, რომელიც შეიძლება ორიენტირებული იყოს ადგილობრივ ბაზარზე. ჩვენ გვაქვს მაგალითები, როდესაც ჩვენი ბიზნესმა გადაწყვიტა თქვა ექსპორტზე ორიენტირებული პროდუქტის წარმოება, თუმცა ასევე ნელ-ნელა, როდესაც ექსპორტზე გაქონდა პროდუქტი, ჩათვალა, რომ ერთი ხაზი თავისი წარმოების ასევე კონკურენტუნარიანი არის ადგილობრივ ბაზარზეც. და გვაქვს შემთხვევები, როდესაც კომპანია ბიზნეს გეგმაში თავი დაიწყო ადგილობრივი ბაზარზე რაღაცის წარმოება, თუმცა შემდეგ როგორც გაჯერდა მისთვის ადგილობრივი ბაზარი, შემდეგ უკვე დაიწყო ექსპორტზე გატანა. ამიტომ ეს ორი ერთმანეთს ხელს არ უშლის. ანუ ჩვენ არ უნდა ვაკეთებთ არჩევანს, რომ ან იმპორტის ჩანაცვლება, ან ექსპორტი. ყავს ექსპორტიორები, ყავს ადგილობრივი იმპორტის ჩანაცვლებელი კომპანიები. ხო, ეს ხო ბიზნეს გადაწყვეტილება და არა სახელმწიფოს გადაწყვეტილება. ამიტომ აქ სახელმწიფო ორივეს თანაბარ შანსს აძლევს. შესაბამისად, ეს 107 დარგიც არის დარგები, დანარჩენი უბრალოდ ბიზნესის გადაწყვეტილება არის, რა ურჩევნია კომპანიას, თქვათ, ორიენტირებული იყოს ქართულ პროდუქტზე და იმპორტის ჩანაცვლებაზე, ესე ვთქვათ, თუ ეს სიტყვა გვინდა ვიხმაროთ, ან ექსპორტის სახალისებაზე. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვასწავლებთ ამორს და ძალიან ბევრ შემთხვევაში ჩვენ, ესე ვთქვათ, 400 საწარმოში ეს ორი იმპორტის და ექსპორტის ნაწილი ძალიან ბევრჯერ იკვეთება. გასაგებია. კარგი. ჩვენ მუდმივად დავრჩებით თქვენთან კავშირზე, მით უმეტეს ამ კვირაში ბევრ თემას ველით საიმისოდ, რომ თქვენი საჭიროება როგორც რესპონდენტისა, რომელიც ყოველთვის არის და საინტერესოა, მადლობა მიხეილ ხიდურელს, რომ ყოველთვის დაუზარელია და აქვს ინტერესი და ჩვენს მუდმივად გვაქვს ინტერესი ვიცოდეთ მეტი სააგენტო აწარმოებს საქართველოს ხელმძღვანელისგან და იმედია ამ კვირაში კიდევ უფრო მეტი გვეცოდინება იმ აქტივობებზე, რასაც ეკონომიკის სამინისტრო ეკონომიკური გუნდი და მთლიანად მთავრობა გეგმავენ. მადლობა მიხეილ ხიდურელს ჩართვისთვის. საწარმოო საქართველოს ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ უკვე შემდეგი ბლოკისთვის ვემზადებით ბიზნესის საგანგებო მდგომარეობის და კომენდანტის საათის გათვალისწინებით სიტუაციაზე მორგებას ცდილობს. მთავრობა კი კრიზისთან გასამკლავებლად მუშაობს და პროექტებს გეგმავს. საქართველოს პარლამენტს დროებით მუშაობა ამასობაში შეჩერებული აქვს, თუმცა გადაწყობა სავარაუდოდ დასჭირდება დეპუტატებსაც. უნდა იყოს თუ არა კანონშემოქმედებითი საქმიანობა გაჩერებული, რას ამბობს კანონი პანდემიურ ვითარებაზე? ეკაცი მოკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში ბექა ბაციკაძესთან ერთად.
მოიგე უახლესი ავტომობილი ყოველდღე, გამორჩეული ინტერიერი, დახვეწილი ფორმები, იდეალური ავტომობილი მხოლოდ შენთვის. 100 დღე, 100 გათამაშება, 100 მანქანა. მოიგე სახლიდან acara.com. დღე, როდესაც ქვეყანა ერთიანდება. დღესასწაული, რომელსაც საუკუნეების განმავლობაში ვზეიმობთ. ძველის მოგონება და მომავლის რწმენა. საღდგომო განწყობა, რომელსაც სადღესასწაულო სუფრით ვამდიდრებთ. შექმენით თქვენი დღესასწაული სანდომთან ერთად. NBG Beach Panorama. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინების ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach Panorama. თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video G. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. მაგთის ახალი პაკეტი მარტივი 24. ისაუბრე და იმესიჯე ულიმიტოდ მთელი თვე საქართველოში მაგთის ხარისხით. ჩაირთე მარტივი 24 კოდით 2442 და OK. ან მობილური აპლიკაციით My მაგთი. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. კორონავირუსები. კორონავირუსები წარმოადგენენ ვირუსების ოჯახს, რომელთაც შეუძლიათ გამოიწვიონ როგორც ნაკლებად მძიმე დაავადება, მაგალითად, ჩვეულებრივი გაციება, ასევე უფრო მძიმე დაავადებები, მათ შორის მძიმე, მწვავე რესპირატორული სინდრომი. ახალი კორონავირუსი არის კორონავირუსების ახალი შტამი, რომლის იდენტიფიცირებაც ადრე ადამიანში არ მომხდარა. კორონავირუსი გადაეცემა ადამიანიდან ადამიანს, ძირითადად ინფიცირებულ ადამიანთან ახლო კონტაქტის შემდეგ. რეკომენდაციები ინფექციის გავრცელების თავიდან ასაცილებლად. რესპირატორული ინფექციის მქონე ადამიანებთან კონტაქტისაგან თავის არიდება. ხელების ხშირი დაბანა, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ არსებობს პირდაპირი კონტაქტი დაავადებულ ადამიანთან, ან იმ გარემოსთან, სადაც სიმპტომების მქონე პაციენტი იმყოფებოდა. ქუჩაში ცხოველებთან დაუცველი კონტაქტისაგან თავის არიდება. რესპირატორული ინფექციის მქონე ადამიანების მიერ ხველის ეტიკეტის დაცვა. რესპირატორული ინფექციის მქონე პაციენტმა გამოიყენოს ნიღაბი, მიმართოს ექიმს და მოუყვეს მოგზაურობის ისტორია. საქართველოს მთავრობა. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. EBRD და საქართველოს თანამშრომლობას აძლიერებენ ამის შესახებ განცხადებას თავად ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი ავრცელებს. EBRD აცხადებს, რომ ორგანიზაცია მზად არის გამოყოს დამატებითი დაფინანსება ქართული კომპანიებისთვის, რომლებმაც COVID-19-ის შედეგად ფინანსური ზარალი მიიღეს. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, გლობალური კრიზისის ზემოქმედება დაიწყო ტურიზმიდან და ტურიზმთან დაკავშირებული ინდუსტრიებით, მაგრამ დღესდღეობით უნდა ვისაუბროთ მთლიანად რა ზარალს განიცდის ეკონომიკა.
ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია დამატებით 12.2 მილიონი ლარის სასტუმროს მომსახურება შეისყიდის გამარტივებულ ტენდერზე, ანუ პირდაპირ ხელშეკრულებების გაფორმებაზე უწყება თანხმობა მთავრობისგან უკვე მიიღო აღნიშნული თანხა COVID-19-ის გავრცელების პრევენციის მიზნით საკარანტინო სივრცეების მოწყობას მოხმარდება. გლობალური პანდემიით გამოწვეული შემცირებული მოთხოვნა და ნავთობის ფასის ვარდნა ძირითად სასურსათო პროდუქციაზე საერთაშორისო ფასების კლების მიზეზი გახდა. ამის შესახებ FAO-ს მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციაშია ნათქვამი, FAO-ს სასურსათო ფასების ინდექსი შეადგინა 172.2 ფულადს, რაც თებერვლის მაჩვენებელთან შედარებით 4.3%-ით ნაკლებია. იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაცია აგრარული ბაზრების ალტერნატივაზე მუშაობს. ამის შესახებ BMG-ს ადმინისტრაციაში განუცხადეს, როგორც იქ განმარტავენ ალტერნატიული მოდელი დამუშავების პროცესშია და ის უნაღდო ანგარიშწორებას ითვალისწინებს. TBC-ის გადაწყვეტილებით 2020 წლის განმავლობაში გლობალური პანდემიით გამოწვეული მიზეზებით არც ერთი თანამშრომელი არ გათავისუფლდება. მათი ცნობით, TBC-ის გუნდის ყველა წევრი შეინარჩუნებს სამსახურს, ასევე TBC-ის მენეჯმენტი მიმდინარე წელს უარს ამბობს საბონუსო კომპენსაციაზე, რაც როგორც წესი ანაზღაურების 70%-ია. დილომშვიდობის COVID-19, რომელიც მსოფლიოს ერთ თვეზე მეტია მოდებული აქვს საქართველოსთვის და დარწმუნებული ვარ, არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, ერთი დადებითი მხარე აღმოჩნდა. პანდემიისგან შექმნილი პირობების გამო ჰაერის ხარისხის აგზნებლად გაუმჯობეს და მართალია ჩვენი ჯანმრთელობისთვის სიმწვანე და სუფთა ჰაერი მთავარი ფაქტორია, მაგრამ ახლა ჩვენი ჯანმრთელობის მთავარი გარანტი მაინც სახლში დარჩენა. ამიტომ დარჩით სახლში და ჩვენ მოგიყვებით, როგორ გაუმჯობეს და დედაქალაქში ჰაერი. ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი ვნახოთ. ეს ნამდვილია, არც ზღაპარია და არც არავის მოუგონია. ლამპიონები ქალაქს დღესაც ანათებენ, მაგრამ ძველი თბილისის უბნებში იცვლება არქიტექტურა, ქუჩები, ინფრასტრუქტურა. ზუსტად ასე დავიწყეთ ერთი წლის წინათ სიუჟეტი ჰაერის ხარისხის შესახებ, მაგრამ მაშინ არ იყო ყველაზე მთავარი, რომ ერთ თვეში შეუცვლელად გაიზარდა მოსახლეობის რიცხვი და ადამიანების ქცევა. ეს დღევანდელი თბილისია ზეთხედით, დაცარიელებული ტრანსპორტისგან და ადამიანებისგან. თუ აქამდე უჰაერობას გრძნობდით და ვხედავდით კიდეც, ახლა ადამიანების შეცვლილმა ქცევამ ატმოსფერული ჰაერის ხარისხის საგრძნობლად გაუმჯობესა. ეს უკვე დასაჯერებელია თბილისის თავზე, სმოგის ნაცვლად ჟანგბადია. ეს ძველი ჯერ კიდევ იმ დროის თბილისია, როცა შავი და სქელი ნისლი მუდმივ ხედად გვექცა. მასაც ისევე მარტივად შევეგუეთ, როგორც ბეტონის ჯუნგლებში ჩაკარგულ ხედებს. მაგრამ COVID-19-ის პანდემია ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების გარანტია აღმოჩნდა. ერთადერთი დადებითი მხარე, რაზეც ვირუსმა გავლენა თვალშისაცემად ან თუნდაც ცხვირშისაცემად მოახდინა. ეს აღმაშენებლის გამზირი, აქედან დავიწყებთ შედარებას. როგორი იყო ჰაერის მაჩვენებელი და როგორია ახლა. აღმაშენებელზე ნახშირბადის ოქსიდი 0.52 მიასედი, აზოტის დიოქსიდი კი 0.51 მიათასედი იყო. ახლა ეს მაჩვენებელი ასე გამოიყურება. ნახშირბადის ოქსიდი 0, აზოტის დიოქსიდი კი 0.32 მიასედი. ყაზბეგის გამზირზე ჰაერის მაჩვენებელი ასე გამოიყურებოდა. ნახშირბადის ოქსიდი 0.52 მიასედს აჩვენებდა, აზოტის დიოქსიდი კი 0.31 მიათასედი იყო. დღეს ყაზბეგის გამზირზე ის უნთქება. ნახშირბადის მონოქსიდი აქ 0.24 მიასედია. ხედავთ, რომ აშკარად გაუმჯობესებულია ხარისხი ჰაერის, ის პარამეტრები, რომლებიც პრაქტიკულად სამშენებლო მტვერი და ძირითადად იყო ავტომობილის ემისიებით განპირობებული, არის დაწეული მკვეთრად. ეს ნიშნულები არის მტვრის-მყარი ნაწილაკები და აზოტის დიოქსიდი, რომელიც როგორც დიზელის ტიპის ავტომობილებით არის გამოწვეული, ასევე თავად ძველი ავტომობილით, რომელიც არა მხოლოდ გამონაბოლქვს, არამედ ემისიებს გამოყოფს ძველი საბურავი, სამუხრუჭე ხუნდებით და ასე შემდეგ. მონაცემები მუდმივად განახლებადია და ამის ცვლილება ადამიანების ქცევაზეა დამოკიდებული. იმაში დასარწმუნებლად, რომ დედაქალაქს და ჩვენ ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად აქამდე მხოლოდ სიმწვანე გჭირდებოდა, ახლა რეალობა სხვა. ახლა ჩვენი ჯანმრთელობა სახლში დარჩენაზეა დამოკიდებული. ჰაერი კი ამასობაში კიდევ მეტად გაიწმინდება.
საგანგებო მდგომარეობის და კორონავირუსის პანდემიის ფონზე შეწყვეტილია საქართველოს პარლამენტის საქმიანობას. დეპუტატები მხოლოდ საგანგებო ფორმატის შემთხვევაში შეიკრიბებიან, უნდა იყოს თუ არა პარლამენტი გაჩერებული, რა პრაქტიკაა სხვა ქვეყნებში, იცნობს თუ არა ჩვენი კანონმდებლობა პარლამენტის დისტანციურად მუშაობას. ამ თემაზე ვისაუბრებთ ეკატერინე ციმაკურიძეს და დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელად დისტანციურად საქმე ინდილის ეთერში. ეკა დილამშვიდობის, მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში რა ტიპის პრაქტიკა არსებობს სხვაგან პარლამენტის დისტანციურად საქმიანობის? ჩვენ ნახეთ მათ შორის კადრებიც უმრავლესობის ასე ვთქვათ შეკრებისა, რომელიც მიმდინარეობს ონლაინ ფორმატში. დილამშვიდობისა ბექა, მივესალმები მაყურებელს. უცხო ქვეყნების პრაქტიკას რაც შეეხება, ჩვენ ხედავთ, რომ პარლამენტები მაქსიმალურად ცდილობენ ჩვეულ რეჟიმში გააგრძელონ მუშაობა, გულისხმობ იმას, რომ საქმიანობის კუთხით შინაარსობრივი თვალსაზრისით მათ საქმეში არ იყოს რაიმე არსებითი ცვლილებები, თუმცა რა თქმა უნდა გამოწვევები ყველგან არის ტექნიკური თვალსაზრისით. ხომ ან ზოგიერთ ქვეყანას შეიძლება უფრო მეტი რეგულაციები, მეტი სირთულეები ჰქონდეს ახალ რეჟიმთან გადაწყობასა და დისტანციურ მუშაობასთან დაკავშირებით, ზოგიერთ ქვეყანაში მაგალითად როგორც ჩვენ ვართ, რაიმე განსაკუთრებულ სირთულეს, თუნდაც ახალ რეალობასთან მორგება საკანონმდებლო თვალსაზრისით და რეგულირების თვალსაზრისით არ წარმოადგენს, ამაზე ცოტა მოგვიანებით უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. აგრძელებს მუშაობას მაგალითად ბრიტანეთის პარლამენტი, რომელიც დისტანციურ რეჟიმში კომიტეტების ფორმატში ამ დროზე აგრძელებს ჩვეულებრივად მნიშვნელოვან კრიზისთან დაკავშირებულ საკითხებზე მსჯელობას, მათ შორის ჩართვები აქვს ექსპერტებთან, სპეციალისტებთან და სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხებზე მსჯელობენ. ანალოგიურად გამოწვევების წინაშე იყო მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი, თუმცა იქაც მყარად აქვთ ეს მიდგომა, რომ უნდა გააგრძელონ მუშაობა და ის რომ საგანგებო მდგომარეობაა, ის რომ კრიზისია, რა თქმა უნდა არ წარმოადგენს საფუძველს იმისთვის, რომ უარი ვთქვათ ერთი მხრივ დემოკრატიულ პროცესებზე და ამ პროცესის დემოკრატიულად ჩატარებაზე, მეორე მხრივ კი პარლამენტი არ ამბობს უარს თავისი ფუნქციების შესრულებას. ეკა, ჩვენ ცალკეულ ინფორმაციას ვიღებთ, მაგრამ მთლიანობაში როგორ გამოიყურება დღეს საქართველოს საპარლამენტო საქმიანობა? დღეს საქართველოს პარლამენტს რაც შეეხება 25 მარტის შემდეგ პარლამენტის ფორმატში, ან კომიტეტის სხდომის, ან პლენარული სხდომის ფორმატში არაფერი სამუშაო გაწეული არ არის. ცალკეული პარლამენტის წევრების აქტიურობა ჩანს პარლამენტის ვებგვერდზე, ისიც საგამონაკლისო სახით, ასე ვთქვათ, პარლამენტის მონაწილეობა საგანგებო ვითარებაში, კრიზისის მოგვარების პროცესში გამოიხატება იმაში, რომ მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარე, ასევე ცალკეული დეპუტატები, მაგალითად ირაკლი ყობახიძე მონაწილეობენ საკოორდინაციო საბჭოს მუშაობაში და ხედავთ, რომ ესწრებიან ხოლმე, ეს მედიით რაც ვრცელდება ინფორმაცია. თუმცა ეს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, პარლამენტის როგორც ინსტიტუციის მონაწილეობას და ასეთი ცალკეული დეპუტატების საგამონაკლისო ჩართულობა პროცესებში ვერ იქნება ადეკვატური იმისა, რომ პარლამენტი როგორც ინსტიტუცია, როგორც ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის მქონე წარმომადგენლობითი ორგანო მონაწილეობს და ასრულებს თავის მნიშვნელოვან ფუნქციებს. ეს მქონდა ასე. ეკა, ანუ დღეს არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, იმ ფონზე არის გლობალური პანდემია, იმ ფონზე თქვათ რა ზომებიც არის დღეს ქვეყანაში მიღებული უსაფრთხოებისთვის, რა მოწოდებებიც არის გაკეთებული, რეკომენდაციებიც და ვალდებულებებიც. ანუ ფიქრობ, რომ პარლამენტს შეუძლია მაგალითად რამ კვირაში ერთხელ ან ორჯერ მაინც შეიკრიბოს და იმსჯელოს გარკვეულ საკითხებზე და გამოწვევებზე, რომელიც დგას, თუ შეიძლება ეს დისტანციურ ფორმატში იყოს თუნდაც ეს შეკრებები, თუ მაინც და მაინც უნდა ჩატარდეს სხდომები ან საკომიტეტო განხილვები. როგორია თქვენი, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია? ფორმატები განსხვავებული შეიძლება იყოს. პირველ რიგში შეკრებასთან დაკავშირებით დაწესებული შეზღუდვები, რა თქმა უნდა, პარლამენტზე არ ვრცელდება. ამიტომ მათ შეუძლიათ შეიკრიბონ იმ რეკომენდაციების დაცვით, რაც ზოგადად არსებობს დისტანციის დაჭერასთან დაკავშირებით, დეზინფექციასთან დაკავშირებით, მაქსიმალურად შეზღუდონ ხალხმრავლობა პარლამენტის შენობაში. პარლამენტი მუშაობს, როგორც მოგეხსენებათ, პლენარული ორი ძირითადი, რომ ვთქვათ, გამოვყოთ ორი ძირითადი ფორმატი.
პარლამენტის მუშაობის არის პლენარული სხდომის და საკომიტეტო მუშაობა. კომიტეტის მუშაობა უფრო მარტივად არის შესაძლებელი, იმიტომ რომ თვითონ კომიტეტის სხდომების დარბაზები, კომიტეტის წევრთა რაოდენობა იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ყველა რეკომენდაციის დაცვით თუნდაც შეიკრიბონ. გადაწყვეტილების შესაძლებლობაც აქვს კომიტეტს, არაფერი არ უშლის ხელს ამაში და რაიმე საკანონმდებლო რეგულაციები ამ კუთხით არ სჭირდება, კენჭისყრა ხელისაწვევის წესით ხდება კომიტეტზე და ესეც არ წარმოადგენს დაბრკოლებას და კომიტეტი ერთგვარი ავტონომიური სუბიექტიც არის პარლამენტში და მას აქვს არამხოლოდ პრობლემების მიღების რეჟიმში მუშაობის, არამედ მნიშვნელოვანი საკითხების განხილვის ფუნქცია, თავისთავად რომ განიხილება საჯაროდ გარკვეული საკითხები, მათ შორის როგორი გეგმება რა სტრატეგია უნდა იყოს თუნდაც ეკონომიკური მიმართულებით ან სოციალური მიმართულებით, ამაში პარლამენტს ანუ ფიქრობთ რომ ჩართულობა დღეს საპარლამენტო ასე ვთქვათ ნაწილის ქვეყნისა არ არის შესაბამისი იმ გამოწვევების მისამართით, რომელიც აქვს ქვეყანას, ხო? იქ არის ხდომები, ახსენეთ რომ მონაწილეობენ მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარე და მათ შორის ირაკლი კოლბახიძეც საკოორდინაციო საბჭოს ხდომებში, მაგრამ ჩართულობა არ არის საკმარისი. ხო, ეს არ არის პარლამენტის როგორც ინსტიტუციის ჩართულობა, ეს არის ცალკეული წევრების ჩართულობა მთავრობაში არსებულ ფორმატში. ანუ ეს საკოორდინაციო საბჭო, რაც არის მთავრობაში შექმნილი. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ პარლამენტი როგორც ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის წარმოადგენლობითი ორგანო, თვითონ უნდა იკრიბებოდეს თავის ფორმატებში, ეს იქნება კომიტეტის შეხვედრა, ეს იქნება სამუშაო ჯგუფები თუ პლენარული სხდომა, თუ კი ამის საჭიროება იარსებებს. როგორც ვთქვი, კომიტეტის ფორმატში და სამუშაო შეხვედრების ფორმატში შეიძლება რეკომენდაციების დაცვა შეხვედრაც მოხდეს, მაგრამ დისტანციური ჩართვის შესაძლებლობები უამრავი არსებობს და ეს არის უბრალოდ ტექნიკურად მოგვარების საკითხი. ჩვენ რეალურად საკანონმდებლო ცვლილებებით არ გვჭირდება იმისთვის, რომ პარლამენტმა გააგრძელოს ერთგვარად თავის ფუნქციების შესრულება. მეორე მხრივ, აქ არის საუბარი იმაზე, რომ უბრალოდ დახურულ კარს მიღება პარლამენტის წევრების მონაწილეობა მთავრობის მუშაობაში კი არა, საჯაროდ პარლამენტი უნდა განსახილავდეს და გეგმავდეს პოლიტიკას მთელი რიგი მიმართულებებით, იქნება ეს თუნდაც ჯანდაცვის კუთხით, თუნდაც ეკონომიკური კუთხით და სოციალური ების კუთხით, ასევე პარლამენტი უნდა დარჩეს ძალიან მნიშვნელოვან საჯარო დებატების ორგანოდ უკვე მთავრობის მიერ უკვე მიღებულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით და პარლამენტში უნდა განიხილებოდეს ის შეზღუდვები, რასაც აწესებს მთავრობა და ეს მოიტანდა იმას, რომ გასაგები იქნებოდა საჭიროება, პროპორციულობა, აუცილებლობა და პარლამენტ შეიძლება ასევე კონდეს იდეებიც, რომელიც შეიძლება რომ შემდეგ მთავრობამ ასე ვთქვათ რეკომენდაციების სახით მიიღოს და გაითვალისწინოს მათ შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომების მიმდინარეობისაც. რა თქმა უნდა, ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრი აქტორი დღეს იქნება ეს ბიზნეს სექტორიდან, იქნება ეს არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, პროფესიული წრეებიდან გარკვეულ რჩევებს აძლევენ სახელმწიფოს. ეს ხომ არაორდინალური ვითარებაა, რომელზეც პასუხი და რეცეპტი რა იქნებოდა გამოსავალი არც სახელმწიფოს და არც ცალკე აღებულ რომელიმე ადამიანს არ აქვს, ხო, ეს არის ძალიან ახალი გამოწვევა, რომელიც წინასწარ გლობალურად აღმოჩნდა სამყარო, ამიტომ ეს დისკუსიები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთის მხრივ, იმიტომ რომ ყველაზე სწორ გადაწყვეტილებებამდე მივიდეს სახელმწიფო და ეფექტიან გადაწყვეტილებებამდე, მეორეს მხრივ, იმიტომ რომ საზოგადოებისთვის იყოს გასაგები საგანგებო ვითარებაში, როგორ მოიქცეთ, იყოს მისაღები, არა გასაგები, იმიტომ რომ დასაბუთებული იქნება სჯელობა ამა თუ იმ შეზღუდვის გარშემო საზოგადოებისთვის ის იქნება მისაღები და უფრო ადვილად დაემორჩილება. კი ბატონო, მადლობა. ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ვემშვიდობებით მას და განვაგრძობთ ეთერს. გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ნიუ-იორკის ბრონქსის ზოოპარკში კორონავირუსით ვებხვი დაინფიცირდა. შესაბამისად მოყვა ამ ფაქტს მოქალაქეების მხრიდან რეაქცია და გაჩნდა კითხვები, რამდენად გადამტანები არიან ცხოველები ვირუსის და არის თუ არა საშიშროება. BMG მოიკითხა თემა და გავარკვიეთ, რომ ჯერჯერობით არ არის დადასტურებული შესაბამისი ორგანოების მხრიდან ვებხვის დაინფიცირება, კონკრეტულად COVID-19-ით. ამასთან საქართველოს წვრილი ცხოველების ვეტერინართა ასოციაციის პრეზიდენტის ვეტერინარ მარიამ შხიკვიშვილის განცხადებით, ამ ეტაპზე შინაური ცხოველები არ ავადობენ კორონავირუსით და ისინი საშიშროებას არ წარმოადგენს საზოგადოებისთვის. თემაზე ნინი ლონგურაშვილმა იმუშავა, ნახოთ სიუჟეტი.
ნიუ-იორკში ბრონქსის ზოოპარკში როგორც ვეტერინარული სერვისების ეროვნული ლაბორატორია აცხადებს, ვეფხვს COVID-19 დაუდასტურდა. ამის შესახებ ინფორმაცია პირველად BBC-მ გაავრცელა. თუმცა გამოცემა ვეტერინარული სერვისების ლაბორატორიას დაეღრნო, რაც ნიშნავს, რომ ვეფხვი შესაძლოა სულაც არ იყოს კონკრეტულად COVID-19 დაინფიცირებული, რადგან მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას თუ სხვადასხვა კომპეტენტურ ასოციაციებს აღნიშნული საკითხი ჯერჯერობით არ დაუდასტურებია. ამას ჩვენ ზურაბ გურიელიძე გვეუბნება, რომელიც მუდმივ კავშირზეა ევროპის აკვარიუმებისა და ზოოპარკების ასოციაციასთან. ჯერჯერობით არაფერი დადასტურებული ინფორმაცია არ მოსულა, ეს ინფორმაცია რაც ვრცელდება, თუმცა ბრონქსის ზოოპარკის საიტზე გამოქვეყნდა, მაგრამ აქ მითითებული არის ის, რომ თქვა სხვა ტესტი იყო გამოყენებული, არა ის, რომლებიც ადამიანებისთვის გამოიყენებოდა. კონკრეტული არანაირი ინფორმაცია ამის შესახებ არ არსებობს, გარდა იმისა, რაც ვრცელდება საზოგადოებრივი საინფორმაციო სამსახურებით. ყველა შემთხვევაში ალბათ ჯობია რომ ეს ყველაფერი გავცელდეს უშუალო თვითონ უფრო კომპეტენტური ორგანოების კომპეტენტური სამსახურების მიერ როგორიც არის თუნდაც ვეტერინარული სამსახურები და ასე შემდეგ რომ ესეთი ინფორმაცია დასწრებით ჯერჯერობით არ მიგვირი არაფერი აუცილებლად მივიღებთ როგორც კი რაიმე ინფორმაცია ეჩდება იმიტომ რომ EASA-ს ყოველდღიური კონტაქტი აქვს ჩვენთან ყოველდღიურად ჩვენ ვღებულობთ მათგან გარკვეულ რეკომენდაციებს ჯერჯერობით ესეთი რეკომენდაციები არ არის რომ მიუხედავად იმისა, რომ დადასტურებული არც ერთი შემთხვევა ჯერჯერობით არ არსებობს, შესაბამისი ორგანიზაციების მხრიდან საქართველოში ვითარება მძიმეა. ბიოლოგი ლევან ბუთხუზე ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ COVID-19-ის გავრცელების გამო გახშირდა მიუსაფარი ცხოველების მიმართ სასტიკი მოპყრობისა და შინაური ცხოველების, ძირითადად ძაღლებისა და კატების სახლიდან გამოყრისა და მიტოვების ფაქტები. მისი თქმით, არც ერთი შემთხვევა არ არის დადასტურებული შინაური ცხოველების COVID-19 დაინფიცირების. ის რომ ველურმა ცხოველმა შეიძლება შინაურ ცხოველზე გადაიტანოს, ესეც დაბალი ალბათობა არის, იმიტომ რომ აქამდეც არ მომხდარა სხვა დაავადებების გადატანა, გარდა ცოფისა, რა თქმა უნდა. ასე რომ პრინციპულად ველური ბუნებიდან ჩვენზე ეხლა საქართველოში რაიმეს გადმოტანის საშიშროებას ვერ ვხედავ. უგულებელყოფა ფაქტისა, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ახლაც უყურებდი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებს დღევანდელ სიტუაციაში შინაურ ცხოველებთან დაკავშირებით არც ერთი დადასტურებული ფაქტი არ არსებობს. ქვეყანაში ბევრს აქვს კითხვა იმის შესახებ, არის თუ არა ცხოველიდან ადამიანზე ვირუსის გადასვლის საშიშროება. საქმიან დილას ამ კითხვაზე კომპეტენტური ადამიანები პასუხობენ. ლევან ბუთხუზის თქმით, ცხოველებიდან ადამიანზე რაიმეს დაავადების გადასვლაზე თუ საუბრობთ, ორი ძირითადი მიმართულებაა. ეს არის ჰელმინთები, ანუ ჭიები და არის ეს ცოფი. შესაძლოა იყოს სხვა ვირუსული დაავადებებიც, თუმცა აღსანიშნავია, რომ ის დაავადებები, რომელიც ხოცავს შინაურ ცხოველებს, იქნება ეს ენტერიტი, ჰეპატიტი თუ სხვა რამ ადამიანებს არ ემართებათ. თუ ვინ იცოდა ორგანიზმი გამოიმუშავებს ანტისხეულებს და ეს არის რაღაცა დროის ფაქტორში მიმდინარე პროცესი, ამ შემთხვევაში იქნება დადასტურებული COVID-19 რომელიმე ამ ცხოველთაგანში, მაგრამ სანამ ანტისხეულები არ არის, დაავადებაც არ არის. და პლუს ის ფაქტი, რომ ცხოველიდან ადამიანზე გადადის, ხო, ამასაც ცალკე დასტური ჭირდება და ცალკე დრო. მე მყავს სამი ფისოდი, ხადია კორონავირუსმა ვერ შემაშინა და ვერც ვერასოდეს მაიძულებს ვერანაირი ვირუსი, რომ ჩემი ფისოები სახლიდან გავუშვა და მარტოობისთვის, ქუჩაში ცხოვრებისთვის გავწირო. დღესდღეობით მსოფლიოში არც ერთი რეალური ფაქტი არ არის დაფიქსირებული, რომ ცხოველიდან ადამიანს ან ადამიანიდან ცხოველს გადადებოდეს კორონავირუსი და სწორედ ამიტომ მოგიწოდებთ ყველას, რომ ნუ გაუშვებთ ცხოველებს გარეთ, თქვენს ძაღლებსა და კატებს და პირიქით მოგიწოდებთ, რომ დღეში ერთი ნაჭვერი პური მაინც, როცა ძალიან გადაუდებელი საქმისთვის გადიხართ, გაიყოლოთ და ქუჩის ცხოველებს შეუსრულოთ ყოფა და გამოკვებოთ ისინი. საქართველოს წვრილი ცხოველების ვეტერინართა ასოციაციის პრეზიდენტი, ვეტერინარი მარიამ ჩხიკუშვილი მოქალაქეებს მიმართავს, სადაც ის ამბობს, რომ ამ ეტაპზე შინაური ცხოველები არ ავადობენ კორონავირუსით, კონკრეტულად COVID-19-ით და ისინი საშიშროებას არ წარმოადგენენ საზოგადოებისთვის. ჩხიკუშვილის განცხადებით, მსოფლიო ვეტერინარული ასოციაციის მხრიდან არ დასტურდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კორონავირუსი ადამიანიდან ცხოველზე გადადის. ამ პირიქით, მისი თქმით, მოსახლეობას არავითარი პანიკის საფუძველი არ აქვს. პრევენცია G ციფრული სოლიდარობის პლატფორმა, რომელიც საქართველოში არსებული ონლაინ დისტანციური სერვისების თუ პროდუქტების შესახებ მარტივად ერთ სივრცეში აერთიანებს ინფორმაციას. ვებგვერდი იდეის გაჩენიდან 26 საათში გაეშვა და რამდენიმე დღეში
120 კომპანიამ თუ ორგანიზაციამ დაამატა თავისი სერვისი. რა გეგმები აქვთ იდეის ავტორებს, რომლებმაც პრევენცია G-ის განახლებისთვის საგნატო კონკურსშიც გაიმარჯვეს? მირიან ჯუღელი პრევენცია G-ის იდეის ავტორი გვეტყვის. მირიან, დილამშვიდობის, მოგესალმებით. დილამშვიდობისა. მირიან, დასაწყისში რომ ვახსენოთ, თავად ამ ვებგვერდის შექმნის იდეამ რატომ გაჩნდა, რა ტიპის სერვისებს აერთიანებს და რა არის მისი ძირითადი მიზანი? ჩვენ ეს პლატფორმა გავუშვით მარტის პირველ ნახევარში დაახლოებით, როდესაც უკვე იზრდებოდა საშიშროება COVID-19-ის გავრცელების და რაღაცნაირად გვინდოდა რომ გავუკეთებინეს სივრცე, სადაც ადამიანებს მარტივად შეეძლებოდათ ენახათ ყველა ის დისტანციური სერვისი, რომელიც ქვეყანაში იყო ხელმისაწვდომი. იმიტომ რომ კომპანიები ამის შესახებ, როდესაც მათ კომუნიკაცია დაიწყეს, ეს იყო გაბნეული მათ Facebook-ის გვერდებზე, ან მათ ვებ გვერდებზე და ასე შემდეგ და ადამიანებისთვის უბრალოდ არაკომფორტული იქნებოდა ყველგან სხვადასხვა სივრცეებში ამიზრნა და ერთ ადგილზე გავაერთიანეთ. გარდა ამისა, ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ამ გვერდზე ასევე თავი მოგვეყარა ყველა იმ ყალბი ამბისთვის, რომელიც ვრცელდება კორონავირუსის გარშემო და ამით რაღაცნაირად დამატებითი ღირებულება შეგვიქმნა მოქალაქეებისთვის, რომ ისინი მათ ანუ დეზინფორმაციასაც ებრძვით. კი, სხვადასხვა ორგანიზაციების დახმარებით, როდესაც ქართველი მედია ჩიკერები გადაამოწმებენ რაღაც ინფორმაციას, ჩვენ ამასაც პოსტავთ ხოლმე ჩვენს ვებგვერდზე. რეკომენდაციების ნაწილსაც შეიცავს ვებგვერდი, ამაზე ასე ვთქვათ მოგვიანებით, მაგრამ აი როდესაც შევდივარ მე მოქალაქე პრევენცია G-ზე, რა შემიძლია ასე ვთქვათ აი ამ ვებგვერდიდან მივიღო, რა სერვისები შემიძლია ვნახო, ვინ არიან ასე ვთქვათ რეგისტრირებული და თუ მაქვს ინტერესი რომ ასე ვთქვათ ჩემი მომსახურება ან რაღაცა სერვისი დავამატო, რა ტიპის ასე ვთქვათ ბარიერების გადალახვა მიწევს, თუ არის ეს ბარიერები. თუ არის ყველაფერი მარტივად. ძალიან მარტივი არის სინამდვილეში ამ ეტაპზე რომ ვახსენეთ დაახლოებით 120-მდე კომპანიის და ორგანიზაციის თუ სახელმწიფო სტრუქტურის სერვისი არის დამატებული ჩვენს ვებგვერდზე, რომელიც კატეგორიებად არის დაყოფილი, ანუ ჩვენ გავფილტრეთ ის მაგალითად რაღაც საკვები გაინტერესებთ, შეგიძლიათ დააჭიროთ საკვების კატეგორიას და ნახოთ ყველა ის სერვისი, რომელიც ხელმისაწვდომი, ან ჰიგიენა, ან რაღაცა ოჯახის სხვადასხვა ნივთები და ასე შემდეგ. ნებისმიერ ორგანიზაციას თავისით შეუძლია ჩვენ მარტივი შესავსები ფორმა გავაკეთეთ იქ ვებგვერდზე, რომელსაც შეუძლია შეავსოს, ჩვენ შემდეგ გადავამოწმებთ ამ ინფორმაციას და გამოვაქვეყნებთ ჩვენს პლატფორმაზე. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ყველას ვთხოვთ, რომ მიუთითოთ წყაროები ამ სერვისების შესახებ, რათა ჩვენ შევძლოთ გადამოწმება, რომ ეს მართლა ეს სერვისი არსებობს და მართლა კორონავირუსთან საბრძოლოდ არის შექმნილი. მირიან, მე ვახსენე რომ საგრანტო კონკურსში იღებთ მონაწილეობას თუ უკვე გაიმარჯვეთ, ანუ ეს რო დავაზუსტოთ და რა ასე ვთქვათ განახლება შეიძლება განიცადოს პრევენცია G-ს, რაზე მუშაობთ ახლა? ეს იგი ეს პლატფორმა როგორც თქვენ აღნიშნეთ, რამდენიმე ადამიანი გავერთიანდით, უმეტესობა მათი არიან ფრილანსერები, რომლებმაც აბსოლუტურად უსასყიდლოდ ჩვენი ხარჯებით გავაკეთეთ ეს პლატფორმა და რაღაც დონემდე მივიყვანეთ. თუმცა შემდეგ გამოჩნდა, რომ ბევრი ახალი ფუნქციონალი გვინდა დაგვეყბინა და ამისთვის დაგვჭირდა რაღაც თანხები. აღმოვაჩინეთ, რომ USAID-ს და East and West Management Institute-ს ჰქონდა სწრაფი რეაგირების გრანტი გამოცხადებული, რომელშიც გავიმარჯვეთ სულ რამდენიმე დღის წინ და უკვე დავიწყეთ მთლიანად გადაკეთება ამ პლატფორმის ისე, რომ როგორც ამ ვებგვერდის მთლიანად ინტერნეტს ბოლო წლები უკვე მობილურით უფრო ხშირად მოიხმარენ ადამიანები და ამიტომ გვინდა მთლიანად მოვარგოთ იდეალური იყოს მობილური მოწყობილობებისთვის. ასევე რაღაცნაირად შიდა გვერდებს ვამატებთ, ვცდილობთ რომ შევცვალოთ პროცესი, როდესაც ბიზნესს შეუძლია დაემატოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, მისი დატვირთვიდან გამომდინარე, შესაძლებელია დღეს არის ეს ასე ვთქვათ ჩქარა გაკეთდა, უცებ გაეშვა, იქიდან გამომდინარე კორონავირუსია და ვთქვათ გადაეწყო რაღაც სერვისების და ბიზნესების ნაწილი ონლაინ პლატფორმაზე შეთავაზებებზე, მაგრამ მას აქ სამომავლოდ მუშაობის პერსპექტივა ჩვეულებრივად, როცა კორონავირუსის პანდემია გადაივლის, ამ ვებგვერდს შეუძლია რომ მუშაობა გააგრძელოს. ანუ ამაზეც ფიქრობთ, ხო, ალბათ, ამიტომ მუშავდება მობილური აპლიკაციის ვერსიებიც. ეს რაც თავიდან როდესაც გავუშვით იმენად სწრაფად გავაკეთეთ ეს ყველაფერი რაღაცა ჩვენს პირად სოციალურ პასუხისმგებლობა ავიქვით რაღაცა ჩვენი სამოქალაქეობრივი ვალი გვინდა და მოგვიხადა იმით რომ გავუკეთებინა ეს პლატფორმა და თავიდან არ გვიფიქრია თუ როგორ შეიძლებოდა განვითარებულიყო ეს პლატფორმა მომავალში. გარდა ამისა ჩვენ არ გვაქვს წარმოდგენა ჯერჯერობით როდის დასრულდება თქვა კარანტინის რეჟიმი. ამიტომაც შეიძლება გაგრძელდეს ეს დიდი ხანი. ხო, არავინ არ იცის და ამიტომაც პირველი ჩვენი მიზანიც არის რომ სულ ყოფილი პლატფორმა არსებობდეს, სადაც ადამიანი დილით რო გაიღვიძებს რა ტიპის დაჭერდეს, შემოვიდეს და ნახოს. თუმცა სამომავლოდ გეთანხმებით აბსოლუტურად ჩვენს ფიქრობთ, რომ რაღაცნაირად შეიძლება როგორ დაწყებული გვაქვს ფიქრი პლატფორმის მდგრადობაზე, რომ მან თავისით განაგრძოს ცხოვრება და რაღაცნაირად მომავალში შესთავაზოს ადამიანებს სხვადასხვა ინფორმაცია.
მადლობა ამ პლატფორმისთვის. მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. მირიან ჯუღელი, პრევენცია-ჯის იდეის ავტორი იყო საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რამდენიმე წუთში გიბრუნდებით თემით. ჯანდაცვის სამინისტროს პროტოკოლის მიხედვით მოსახლეობამ ზედმეტი კონტაქტებისგან თავი უნდა შეიკავოს და კორონავირუსის პირველადი ნიშნების გამოვლენისას ჩვეულებრივ სტანდარტული მკურნალობა სახლში უნდა გაიარონ. რას გულისხმობს ბინაზე კონსულტაციის მიღება და რამდენად მზად არიან ექიმები დისტანციური მომსახურების გასაწევად. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილა ამ თემით გაგრძელდება. გაორმაგებული ჯეკპოტები კრისტალბეთის მაგიდის თამაშებში. ნებისმიერ კეშ და სპინ თამაშში შენ შეგიძლია მოიგო. წილი 300,000 ლარიდან და უახლესი Range Rover-ი. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი. ჩემი აზრით, ჩვენი სამზარეულო საუკეთესოა. საბანკირო იაპონური ყველაზე დაბალანსებულია. ჩვენთვის ორივე გემრიელია. ჩვენ თანამედროვე და გამოცდილი საშუალება გვჭირდება. მეზიმფორდე შეიცავს საჭმლის მომნელებელ ფერმენტებს. მეზიმფორდე საჭმლის უკეთესი მონელებისთვის და დისკომფორტის მოსახსნელად. დამზადებულია გერმანიაში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. Maleo G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. Nestle, განსაკუთრებული სინაზე. გასტროტეკი. ხორეკას აღჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 76. ნეკნები, კალმარები და ყველი. კაპიტანი დაბრუნდა! ბიჭებო, დღეს მეგპატიჟებთ. კარგად ვხედვართ. ხრუსციმი, ვახრაშუნოთ მთელი ძალით. ოტომოტორსი, ყველა სახის ავტოსერვისი ერთ სივრცეში. ელექტროდიაგნოსტიკის ჩატარება. თვლების ნახარისგან გამოწვეული დისბალანსის 100%-ით გასწორება 3D აპარატის მეშვეობით. ნებისმიერი ტიპის ავტომობილის სავალი ნაწილის და ძრავის გაუმართავობის დადგენა და აღმოფხვრა. ოტომოტორსი ისარგებლე ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილი დიზელის ცენტრით.
და სამღებრო სათუნუქე სამუშაოებით ქარხნული სტანდარტების დაცვით. ფინური საერთაშორისო სკოლა, პირველი და ერთადერთი ავტორიზებული სკოლა ამიერკავკასიაში, სადაც სწავლება მსოფლიოში ნომერ პირველი სასწავლო მოდელის მიხედვით ხორციელდება. 2020-2021 სასწავლო წლისთვის რეგისტრაცია დაწყებულია. მოსწავლეთა მიღება მიმდინარეობს პირველ მეხუთე კლასებში. გლოვო აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგვიდა? სუში? ან პიცა მოგვიდა? კინგალი, სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. ჩამოტვირთე გლოვოს აპლიკაცია. შეუკვეთე შენი საყვარელი მაკდონალდსის მენიუ და დაზოგე სახლში. გლოვო, შენ უკვეთო, ჩვენ მოგვაქვს. ისწავლე ონლაინ. ითამაშე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 2 გიგაბაიტი მხოლოდ 5 ლარად. ბილაინი ასწორებს. ძიმე სამუშაო დღის შემდეგ თავი რაიმე გემრიელით უნდა დაიჯილდოვო. ჩემთვის ეს ჯილდო პური ბაგეტი და ყველი ემენტალია. ემენტალის თხელი ნაჭრები, რომელიც ყველის გულს წარმოადგენს, რბილი კონსისტენციით და არომატით გამოირჩევა. ამიტომაც, როცა რაიმე გემრიელი მსურს, ვირჩევ პრეზიდენტის ემენტალს. პრეზიდენტი, შეხედეთ ცხოვრებას მადიანად. გასინჯეთ პრეზიდენტის უგემრიელესი ევროპული ყველი. დარჩი სახლში და გააგრძელე სწავლა. შეგახსენებთ სილკნეტის საშინაო სკოლას, სადაც შეგიძლია დისტანციურად ისწავლო პირდაპირ Silk TV-დან ან პორტალიდან silkschool.g სრულიად უფასოდ. პირველიდან მე-12 კლასამდე ნებისმიერი სასკოლო წიგნი ერთად იყრის თავს პორტალზე silkschool.g. მოემზადე სასკოლო საგნებში, გაიმეორე განვლილი მასალა, მოიძიე შენთვის საინტერესო თემები და შექმენი შენთვის სასურველი გაკვეთილების სია. ეს ყველაფერი შენთვის კომფორტულ გარემოში, დისტანციურად სწავლა, ასე მარტივი არასდროს ყოფილა. სანამ შინ დარჩენა სამოქალაქო პასუხისმგებლობაა. სანამ ქართული ბიზნესი უდიდესი გამოწვევის წინაშე დგას. სანამ ჩვენი ყურადღება ტელეეკრანისკენ კიდევ უფრო მეტადაა მიმართული. TV პირველი ქართულ ბიზნესს ფართოდ უღებს კარს. გამოიყენეთ ჩვენი საეთერო დრო. მოუყევით ხალხს თქვენს კომპანიებზე. დაგვიკავშირდით და გაიგეთ მეტი. TV პირველი. ქართული საქმის შუაგულში. როგორ უნდა მივიღოთ მკურნალობა სახლში მსუბუქი შემთხვევების დროს? თათია ჩაფიჩაძე განაგზობს თემაზე საუბარს თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულების ზრდასთან ერთად მთავრობამ მსუბუქი შემთხვევების სახლის პირობებში მართვაზე სულ უფრო აქტიური საუბრები დაიწყო. სამინისტროში აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია მოსახლეობამ ზედმეტი კონტაქტებისგან თავი შეიკავოს და პირველადი ნიშნების გამოვლენისას მკურნალობა სახლში გაიარონ. რამდენიმე დღის წინ პირველად ჯანდაცვაში COVID-19 საეჭვო შემთხვევების მართვის მიზნით სახელმწიფო პროტოკოლი გამოქვეყნდა. სტანდარტები პირველადი ჯანდაცვის ქსელში დასაქმებული სამედიცინო პერსონალისათვის, ოჯახის ექიმებისთვის, შინაგანი მედიცინის სპეციალისტებისათვის, პედიატრებისთვისა და პირველადი ჯანდაცვის რგოლში მომუშავე ნებისმიერი პროფესიონალისთვის არის განკუთვნილი და მასში აღნიშნულია, რომ ინფექციის მსუბუქი სიმძიმის მიმდინარეობა გვხვდება შემთხვევათა დაახლოებით 14%-ში, 15%-ში დაავადება მიმდინარეობს მძიმედ, ხოლო 5%-ში ძალიან მძიმედ. შესაბამისად, დიდი წვლილი შეტანა მის მართვაში მოუწევთ ოჯახის ექიმებს. მთავრობის მეთაურმა გიორგი გახარიამ გუშინ ცხელების კლინიკების ეფექტურობაზეც ისაუბრა. ჩვენ ყველაზე თავარი რაც გვაქვს ამოცანა გვაქვს რომ ნელ-ნელა ჯანდაცვის სისტემა პირველადი ჯანდაცვა მსუბუქი შემთხვევები სახლის პირობებში მართვის მზაობა მოვისმინოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ისევე როგორც ცხელების კლინიკის ეფექტურობა. ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, COVID-19 სახლში მკურნალობის პრაქტიკის დანერგვაზე საქართველოს სხვა ქვეყნებთან ერთად მუშაობს. მინისტრმა გუშინ საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა, რომ ამ პრაქტიკის გამოყენება თავად შემთხვევების სიმძიმეზე იქნება დამოკიდებული. მისივე ინფორმაციით, 112-ზე შემომავალი ზარების სრული მონიტორინგი და კვალიფიციური კონსულტაციების გაწევა უკვე ხორციელდება ოჯახის ექიმების მხრიდან.
ჩვენ სატესტო რეჟიმში უკვე გვაქვს საკმაოდ დადებითი დინამიკა იმასთან დაკავშირებით, რომ 112-ზე შეომავალი ზარების სრული მონიტორინგი უკვე ხორციელდება ჩვენი ოჯახის ექიმების მხრიდან და ხდება სათანადოდ საკმაოდ კვალიფიციური დიაგნოსტირება და კონსულტაციის გაწევა. ეს პრაქტიკა ნელ-ნელა კიდევ უფრო დაიხვეწება და უკვე გამოვლენილი შემთხვევების მიხედვით ჩვენ ეტაპობრივად შევძლებთ, რომ გადავიდეთ სახლში მკურნალობის შემთხვევების მენეჯმენტზეც იმის მიხედვით, თუ რამდენად რთულ და გართულებულ შემთხვევებთან გვექნება საქმე. შემთხვევების სახლის პირობებში მართვის აუცილებლობაზე საუბრობს ევროპული საქართველოს წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილიც. დეპუტატის შეფასებით, სწორედ ოჯახის ექიმისა და ცხელების კლინიკებს ენიჭებათ გადამწყვეტი მნიშვნელობა ვირუსის მართვის პროცესში, ამიტომაც აუცილებელია მათთვის ნათელი ინსტრუქციების მიცემა. ასევე ჭიაბერაშვილი საუბრობს სწორი დიაგნოსტირებისა და ამ პროცესში ტესტების გამოყენების აუცილებლობაზეც. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ოჯახის ექიმებს ჰქონდეთ ძალიან მკაფიოდ მიცემული ინსტრუქცია, მარტივი და მკაფიო ინსტრუქცია, რა შემთხვევაში ურჩევენ ისინი პოტენციურ პაციენტებს დარჩნენ სახლში, რა შემთხვევაში ამისამართებენ ისინი ცხელების კლინიკაში და რა შემთხვევას თვლიან ისეთად, რომელიც პირდაპირ უნდა წავიდეს COVID-19-ის მართვისთვის გამოყენებულ კლინიკაში და აქ მნიშვნელოვანი არის როგორც მათთვის მიცემული მკაფიო ინსტრუქცია, აქ მნიშვნელოვანი არის ამავდროულად ვიცოდეთ პაციენტის საბოლოო დიაგნოზი და ამიტომ ტესტირებას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ჯანდაცვის ექსპერტი სერგო ჩიხრაძე ფიქრობს, რომ პროცესი უკვე დაგვიანებულია და პირველადი ექიმების ჩართვა ვირუსის სწორი მართვისათვის აქამდეც უნდა დაწყებულიყო. ჩვენთან საუბრისას ჩიხრაძე ამბობს, რომ გადამზადებულმა ექიმებმა რეალურად პროცესის მართვა მიმდინარე კვირაშივე უნდა დაიწყონ და მათთან ერთად სწორი ინსტრუქტაჟი უნდა მიიღონ ოჯახის წევრებმაც. ტრენინგი უნდა გაიარონ ამ ადამიანებმა, აქ არ არის გრძელვადიან ტრენინგზე, არამედ იმ თავისებურებებზე, რაც მსგავს პაციენტებს ვის მართვას გულისხმობს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მკაცრი ინსტრუქციების, ასე ვთქვათ, მკაცრი არა, უფრო ნათელი ინსტრუქციების მიცემა, თუ ვის სად ამისამართებენ, ვინ ექვემდებარება, ანუ მკაფიო კრიტერიუმები, ვინ ექვემდებარება ბინაზე მკურნალობას, ვინ კლინიკაში გადაყვანა და ვის რა როგორი ასე ვთქვათ მოვლა ჭირდება. ძალიან მნიშვნელოვანია ამ სქემაში ასევე ოჯახის წევრებისთვის ინფორმაციის მიწოდება. ბევრი ასეთი საკითხი ზუსტად იანვრის ბოლოს, თებერვლის განმავლობაში შეიძლება მომხდარიყო და გადადგმულიყო ნაბიჯები, მაგრამ ამის მერეც პირველი შემთხვევის გამოვლენიდან ლამის თქვენ ახევარია გასული და ჩვენ კვლავ მომავალ დროში ვსაუბრობთ, რომ ამას გავაკეთებთ. ასე რომ ეს აქამდე უნდა გაკეთებულიყო. გიორგი გახარიამ ჯანდაცვის სამინისტროს გასული კვირის ბოლოს ორდღიან ვადაში ჰოსპიტალური სექტორის სრული მზაობის შემოწმება დაავალა. მთავრობის მეთაურმა ჯანდაცვის სამინისტროსგან მოითხოვა დეტალური ინფორმაცია, რამდენად მზად არიან ვირუსთან ბრძოლის პირველ ცხელხაზზე და აღნიშნა, რომ ქვეყანას 1200-მდე სოფლის ექიმი და 2000 ოჯახის ექიმი ყავს. რა გაკეთდა ვადის 60 წუთის შემდეგ ამაზე საუბარს უკვე ჯანდაცვის სამინისტროს ჯანდაცვის დეპარტამენტის პროგრამების სამმართველოს უფროსთან ეკა ადამიანთან გავაგრძელებთ საუბარს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. მოგესალმებით ქალბატონო ეკა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში რომ თქვათ, დღესდღეობით სად არიან ეს ექიმები და რამდენად არიან ისინი უკვე მზად იმისთვის, რომ გადაინაწილონ ის ტვირთი, რაც ჯანდაცვის სექტორზე მოდის და ჩაერთონ პროცესების და მსუბუქი შემთხვევების მართვის პროცესში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველადი ჯანდაცვა უმნიშვნელოვანესი სექტორია COVID-თან ბრძოლის საქმეში, როგორც თქვენც აღნიშნეთ, და ჩვენ ასე ვთქვათ, ყველანაირად მზად ვართ იმისთვის, რომ ეს ექიმები პროცესში ჩავხტოთ. პირველი ღონისძიება, რაც გაკეთდა, ეს არის ონლაინ კლინიკების გააქტიურება. ონლაინ კლინიკები ეს არის 112-თან, ასე ვთქვათ, დაკავშირებული პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებები, რომლებიც ნებისმიერ ზარს პაციენტებისგან მიღებულს უპასუხებენ, ანუ სიმპტომის მქონე პაციენტებისგან მიღებულ ზარებს უპასუხებენ, გაივლიან კონსულტაციას და ესე ვთქვათ, ამ პაციენტების მონიტორინგს განახორციელებენ 14 დღის განმავლობაში, რამდენიმეჯერ გადაურეკავენ და ეყოლებათ ესენი აქტიურ კონტაქტზე. ეს არის პირველი ნაბიჯი, რაც გაკეთდა პირველადი ჯანდაცვის, ესე ვთქვათ, ჩასართავად ამ პროცესში. გარდა ამისა, დამტკიცდა პირველადი ჯანდაცვის დონეზე COVID-დადასტურებული შემთხვევების ან საეჭვო შემთხვევების
ინფექციების მართვის პროტოკოლი და ამ პროტოკოლის შესაბამისად დაწყებული არის ამ ასე ვთქვათ სექტორის სამედიცინო პერსონალის გადამზადება. და ეს პროცესი რამდენი ადამიანს ჩაუტარდა ამ დროისთვის ტრენინგი ქალბატონო ეკა, რამდენი ადამიანი აი ამ 1200 სოფლის ექიმიდან და 2000 ოჯახის ექიმიდან დღესდღეობით რამდენია სრულ მზადყოფნაში, რომ ჩაერთოს პროცესში და დახმარება გაუწიონ კონკრეტულ პიროვნებებს საჭიროების მიხედვით. იცით რა, ზუსტი რიცხვის თქმა ამ წუთას მე გამიჭირდება, იმიტომ რომ ეს ტრენინგი ხა ყოველდღიურად ტარდება და შესაბამისად პრაქტიკულად იმ კვირის ბოლოსთვის სრულად დასრულებული იქნება ეს პროცესი. შესაბამისად ეხლა ამ წუთას ზუსტად რამდენი გადამზადებული ამის ხმა გამიჭირდება, თუმცა ის კლინიკები, რომლებიც უკვე ჩართული არიან ამ ონლაინ პროცესში, თავისი ბრიგადებით, ანუ თითოეულ კლინიკას 4-4 ბრიგადა ყავს მინიმუმ, ესენი ყველა არის გადამზადებული ამ წუთისთვის და ყველა არის მზად, რომ ასე ვთქვათ, უკვე მართონ ეს შემთხვევები ბინაზე იქნება თუ გადაამისამართონ შესაბამის კლინიკებში. მთელი საქართველოს მასშტაბით არის შესაძლებელი, რომ ყველა რეგიონში ეს პროცესები დაწყებულია, თუ მხოლოდ კონკრეტული რეგიონებისთვის ჯერ და ეტაპობრივად მოხდება მთელი საქართველოს მოცვა. კლინიკები ჩართული არის ქვეყნის მასშტაბით, ყველა რეგიონში არის მინიმუმ თითო კლინიკა, რომელიც ფარავს, ასე ვთქვათ, მიმდებარე ტერიტორიაზე, სრულ ტერიტორიას. ანუ მთელი ქვეყანა არის მოცული ამ 25 კლინიკის მეშვეობით. ჯერჯერობით ეს კლინიკები სავსებით საკმარისია ზარების მისაღება და გასატარება, თუმცა თუ რაოდენობა გაიზრდება, ჩვენ ვსათვართ, რომ ეს ონლაინ კლინიკების რაოდენობაც გავზარდოთ. ქალბატონო ეკა, რამდენად მკაფიო და ნათელია ის პროტოკოლი, რაც შესთავაზეთ ოჯახის ექიმებს, რამდენად გასაგებია მათთვის ყველა ინფორმაცია, რის მიხედვითაც უნდა იხელმძღვანელონ და მათ თავად ვინ უწევს კონსულტაციას იმ შემთხვევაში, თუ კი ექნებათ დამატებითი კითხვები არსებული ვითარებიდან გამომდინარე. ეს პროტოკოლი ძალიან, ასე ვთქვათ, გასაგებო და მარტივ ენაზე დაწერილია. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია წაიკითხოს და გაიგოს, ასე ვთქვათ, რას ნიშნავს კოვიდის საეჭვო შემთხვევის ან დადასტურებული შემთხვევის მართვა პირველად დონეზე და გარდა ამისა, ჩვენ ვფიქრობთ ძალიან, ასე ვთქვათ, მოქნილი და მარტივი მექანიზმი გვაქვს ასევე ტრენინგების, რომლის ფარგლებშიც ისინი ძალიან იოლად აითვისებენ ამ პროცედურებს და ასე ვთქვათ, მართვის პრინციპებს, ხოლო რაც შეეხება თვითონ ამ შემთხვევების მართვას ბინაზე, ეს თქვენ მსოფლიოს პრაქტიკაც არის და ალბათ გსმენიათ, რომ მრავალ ქვეყანაში არის ეს პრაქტიკა უკვე გამოყენებული, ეს არის მარტივი შემთხვევების მართვა, რა თქმა უნდა, რომელიც, ასე ვთქვათ, არ საჭიროებს დამატებით სტაციონირებას, ასეთი შემთხვევების მართვა განიხილება ბინაზე ამ პროტოკოლის ფარგლებში, თუმცა ეს ამ წუთას შემიძლია დავადასტურო, რომ ჯერჯერობით ჩვენ ამის საჭიროება არ გვაქვს ქვეყანაში, იმიტომ რომ ნებისმიერი დადასტურებული ან საეჭვო შემთხვევა ამ შემთხვევაში გადადის კლინიკებში, ამის რესურსი ჯერჯერობით არის და ამიტომ ეს უფრო მოგვიანებით. როდიდან უნდა ისარგებლონ აი ამ შეთავაზებით, ქალბატონო ეკა, იმ შემთხვევაში, თუ კი ადამიანს აქვს რაიმე ტიპის სიმპტომი, როდიდან შეუძლია დარეკოს, ჩაერთოს ოჯახის ექიმთან, უფრო დეტალურად რო უთხრათ მაყურებელს, ვინ შეიძლება მომდენო კვირების განმავლობაში საჭიროებდეს მსგავსი ტიპის დახმარებას, რისი საშუალება აქვს, რა ინსტრუქტაჟის მიხედვით უნდა იმოქმედონ და როდიდან რეალურად? უკვე მეორე კვირა არის, ჩართული არის 25 კლინიკა 112-ის მომსახურებაში. ეს იმას ნიშნავს, რომ დღესაც და დღეის შემდეგ ნებისმიერ დროს და უკვე გულშინაც ნებისმიერ პირს, რომელიც რესპირატორული პრობლემების მქონეა, უფიქსირდება ცხელება, ან ხველა, ან რაიმე ნიშანი, რომელიც დისკომფორტს უქმნის, შეუძლია დარეკოს 112-ზე და შეუძლია კი არა და სავალდებულოდ უნდა დარეკოს 112-ზე და არ წავიდეს ესე ვთქვათ თვითნებურად რომელიმე კლინიკაში. პირველი ქმედება, რაც პირებმა მოქალაქეებმა უნდა განახორციელონ, არის სატელეფონო ზარი, რომ სატელეფონო კონსულტაცია ჰქონდეთ პირველადი ჯანდაცვის რგოლთან და ესე ვთქვათ მათი კონსულტაციის შემდეგ იმოქმედონ და გადადგან შემდგომი ნაბიჯები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ დაიცვან როგორც თავისი თავი დამატებითი ინფიცირებისგან თუ მათ არაფერი არ აქვთ, ასევე სხვა პირები თუ ისინი შემთხვევით რა პერიოდის განმავლობაში უნდა იყვნენ ისინი ბინაზე და რა სიხშირით უნდა ჰქონდეთ კონტაქტი ოჯახის ექიმებთან, აი ეს პროცესი როგორ ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი ურთულდება სიტუაცია, როგორ უნდა მოიქცეს, რამდენად ახლო და რა რაოდენობის კონტაქტები აქვთ ამ ოჯახის ექიმებთან, უნდა ჰქონდეთ უბრალოდ. კი ბატონო, ონლაინ კლინიკის ფარგლებში სამედიცინო ტრიაჟი, ანუ ეს ექიმების მიერ პაციენტის მონიტორინგი გულისხმობს 14 დღის განმავლობაში ამ პაციენტის გადამოწმებას, ანუ ექიმები ესე ვთქვათ ურეკავენ მას ყოველ მე-3, მე-6, მე-10, მე-14 დღეს და ანუ ამოწმებენ ამ პაციენტის მდგომარეობას, ანუ როგორ მიდის ეს პროცესი. თუ რაიმე პროცესი ესე ვთქვათ
ვთქვათ, გართულდა ან რაიმე სხვა დამატებითი სიმპტომი დაემატა და ექიმი ჩათვლის საჭიროდ, რომ შეიძლება პროცესი გართულების რისკის იყოს, რა თქმა უნდა, აქ გადამისამართება ხდება ეგრევე ცხელების კლინიკაში ან კოვიდის მართვის კლინიკებში და ესე ვთქვათ და ბოლოს მინდა რომ კითხო ქალბატონო იკა რამდენი აი ეს ექიმები რაც ყავს ოჯახის ექიმები და სოფლის ექიმები რამდენად არის საკმარისი იმისათვის რომ თუ კი პროცესი გართულდება და რეალურად შემთხვევების მატებას ექნება ადგილი გაწვდება სრულად საქართველოს და სრული მოცვა იქნება ამის რესურსი თუ გვაქვს და ან თუ იგეგმება დამატებით კიდე სხვა პირების ჩართვა პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ არც ერთი დრამატული სცენარით ჩვენ ისეთ რაოდენობას არ ველოდებით, რომ ჩვენი სამედიცინო პერსონალი სტაციონარის იქნება თუ პირველად ჯანდაცვის დონეზე არ გვეყოს. ანუ ყველაზე რთული სცენარის შემთხვევაშიც კი ეს რაოდენობა საკმარისია. ჩვენ ქვეყნის მასშტაბით სრულად ვახდენთ როგორც კლინიკების მობილიზება შესაბამისი მიმართულებებით, ასევე პერსონალის მობილიზებას და შესაბამის ეტაპებზე საჭიროების შესაბამისად იქნება ჩართული, ასე რომ ამის საშიშროება ნამდვილად არ გვაქვს, რომ ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ეკა ადამია ჯანდაცვის დეპარტამენტის პროგრამების ჯანდაცვის სამმართველოს ხელმძღვანელი პასუხობდა ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის შეკითხვებს. მადლობა დადია ჯაფიჩაძეს და მის სტუმარს საქმიანი დილას ამით ვასრულებს საქმის კურსს ეთერებში ხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.